დილა მშვიდობისა, მზის და თავისუფალი პრესის მსოფლიო დღეს, თავისუფალი საქმიანი და საინტერესო თემებით მზიანი განწყობისათვის ტელეპიროლზე ვიწყებთ საქმიან დილას. რუსეთმა დეპორტირებულების საქმეზე დაკისრებული 10 მილიონის კომპენსაცია არ გადაიხადა. იუსტიციის სამინისტრომ ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტისაგან დეპორტირებულების საქმის უახლოეს სხდომაზე გაძლიერებული ზედამხედველობის პროცედურით განხილვა მოითხოვა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გარემოს დაცვითი ომბუდსმენი ბოტანიკურ ბაღში წარადგინა. პრემიერის ინიციატივით გარემოს დაცვითი უფლებების და ინტერესების დასაცავად ახალი ინსტიტუტი შეიქმნა, რომელსაც დევიდ მორისონი უხელმძღვანელებს. შრომის ინსპექტორთა რაოდენობა 100-მდე გაიზრდება. დავით სერგენკოს მოადგილე აცხადებს, რომ შრომის ინსპექციაში ხარვეზებია, რადგან ეს მექანიზმი ჯერ კიდევ ახალი შექმნილია. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა დედაქალაქის მასშტაბით მიმდინარე შემოწმებების ფარგლებში ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რეგისტრაციის და რეგულირების წესის მოთხოვნების დარღვევის გამო 25 ვალუტის გადამცვლელი პუნქტის რეგისტრაცია გააუქმა და 10 პუნქტს ფულადი ჯარიმა დააკისრა. მერია მტკვრის სანაპიროს დიზაინზე მუშაობას იწყებს. სანაპიროს დიზაინის პროექტის მომზადებაზე ტენდერი უკვე გამოცხადებულია. ბათუმი კი შესაძლოა საკრუიზო მარშრუტში ჩაერთოს, როგორც გრამოფონას ბურგასის პორტის დირექტორი ამბობს, უახლოეს პერიოდში საკრუიზო ლაინერის მარშრუტში ბათუმის მოხვედრაა დაგეგმილი. საქართველოში ავტომობილების რაოდენობა 4 წლის განმავლობაში 300,000-ით არის გაზრდილი. 2019 წლის 1 იანვრისათვის ქვეყანაში 1,322,000 ავტომობილია რეგისტრირებული. იანვარ-აპრილში ელექტროენერგიის იმპორტი 21%-ით ზრდას აფიქსირებს. სოციალური მომსახურების სააგენტოს ორგანიზებით კი 3 მაისს თბილისში კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში დასაქმების ფორუმი გაიმართება. დილა მშვიდობისა, უთენია მილიონერებისათვის სასურველ ქვეყანაში ცხოვრება მინდა გისურვოთ და ამ ქვეყანაში რა თქმა უნდა საქართველოს გულისხმობ. ჯერჯერობით ეს მხოლოდ სურვილი და შორეული პერსპექტივა არჩევანს მილიონერები როგორც ჩანს მიგრაციის შაშნა ყველაზე ხშირი შემთხვევებიდან გამომდინარე მაინც ავსტრალიის სასარგებლოდ აკეთებენ. აღმოჩნდა რომ 2018 წელს მსოფლიოში მდიდრების მიგრაცია დაჩქარებულია. Global Wealth Migration Reviews მიხედვით 2018 წელს საცხოვრებელი ქვეყანა დაახლოებით 800 მილიონ დოლარიანმა შეიცვალა. 2017 წელს კი მათი რაოდენობა იყო 95,000. ამასთან მთლიანი კერძო სიმდიდრე მთელ მსოფლიოში 204 ტრილიონ დოლარს შეადგენს. Global Wealth Migration-ის მიხედვით 2018 წლის განმავლობაში რუსეთი ჯამში 7,000 მილიონერმა დატოვა. მდიდარი ადამიანების მხრიდან კი ქვეყნის დატოვების მაჩვენებლით რუსეთი მეორე ადგილს იკავებს. პირველ ადგილზე ჩინეთი ხვდება, რომელიც 15,000 მილიონ დოლარიანმა დატოვა. სიაში მესამე ადგილზე ინდოეთია, რომელიც 5,000 მილიონერმა დატოვა. მეოთხე ადგილს კი თურქეთი იკავებს. მეხუთეზე საფრანგეთი გავიდა და ამ შემთხვევაში საკუთარი ქვეყნიდან სხვა ქვეყანაში გადანაცვლების სურვილი 5,000 მილიონერმა გამოთქვა. კვლევის მიხედვით მილიონერების სასურველი ადგილი არის ავსტრალია. სწორედ ავსტრალიაში გადავიდა საცხოვრებლად მილიონერთა უმეტესობა. ერთი წლის განმავლობაში 12,000 მილიონერით მეტი ადგილობრივი ყავთ უკვე ავსტრალიაში. მეორე ადგილზე შტატები არის ამავე კრიტერიუმებით, სადაც საცხოვრებლად 10,000 მილიონერი გადავიდა. კვლევის მიხედვით მესამე ადგილზე კანადაა. თუ არ ჩამოვლენ, თავისუფლად შეგვიძლია რომ ქონების დაბანდება, ინვესტიციები, დანაზოგები შეუნახოთ. არადა ჯერ დიდად პოზიტიური ტენდენცია ამხრივას არ გვაქვს და ამაზე სტატისტიკის მოშველიება ადვილად შეგვიძლია. არარეზიდენტი კლიენტების დეპოზიტების წილი მთლიან არასაბანკო დეპოზიტებში 2018 წლის განმავლობაში შემცირებული იყო და დეკემბრისათვის მან ჯამში 16% შეადგინა. ეროვნული ბანკის წლიური ანგარიშის მიხედვით, წარმოშობის ქვეყნების მიხედვით ეს დეპოზიტები საკმაოდ დივერსიფიცირებული იყო, რაც რისკიანობის კუთხით საკმაოდ დადებით ფაქტორს წარმოადგენს. ამავე დროს კვლავ მაღალი არის ვადიანი დეპოზიტების წილი, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს გადინების რისკებსაც. მსგავს დეპოზიტებს ქვეყანაში არარეზიდენტი 959 იურიდიული და 2759 ფიზიკური პირი ფლობს. ამასთანავე, დეპოზიტებიდან 1960 არის ვადიანი, 896 მოთხოვნამდელი და 842 მიმდინარე. ქვეყნების მიხედვით კი რიცხვები ასეთ სურათს გვაჩვენებს. ყველაზე მეტი არარეზიდენტი, ვისაც ფული საქართველოში აქვს შენახული, ყავს რუსეთიდან და მათი ოდენობა არის 14%. რუსეთს ისრაელი მოჰყვება 9%-ით, შემდეგი უკვე ჩინეთია 8%-ით, გაერთიანებული სამეფო 7%-ით, 5%-ით უკრაინა და აზერბაიჯანი და 52%-ია
სხვადასხვა ქვეყნებიდან ჯამში არარეზიდენტთა რაოდენობა მთლიანად არარეზიდენტების წილს თუ დავყავთ. 2018 წლის განმავლობაში დეპოზიტები ჯამში 3 მილიარდ 200 მილიონი ლარით არის გაზრდილი და დეკემბრისათვის მან 23 მილიარდი ლარი შეადგინა. დეპოზიტების სტრუქტურას თუ ჩავხედავთ, ფიზიკური და იურიდიული პირების ანაბრების ზრდამ შესაბამისად 17.1% და 15.3% შეადგინა. 2018 წლის განმავლობაში დეპოზიტების ლარიზაცია იზრდებოდა და დეკემბრისათვის 36.9%-იც შედგა. კიდევ ერთი საინტერესო ანალიტიკა ეროვნული ბანკის ბოლო განახლებული ანგარიშიდან, რომელიც Forbes Georgia-სათვის ნინო კვინტრაძემ ამოკრიბა, საქართველოში ელექტრონული ფულის და ელექტრონული საფულეების რაოდენობას უკავშირდება. საქართველოში მომხმარებელს საშუალოდ აქვს ინტერნეტში საშუალება აქვს გადაიხადოს ინტერნეტით და არა მარტო სხვათა შორის საბანკო ბარათებით, არამედ ელექტრონული ფულის დახმარებითაც. ქვეყანაში ფუნქციონირებს ელექტრონული ფულის რამდენიმე ორგანიზაცია, რომელიც თავის მომხმარებელს აძლევს საშუალებას, რომ კლიენტის ელექტრონული ფულის ანგარიშზე არსებული ნაშთის ფარგლებში გადახდები ინტერნეტ სივრცეში განახორციელოს სხვადასხვა მომსახურების და პროდუქციის შესაძენად, ან უბრალოდ გადარიცხონ თანხა სხვა მომხმარებლის ელექტრონული საფულის ანგარიშზე. ამასთან გარდა კომერციული ბანკებისა ლოკალური ელექტრონული ფულის ბარათების გამოშვება საგადახდო მომსახურების პროვაიდერებმაც დაიწყეს. ერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კი თავად უშვებს საკრედიტო ბარათებსაც. 2018 წლის 31 დეკემბრისათვის საგადახდო მომსახურების პროვაიდერების მიერ გახსნილი იყო ჯამში 5.300.000 ელექტრონული საფულე, სადაც ჯამში იყო 2.100.000 ლარის ნომინალური ღირებულების შესაბამისი ფულადის ახსრები. ამ საფულეებიდან 2018 წლის დეკემბერში აქტიური იყო 128.900 საფულე. ეროვნული ბანკი კი თავის ანგარიშში აღნიშნავს, რომ 2018 წელს პროვაიდერების მიერ ჯამში განხორციელდა 116 მილიონი ლარის მოცულობის 834.000 ელექტრონული ფულის გადახდა. ამ გადახდების რაოდენობის 70 და თანხის 72% ელექტრონული ფულის გამომშვები პროვაიდერების ვებგვერდებზე მოდიოდა. ელექტრონული ფულით გადახდების მნიშვნელოვანი წილი კი, ანუ თანხის 17% და რაოდენობრივად 22% ინიცირებული იყო მობილური ტელეფონის ან პლანშეტის აპლიკაციის გამოყენებით. დღეს 3 მაისია და თვის ბოლომდე არც ისე ბევრი დრო დარჩა, თუ ამას ბიზნესის გადმოსახედიდან შევხედავთ, თამბაქოს ინდუსტრიის წარმომადგენლებს, რომელთაც კიდევ ერთი საშინაო დავალება უხდება შესასრულებელი. დავალების გამცემი კი სახელმწიფოა, რომლის მიხედვითაც 31 მაისიდან თამბაქოს ბიზნესისათვის ახალი ვალდებულება აქვს ასამოქმედებელი. ერთ თვეში თუთუნის, ელექტროსიგარეტის ან სხვა ნებისმიერი სახის თამბაქოს პროდუქტის სარეალიზაციოდ გატანამდე 3 თვით ადრე წარმოებელმა ჯანდაცვის სამინისტროში უნდა წარადგინოს ყველა ინფორმაცია ამ თამბაქოს ნაწარმის შემადგენლობის და მისი ქიმიური დანამატების შესახებ. მსგავსი ინფორმაციის წარდგენა ქვეყანაში შემოსულ ყოველ პარტიაზე იქნება სავალდებულო. თუ მეწარმე ამ მოთხოვნას არ შეასრულებს, ან არასრულად წარმოადგენს ინფორმაციას, მაშინ მას კანონით საჯარიმო სანქცია აქვს გათვალისწინებული. კერძოდ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის მიხედვით ბაზარზე განთავსებამდე არაუგვიანეს 3 თვისა ფილტრიანი და უფილტრო სიგარეტებისაგან გამოფრქვეული ნივთიერებების გაზომვის სტანდარტების შესაბამისად ჩატარების დამადასტურებელი დოკუმენტების წარუდგენლობა და თამბაქოს ნაწარმის ინგრედიენტების თაობაზე ინფორმაციის წარუდგენლობა მწარმოებლის 5,000 ლარით დაჯარიმებას გამოიწვევს. გუშინ სხვათა შორის გუგული მაღრაძისაგან თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის აღსრულების ნაწილში საკმაოდ წარმატებული შედეგებისათვის მადლობა შინაგან საქმეთა მინისტრმა დაიმსახურა. პროცენტულად შედეგები ცუდად ნამდვილად არ გამოიყურება თუ კანონის კუთხიდან შევხედავთ სიტუაციას, მაგრამ პარლამენტში დიდად ყურადღება ბიზნესის ზარალზე არ გაუმახვილებიათ. მონიტორინგის შედეგების მიხედვით საზოგადოებრივი კვლევის ობიექტების 97.1% და სასტუმროების 96.9% მოწევის აკრძალვის რეგულაციას, როგორც აღმოჩნდა, ამ ერთი წლის განმავლობაში იცავდა. მონიტორინგი დაავადებათა კონტროლის ცენტრთან თანამშრომლობით თამბაქოს კონტროლის ალიანსმა 2018 წლის 1 მაისიდან 15 დეკემბრის ჩათვლით პერიოდში საქართველოს მასშტაბით ჩაატარა და ამ კვლევაში საზოგადოებრივი ოკუპების 2103 ობიექტი და 488 სასტუმრო მოხვდნენ. თამბაქოს კონტროლის ალიანსი აღნიშნავს, რომ არ გამართლდა ფუჭის შიში, რომ დახურულ სივრცეში მოწევის აკრძალვა გამანადგურებელ დარტყმას მიაყენებდა ეგრეთ წოდებულ სამასპინძლო ბიზნესს. ორგანიზაციის მონაცემების მიხედვით დახურულ სივრცეში მოწევის აკრძალვის რეგულაცია 95%-ით სრულდება. რაც შეეხება კონკრეტულ სტატისტიკას ბიზნეს სექტორთან დაკავშირებით, რომელიც ასევე არასამთავრობო სექტორის მხრიდან გვაქვს ჩვენ მოწოდებული, აი ასეთი რიცხვებია.
საზოგადოებრივი კვების და სასმელით მომსახურების სფეროს ბრუნვა 2017 წელს იყო 847.700.000 ლარი. 2018 წელს კი ამ ბრუნვამ შეადგინა 963.500.000 ლარი. 2017 წელს ამ მიმართულებაში დასაქმებული იყო 21.305 ადამიანი და 2018 წელს 22.277. რესტორნების, ბარების, კაფეებისა და მსგავსი ობიექტების რაოდენობა კი 2017 წელს იყო 3.990, 2018 წლის ბოლოს გაიზარდა და 1000-ით მეტი იყო და 5.031 ობიექტი შეადგინა. სასტუმროების ბრუნვას რაც შეეხება 2017-ში აქ ჯამურად იყო 110.600.000 ლარის ბრუნვა და 2018 წლის ბოლოს დაახლოებით 24 მილიონით მეტი ჯამურად 134.300.000 ლარი. ტურისტების საშუალო თვიური ოდენობა კი 2017 წლის განმავლობაში 863.400 ადამიანი იყო, მაშინ როცა 2018 წელს ეს რაოდენობა გაიზარდა და 1,20,000 ტურისტი შეადგენდა. ეს ყველაფერი თამბაქოს კონტროლის ალიანსის მიერ მოწოდებული ინფორმაცია. რიცხვები რომ მზარდია, კარგია, მაგრამ რიცხვებით манипулირება ერთხელ და სამუდამოდ შევთანხმდეთ, რომ ყოველთვის შესაძლებელია. მოწევა მავნებელია ჯანმრთელობისათვის. ეს სტატისტიკა კი ცალკეული ბიზნესების პრობლემებს თუ აკრძალვების შესახებ ზარალის დასაცვლელად ვერაფრით გამოდგება. ინდუსტრიაში ბრუნვის საერთო ჯამი რომ იზრდება, ესეც კარგია, მაგრამ ეს იმის ხარჯზეც რომ ჩნდება ახალი ობიექტები და ძალიან კარგია რომ მეტი ტურისტი გსტუმრობს. პრობლემა არც აკრძალვაშია, პრობლემა იმ ბადებსა და კომუნიკაციაშია, რომელსაც სხვადასხვა ინდუსტრიები განაკვეთების წინასწარი გეგმის გარეშე ზრდას თუ რეგულაციების სიხისტეს უკავშირებენ. ამაზე კი ფინანსთა მინისტრის პასუხიც მოვისმინეთ და სხვათა შორის ადასტურებს, რომ ეს მართლა პრობლემაა. იმედია, ვანო მაჭავარიანის პირობა მომავალში უფრო მეტი კომუნიკაციით და პროგნოზირებადი გადაწყვეტილებებით გაუმჯობესდეს, ესა თუ ის საკითხი შესრულდება კიდეც და რა თქმა უნდა ბიზნესის მხრიდანაც შესაბამის კომენტარებს ამასაც მოგახსენებთ. ეჭვი ეპარება ვინმე არ იცოდეს, მაგრამ მოკლედ შეხსენებისათვის მაინც გეტყვით, რომ 1 წლის წინ შარშან 1 მაისიდან ძალაში შევიდა სწორედ კანონი, რომლის თანახმადაც ეტაპობრივად ამოქმედდა რეგულაციები. აიკრძალა დახურულ შენობაში მოწევა, მათ შორის ელექტრონული სიგარეტების, გახურებადი თამბაქოს ნაწარმის და ჩირიმის, ასევე თამბაქოს რეკლამა და პოპულარიზაცია. 1 სექტემბრიდან კი სავაჭრო ობიექტების გარე სივრცეში თამბაქოს ნაწარმის გამოდება და თამბაქოს ნაწარმზე პიქტოგრამების დატანის გარეშე რეალიზაცია. მოწევა აიკრძალა საზოგადოებრივ თავშეყრის შენობებში და ისეთ სივრცეებში, სადაც 50%-ზე მეტი კედლებით არის და სახურავით შემოსაზღვრული. პენიტენციალურ სისტემას აქვს თავის მხრივ უფლება, რომ თვითონ განსაზღვროს მოსაწევი და არამოსაწევი სივრცეები. მოწევა დაშვებული არის სამედიცინო კლინიკების, პალიატიური და ფსიქიატრიული დაავადებების მქონე პაციენტებისათვის და თუ კლინიკა შეუძლია ამ ტიპის პაციენტები დანარჩენი სივრცისაგან იზოლირებულ გარემოში ყავდეს, მასაც ნება აქვს დართული. მოგვიანებით სხვათა შორის თამბაქოს ინდუსტრიამ სათამაშო ბიზნესთან ერთად ახალი საკანონმდებლო ცვლილებების ინიციატივაც დააყენა პარლამენტში და მოითხოვეს, რომ მოწევა დაშვებული ყოფილიყო არა მხოლოდ კაზინოში, არამედ სლოტ კლუბებშიც. თამბაქოს კონტროლის ალიანსის და სხვა საზოგადოებრივი ჯგუფების წინააღმდეგობის მიუხედავად, ცვლილებები ამ კანონშიც შევიდა პარლამენტის მხრიდან, მაგალითად სლოტ კლუბებს დახურულ სივრცეში მოწევის უფლება მიეცათ, უმაღლეს საგანმანათლებლო და სამედიცინო დაწესებულებების ეზოში კი დაიშვა სპეციალური მოსაწევი ადგილები, განსაზღვრული რაოდენობით და განსაზღვრულ ფართებზე, მოკეთ საკმაოდ ბევრი ცვლილება შევიდა ამ კანონში და ჯერ კიდევ წინ კანონის შესაბამისად ბევრი ეტაპია ასამოქმედებელი სხვათა შორის, რომელიც ამ რეგულაციას უკავშირდება. მთელ მსოფლიოში კი დღესასწაულები ბევრი ადამიანისათვის წლის ყველაზე საყვარელი პერიოდია და ეს არაფრით რეგულირებადი არ არის. ამისთვის რამდენიმე მნიშვნელოვანი მიზეზი არსებობს. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ადადეგებია, რომელიც წლის ამ თუ იმ პერიოდს ემთხვევა ხოლმე და ეს არა მხოლოდ სკოლის მოსწავლეებისათვის. ამ დღესასწაულებს მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში განსხვავებულად აღნიშნავენ. შობა უფრო მეტად აღინიშნება, ზოგან კიდევ ახალი წელია განსაკუთრებით აღსანიშნავ დღესასწაულებს შორის, თუმცა ადამიანების ქცევის ხასიათის ხშირ შემთხვევაში განსხვავებულების მიუხედავად მაინც ერთნაირ ზეიმს ვიღებთ. რამდენს ხარჯავენ ადამიანები სადღესასწაულო საჩუქრებსა თუ სუფრებზე დღესასწაულების ეკონომიკა და ხარჯები Forbes Women-მა ახალ ნომერში დაითვალა. დეტალებს უკვე მარიამ ადამია, თათია ჩაფიჩაძე და ნინი ლონგურაშვილი გაგოცნობენ, რომლებიც დილის ეთერში გვერდებიან. მოგესალმებით. დილამშვიდობის ანა. სადღესასწაულო ხარჯების დათვლა ახალი წლით და შობით მინდა დავიწყოთ, როდესაც დეკემბრის მიწურულს მსოფლიოს უმეტეს ნაწილში ადამიანები ცდილობენ გაახარონ საკუთარი ოჯახის წევრების
პირობები და ახლობლები. თავისთავად ეს ადამიანური სურვილი აისახება ქვეყნის თუ ჯამურად მსოფლიო ეკონომიკაზე. შედეგად იქმნება ფენომენი, რომელსაც პირობითად დღესასწაულების ეკონომიკა დავარქვათ. სხვადასხვა რელიგიური თუ სამოქალაქო დღესასწაულის მოლოდინში ადამიანების ეკონომიკური აქტივობა თავის პიკს აღწევს. მოსახლეობა მარაგდება დღესასწაულის აღნიშვნისთვის საჭირო სხვადასხვა ატრიბუტით, საახალწლო განათებებით, დეკორაციებით, საჩუქრებითა და საზეიმო სუფრისთვის აუცილებელი კერძებით. აქედან გამომდინარე იზრდება მოთხოვნა, იზრდება გაყიდვები და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მოხმარებაც. საინტერესოა ამ მხრივ არსებული სტატისტიკაც, რომლის მიხედვითაც ამერიკის შეერთებულ შტატებში გაყიდვების სფეროში მომუშავე ბიზნესის წლიური გაყიდვების 20% სწორედაც რომ საშობაო არდადეგების პერიოდს ემთხვევა. წლის ამავე პერიოდს ემთხვევა ყველაზე დიდი ფასდაკლებები სხვადასხვა ინდუსტრიაში. საშობაო სეზონი ყველაზე ადრე უნდა ითქვას, რომ კანადაში იწყება, კანადელები შობისთვის ოქტომბრის ბოლო დღეებიდან ემზადებიან, ნოემბრის შუა რიცხვებიდან კი კანადას, დიდი ბრიტანეთი და ამერიკის შეერთებული შტატები უერთდება. სამზადისი თითქმის ყველგან ქალაქის ქუჩებში სადღესასწაულო განათების ჩართვით იწყება. საინტერესოა ისიც, რომ ამერიკის სტატისტიკის ბიუროს მონაცემებით ადამიანების წლიური პერსონალური ხარჯვის მეოთხედი სწორედ 12 დღიანი საშობაო არდადეგების პერიოდს ემთხვევა. სამწუხაროდ ამერიკისგან განსხვავებით საქართველოში მსგავსი მონაცემების დამუშავება არ ხდება, თუმცა რაც ბოლო წლებში განსაკუთრებით და პრინციპში ყოველთვისაც შეინიშნებოდა იყო ის, რომ წინა საშობაო სამზადისი განსაკუთრებით აქტუალურია საქართველოშიც. ყველაზე დიდ თანხას ხელისუფლება სწორედ წინა საახალწლო პერიოდში ხარჯავს, მაგალითისთვის შეგვიძლია 2019 წლის საახალწლო ღონისძიებებიც მოვიყვანოთ, რომელშიც თბილისის მერიამ 1,700,000 ლარი დახარჯა. რაც შეეხება მოსახლეობას, განსაკუთრებული სუფრა სწორედ წინა საახალწლოდ იშლება და ჩემი პირადი დაკვირვებითაც მგონი ყველაზე მეტ საჩუქარს სწორედ წინა საახალწლო პერიოდში გავცემთ და ვხარჯავთ. მაგრამ შენ შემთხვევაში საინტერესოა, როგორ ნაწილდება დროის ამ პერიოდში არსებული შემოსავლები. თათია, შემიძლია გითხრათ, რომ ჩემი ყოველთვიური შემოსავლის 50%-ზე მეტი სწორედ წინა საახალწლო სამზადისზე და საჩუქრებზე იხარჯება, ამიტომ ყველაზე ძვირადღირებული დღესასწაულების რეიტინგში პირადად მე ახალ წელს პირველ ადგილზე დავაყენებდი. ამ ფენომენს გავლენა აქვს მსოფლიოში მოქმედ უკლებლიw ყველა ბიზნესზე, განურჩევლად საქმიანობის სფეროში. ასე მაგალითად, სწორედ ამ პერიოდში გამოდის წლის ყველაზე მაღალბიუჯეტური ფილმები, კინოსტუდიები თავისი ნამუშევრების პრემიერებისათვის საუკეთესო დროც სწორედ საშობაო არდადეგებს მიიჩნევენ, მათი აზრით, ეს ასევე ზრდის კინოსამყაროში ყველაზე მნიშვნელოვანი ჯილდოს ოსკარის მოპოვების შანსსაც. საყოველთაო ბუმის მიუხედავად არსებობენ ადამიანები, რომლებიც მწვავედ უპირისპირდებიან საშობაო საყიდლების სეზონს, შობა საყიდლების გარეშე. ეს არის ამ დროისთვის მიმდინარე საპროტესტო მოძრაობის სახელი, რომელიც სათავეს 1968 წლიდან იღებს, რაც შეეხება საქართველოს, კიდევ ერთი ძვირადღირებული დღესასწაული ჩვენთან თბილისობას სახელდება, რომლისთვისაც მერია დაახლოებით 900,000 ლარზე მეც ხარჯავს ყოველწლიურად. არსებული მონაცემები აჩვენებს, რომ რაც უფრო მეტია ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე, მით უფრო მეტია თანხა იხარჯება სადღესასწაულო პერიოდშიც. ამერიკელების შემთხვევაში ეს ხარჯი საშუალოდ 700 მილიარდი დოლარია, დიდი ბრიტანეთის შემთხვევაში 21 მილიარდს ხარჯავს, ხოლო ესპანეთი დაახლოებით 12 მილიარდს. პოლონელები საშობაო საჩუქრებზე ყოველწლიურად საშუალოდ 4 მილიარდს ხარჯავენ, ხოლო რუსეთის მოქალაქეები 16 მილიარდს. რაც უფრო მდიდარია რომელიმე ქვეყნის მოქალაქე, მით უფრო მეტია მისი სადღესასწაულო დანახარჯიც. ცხადია, შობა ამ მხრივ ყველა სხვა დღესასწაულთან შედარებით დიდი უპირატესობით სარგებლობს. ამის მიზეზი მარტივია, შობა იმ რელიგიის მთავარი დღესასწაულია, რომელსაც მთელი მსოფლიოს მასშტაბით 2 მილიარდამდე მიმდევარი ყავს. საშობაო პერიოდში ყოველწლიურად იქმნება ახალი ეკონომიკური ინდუსტრია, რომელიც ადამიანების სადღესასწაულო პერიოდში განსაკუთრებულ მოთხოვნას აკმაყოფილებს. მიუხედავად იმისა, რომ საშობაო პერიოდი დედამიწის მოსახლეობისთვის ყველაზე ხარჯიანია, ასევე არსებობს სხვა დღესასწაულებიც, რომელიც პერიოდში ადამიანები ასევე ხარჯავენ საკუთარი შემოსავლის მნიშვნელოვან ნაწილს. ერთ-ერთი ასეთი დღესასწაული კი აღდგომაა. მართალია გაცილებით უფრო მცირე მასშტაბით, თუმცა მაინც ქრისტიანების აღდგომო არდადეგების პერიოდში საკმაოდ დიდ თანხებს ხარჯავენ. მოსახლეობის სადღესასწაულო ხარჯები ამ შემთხვევაში ხშირად არა მათი პირდაპირი შემოსავლებით, არამედ რელიგიური განწყობების მიხედვით იზრდება. ისევე როგორც სხვა ქვეყნებში მართლმადიდებლურ სამყაროში აღდგომა თუ ყველაზე განსაკუთრებული არა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაულად მაინც მოიაზრება, მათ შორის საქართველოშიც. რელიგიური მნიშვნელობის გარდა აღდგომას საქართველოში კულტურული განზომილებაც გააჩნია. საქართველოს მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილისთვის ეს დღესასწაული მთელ რიგ რიტუალებთან ასოცირდება კვერცხის შეღებვიდან, ოჯახის გარდაცვლილი წევრებისა და ახლობლების სასაფლაოზე მისვლით. ამ მოქმედებებს კი საკუთარი ეკონომიკური ღირებულება გააჩნია. ასეთია წლის ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაულების ეკონომიკა, რაც შეეხება ყველაზე ხარჯიან დღეებს, ნინი ლონგურაშვილი უფრო დეტალურად ჩაშლის.
დილამშვიდობის ამარიამ, მივესალმებ მაყურებელსაც და მადლობა, რადგან აღდგომის დღესასწაულებზე საუბრით უნდა ჩაგანაცვლო. აქვე მოკლედ ვიტყვი, რომ მართალია, ამ პერიოდში რამდენიმე დღე უქმედ ცხადდება, თუმცა ამ არდადეგებსაც ცხადია თავისი ფასი აქვს. ეს ფასი კი არის ის უქმედ დღეები, რომელიც ეკონომიკურ საქმიანობას აკლდება. შესაბამისად, რაც უფრო მეტი დასვენების დღე არის წლის განმავლობაში, მით უფრო მეტი არის ქვეყნის ეკონომიკისთვის დაკარგული თანხა. ვერ ვიტყვი, რომ დასვენებაზე უარის თქმა მინდა მეთქი და ამ დროს არც მინდა წარმოვიდგინო გიორგი ისაკაძის სახე. ეკონომიკისთვის ასეთი დღეები ნამდვილად ეკონომიკას ასეთი დღეები ნამდვილად არ ამდიდრებს და არც BMG-ს. ხო, რაც შეეხება ყველაზე ხარჯიან დღესასწაულებს, აქ რამდენიმე ასეთი დღე უნდა ჩამოვთვალო, ეს ენთუზიაზმი, რომელიც ამ დღეებს თანსდევს და შესაბამისად ადამიანებს ნებსით თუ უნებლიეთ ფულს ახარჯინებს, ჯამში მილიარდებს წუდება. ასეთი არის ერთ-ერთი მაგალითად დედის დღე, რომელსაც საქართველოში აღნიშნავთ, ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში უმეტესად მხოლოდ ყვავილებით შემოვიფარგლებით ხოლმე და ეს დღესასწაული ჯამში 21 მილიარდ დოლარს აღწევს. მას მოსდევს ვალენტინობა 20 მილიარდი დოლარით, შემდეგ მოდის აღდგომა 17 მილიარდი დოლარით, მამების დღე 13 მილიონი დოლარი, ჰელოუინი 10 მილიარდი და წმინდა პატრიკის დღე, რომელიც 5 მილიარდი დოლარი ჯდება მსოფლიო მასშტაბით. ცხადია, მსოფლიოს მოსახლეობის ასეთი აქტივობა და სადღესასწაული ენთუზიაზმი, რომ დახარჯონ ფული მოქმედებს მსოფლიო ეკონომიკაზე, თუმცა გათვლებით გარკვეული შეუსაბამობები და ხარვეზები არსებობს უშუალოდ არდადეგებისა და საჩუქრების ყიდვასა თუ ჩუქების პროცესში. საქმე იმაშია, რომ საშობაოდ თანხის ხარჯვა ეკონომიკურად გაუმართლებელია, რადგან ფასი, რომელსაც საჩუქარში მჩუქებელი იხდის, ხშირად აღემატება იმ თანხას, რასაც გადაიხდიდა ამ საჩუქარში, მაგალითად თავად ბენეფიციარი. აქედან გამომდინარე, აუნაზღაურებელი დანაკარგების რაოდენობით მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში 2001 წელს 4 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. საჩუქრები, რომლებსაც ადამიანები ერთმანეთს ჩუქნიან, ჩუქების პროცესში საკუთარი ღირებულების 10-დან 30%-მდე კარგავს. ხშირია მიღებული საჩუქრების გაყიდვის, გადაჩუქების, უკან დაბრუნების ან სულაც გადაგდების შემთხვევებიც. 2016 წელს ევროკავშირში ჩატარებული კვლევის თანახმად გამოკითხულთა 15% უკმაყოფილო იყო მიღებული საჩუქრით. 10% საერთოდ არ ახსოვდა რა მიიღო საჩუქრად, გამოკითხულთა 25%-მა განაცხადა, რომ მათი მიღებული საჩუქრები გადააჩუქეს, 14%-მა მიღებული საჩუქრები გაყიდა, 10% შეეცადა საჩუქრები მაღაზიაში დაებრუნებინა, ხოლო 5%-მა საჩუქარი ჩუქებელს დაუბრუნა. ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო ჰუმანურები აღმოჩნდნენ მოსახლეობის ასაკოვანი წარმომადგენლები, მათმა უმრავლესობამ იმ საჩუქრების ნაწილი, რომელიც არ მოეწონა ქველმოქმედებას მოახმარა. ჩვენ თუ ამ ყველაფერს ქვეყნების მიხედვითაც ჩავშლით, ესპანელები ყველაზე ხარჯიანები არიან, მხოლოდ საშობაო სუფრა, გართობა და მოგზაურობა ესპანელებს საშუალოდ 614 ევრო უჯდებათ, ესპანელებს დიდად არც ბრიტანელები ჩამორჩებიან და მათი ხარჯები 614 ევროს აღწევს, იტალიელები 528 ევროს ხარჯავენ და აი ამ სამი ქვეყნის გარდა პირველ ათეულში ასევე არიან გერმანია, საბერძნეთი, ბელგია, პორტუგალია, პოლონეთი, ნიდერლანდები და რუსეთი. ის რომ ადამიანები სადღესასწაულო დღეებში საკმაოდ ბევრს ხარჯავენ, Amazon-მაც დაადასტურა 2018 წლის ბოლოს. Amazon-ში განაცხადეს, რომ სადღესასწაულო სეზონზე რეკორდული რაოდენობის პროდუქცია გაიყიდა და შემოსავლმა გაყიდვებიდან 72.4 მილიარდი დოლარი შეადგინა და ისე გამოვიდა, რომ 27 დეკემბრის საღამოს Amazon-ის აქციების ფასმა 4%-აც კი მოიმატა. Amazon-ს არ უჭირს ზრდა და არ გვიჭირს ჩვენ საინტერესოებით თქვენთვის. მადლობა BMG-ს გოგოებს ასეთი კარგი და საინტერესო საქმიანი ინფორმაციისათვის. მადლობა მათ იმისათვის, რომ თავი მოუყარეს ამ საინტერესო მიმოხილვას და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ, რომ ეს ინფორმაციები Forbes Women-ში დაწვრილებით შეგიძლიათ წაიკითხოთ. ჩვენ გიყვებით და გაჩვენებთ საინტერესო ამბებს და უმეტეს შემთხვევაში გოგოები გაცნობთ ხოლმე და იმედი მაქვს, რომ საუკეთესო ინფორმირების წყაროს შემქმნელებით ხვდებით ხშირ შემთხვევაში. თავისთავად საინტერესო ამბები არის, როდესაც Forbes Women-იდან გიზიარებთ სიახლეებს, ულამაზის გამოვიდა სხვათა შორის ახალი ნომერი და აპრილის ნომერიდან როგორ შეიძლება უბრალოდ არ დაითანხმო, როცა პირველივე გვერდებზე კითხულობ ასეთ რამეს, რომ გენდერული თანასწორობა ეკონომიკური ზრდის კრიტიკული ელემენტია და მაკენზის გლობალური ინსტიტუტის 2015 წლის კვლევის თანახმად ქალთა სრული პოტენციალის გამოყენების შემთხვევაში 2025 წლისათვის მსოფლიო ეკონომიკის წლიური მთლიანი შიდა პროდუქტი 28 ტრილიონი დოლარით, ანუ 26% გაიზრდება, თუ ქალები კიდევ უფრო აქტიურები იქნებიან. თავის წვლილს ქართულ ეკონომიკაში და სხვათა შორის
არა მარტო ქართულ ეკონომიკაში იმედია, ამ ჟურნალის შექმნელები აუცილებლად შეიტანენ და მათი გამორჩეული რესპონდენტებით თავისთავად თუ ჯერ არ გიყიდიათ, აუცილებლად უნდა იცოდეთ, რომ ამ უქმეებზე მეამბოხე გოგოს, საქართველოს ბანკის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარის მოადგილესთან ელენე კვანჭელაშვილის ინტერვიუს, სასტუმრო ბიზნესიდან თამარ ბაღდავაძის ისტორიის, ხელოვნების ბაზრის თანამედროვე ქართული მოთამაშის ეთერ ჭკადუას პროფაილს აუცილებლად უნდა გაეცნოთ. წაიკითხავთ, რა ხდება მაშინ, როდესაც ანა ნაკაშიძე მთავარი გადაწყვეტილებებისას, გადაწყვეტილების მიმღებთა რიგებში ხშირად ერთადერთი ქალი ხდება და გაიცნობით ქალებს საქართველოსთან, რომელთა საქმეებმაც ქვეყანა მსოფლიოში ელექტრონული მუსიკის სცენაზე უმნიშვნელოვანესთა შორის მოახვედრეს. ლიტერატურაც, თეატრიც, მოდაც და თან საქმე. მთავარი ხომ საქმეა ჟურნალისტისთვის, რომელიც აუცილებლად წასაკითხია და და ვთქვა ძალიან სუბიექტურად, რომ ძალიან ლამაზი გამოვიდა აპრილის ნომერი. არც შინაარსია ნაკლების სხვათა შორის. ახლა ჩვენ ბიზნეს სიახლეებს გადავხედოთ და საინტერესო ამბები გვაქვს საქმიანი დილის ეთერშიც. შინაგან საქმეთა მინისტრის შეფასებით ბანკში ხადორი 3-ის მშენებლობასთან დაკავშირებით აცხადებს, რომ სხვადასხვა უწყებათა პროექტის შეფასებების დროს შეცდომები იყო დაშვებული. დაგროვებითი საპენსიო სისტემა უკვე 15,000-მდე ადამიანმა დატოვა, ასეთია განახლებული სტატისტიკა. შინაგან საქმეთა სამინისტრო ამავე დროს აქვეყნებს მონაცემებს, რომლის მიხედვითაც 2019 წლის იანვარ-მარტში სახელმწიფო სტრუქტურებში ქრთამის აღების ფაქტები 88,99%-ით გაიზარდა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გარემოს დაცვითი ომბუდსმენი წარადგინა. პრემიერის ინიციატივით გარემოს დაცვითი უფლებების და ინტერესების დასაცავად ახალი ინსტიტუტი შეიქმნა, რომელსაც დევიდ მორისონი უხელმძღვანელებს. ომბუდსმენი გარემოს დაცვით საკითხებში მაღალი ლეგიტიმაციის მქონე ფიგურა ხდება, რომელსაც ეყოლება სამდივნო და სადაც მოხდება ცალკეულ აქტუალურ გარემოს დაცვით საკითხებზე მსჯელობა. ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი გახლავთ გარემო. დევიდი ითანამშრომლებს ყველასთან. სამთავრობო უწყებებთან, საქართველოს პარლამენტთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან, დონორ ორგანიზაციებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომლებიც დაკავებული არიან გარემოს დაცვითი საქმიანობით. მე დარწმუნებული ვარ, ამ ახალი ინსტიტუტის შექმნით ჩვენ დავძლევთ ჩვენს წინაშე არსებულ ყველა პრობლემას. ჩვენ გვაქვს კონკრეტული სამოქმედო გეგმა, თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ეს, მაგრამ ჩვენ გვინდა მეტი ჩართულობა. მთელი საზოგადოება უნდა გავერთიანდეთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი იდეის გარშემო. შრომის ინსპექტორთა რაოდენობა 100-მდე გაიზარდება. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ გუშინ თქვა, რომ შრომის ინსპექცია დარეგისტრირდება სიპად, რის შემდეგაც უკვე გაჩნდება შესაძლებლობა, რომ რეგიონებში წარმომადგენლობა გაძლიერდეს და მინისტრის მოადგილე აღნიშნავს, რომ შრომის ინსპექციაში დღეს ხარვეზებია, რადგან მექანიზმი ჯერ კიდევ ახალი შექმნილია. როგორც გუშინ მან თქვა, სამინისტროს ინტერესებში შედის, რომ დაცული იყოს შრომითი უფლებები და ისე დარეგულირდეს, რომ დასაქმებულისთვისაც ხელშესაწყობი პირობები შეიქმნას. ეგრეთ წოდებული დეპორტირებულების საქმეზე რუსეთმა 10 მილიონიანი კომპენსაცია არ გადაიხადა. იუსტიციის საბჭომ ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტისაგან საქმის უახლოეს ხდომაზე გაძლიერებული ზედამხედველობის პროცედურით განხილვა მოსთხოვა და გარდა ამისა მინისტრთა კომიტეტს აგრეთვე მოეთხოვა, რომ ამ ვალდებულების შეუსრულებლობასთან დაკავშირებით რუსეთისგან ოფიციალური განმარტების მოკლე ვადაში მიღება მოხდეს. ეგრეთ წოდებული დეპორტირებულების საქმეზე ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ კი დიდი პალატის 2019 წლის 31 იანვრის გადაწყვეტილებით შეგახსენებთ, რომ რუსეთის ფედერაციას საქართველოს სასარგებლოდ 10 მილიონი ევროს ოდენობის კომპენსაციის გადახდა დაავალა. ეს თანხა 2006 წლის შემოდგომაზე რუსეთის ფედერაციიდან მასობრივი დეპორტაციის და ადამიანის უფლებების უხეში დარღვევის მსხვერპლ პირებზე გავრცელდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2019 წლის იანვარ-მარტში სახელმწიფო სტრუქტურებში ქრთამის აღების ფაქტები 88,99%-ით გაიზარდა. უწყება აღნიშნავს, რომ სტატისტიკურად 2019 წლის პირველ კვარტალში სამოხელეო დანიშნულების რეგისტრირებული ფაქტებიდან ყველაზე მეტი 72 შემთხვევა სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას ეხება. ამას გარდა 2019 წლის იანვარ-მარტში 34 ქრთამის აღების, 28 სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების, 15 სამსახურებრივი გულგრილობის, 7 სამსახურებრივი სიყალბის, 4 ქრთამის მიცემის და 1 შემთხვევა სხვა დანარჩენ დანაშაულთან დაკავშირებით არის დაფიქსირებული.
დაგროვებითი საპენსიო სისტემა კი უკვე 15,000-მდე ადამიანმა დატოვა. BMG-ის საპენსიო ფონდში უთხრეს, რომ ამ დროის განმავლობაში მთავრობამ ფონდში უკვე 51 მილიონი ლარი გადარიცხა. 2019 წლის 1 აპრილიდან შეგახსენებთ, რომ დაგროვებითი საპენსიო სქემის დატოვება შეუძლიათ იმ პირებს, რომლებსაც 2018 წლის 6 აგვისტომდე უკვე შეუსრულდათ 40 წელი ან მეტი. ასეთი ადამიანების რაოდენობა კი 200,000-ს აღემატება. ამ დროისათვის დაგროვებითი საპენსიო სისტემის მონაწილეთა რაოდენობა 741,000-ია. თბილისის მერია მტკვრის სანაპიროს რეაბილიტაცია დიზაინზე მუშაობას იწყებს. სანაპიროს დიზაინის პროექტის მომზადებაზე ტენდერია გამოცხადებული და ამ სატენდერო პირობების თანახმად წინადადებების მიღება 15 მაისს დაიწყება და 20 მაისს დასრულდება. წინასწარი ინფორმაციით შესყიდვის სავარაუდო ღირებულება იქნება 179,700 ლარი. შესყიდვის ობიექტის მიწოდების ვადად კი სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით ხელშეკრულების გაფორმებიდან არაუგვიანეს 3 თვეა განსაზღვრული. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ხელშეკრულება 4,850,000 ლარის ღირებულების 435 პროექტია გაფორმებული, მათ შორის 28 პროექტი უკვე დასრულებულია დუშეთის, მცხეთის, ქარელის, ხაშურის, დედოფლის წყაროს და მარნეულის მუნიციპალიტეტებში. ამ პროგრამის ფარგლებში ამ მუნიციპალიტეტში განხორციელდა გარე განათების, სანიაღვრე არხების, სასაფლაოს კეთილმოწყობის, გზების მოხრეშვის და წყლის სისტემების სამუშაოები. პროცესი 2020 წლამდე გაგრძელდება და ყველა პროექტის დასრულება ამ ვადაშია ნავარაუდები. ახალქალაქის ციხის რეაბილიტაციისათვის საპროექტო დოკუმენტები მომზადდება, იქამდე ტერიტორია შემოიღობება და არქეოლოგიური გათხრები ჩატარდება. ახალქალაქის ციხესთან ერთად რეაბილიტაცია ჩაუტარდება ციხის ეზოში მდებარე ჯამესაც, რა რაოდენობის თანხა გამოიყოფა საპროექტო სამუშაოების და ციხის რეაბილიტაციისათვის, ეს ჯერ განსაზღვრული არ არის. თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ კურდღელაურში 100 ძირი კაკლის ნერგი მოიპარეს. კაკლის ნერგების მოპარვის შესახებ წინადალში მცხოვრებმა იმედა მკევლიშვილმა მიწის ნაკვეთში მისვლის შემდეგ შეიტყო და მისი გათვლებით მიღებული ზარალი დაახლოებით 1,500 ლარს აღწევს. როგორც თავად ამბობს, კაკლის ნერგები მან მარტის თვეში ბანკიდან აღებული სესხით იყიდა. სამართალდამცავები შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდნენ და როგორც კახეთის ხმაში შინაგან საქმეთა სამინისტროში განუცხადეს, მომხდარ ფაქტზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლით დაიწყო, რაც ქურდებას გულისხმობს. როგორ რაღაცა ფენომენი ჩამოყალიბდა ეს სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ადამიანების ნერგების გაჩახვისა თუ მოპარვის. სვანეთში დაბა მესტიასა და უშგულში სვანური კოშკების რეაბილიტაცია იწყება. კოშკების საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტაციის შედგენაზე კი ტენდერია გამოცხადებული. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 1,5 მილიონი ლარია. პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს და გამარჯვებულმა კომპანიამ ურბანული ზონების კარტოგრაფირება, რუკების შედგენა უნდა შეძლოს, ასე უნდა მომზადდეს და განხორციელებადობის კვლევა ანალიზი უნდა ჩატარდეს, უნდა გამოითვალოს პროექტისა და გეგმის ხარჯებიც. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებულია ინფორმაციის თქვენთვის გაცნობის დრო მოვიდა და ამინდი საქართველოში მათივე ინფორმაციით განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთმოედებით მოსალოდნელია. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა. ზოგან იქნება ელჭექი და ზოგან ძლიერადაც აღმოსავლეთ საქართველოს შესაძლოა იყოს სეტყვაც. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და შესაძლოა გაძლიერდეს რიგ შემთხვევებში. სოხუმში 22 გრადუსი იქნება და ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი, იწვიმებს ბათუმში და აქ 21 გრადუსი დაფიქსირდება, უმეტეს ქალაქებში სხვადასხვა წვიმს. ქობულეთში 20 გრადუსია წვიმის ფონზე ნავარაუდები, წვიმა და 25 გრადუსი იქნება ქუთაისში, 24 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა წვიმის მიუხედავად ზუგდიდში, ანაკლიაში 23 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს. ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის ნავარაუდები ოზურგეთში და 25 გრადუსია ნავარაუდები, ონში 20 გრადუსი იქნება წვიმით, გორში
სიწვიმებს და 25 გრადუსამდე გათბება ჰაერით, ცხინვალში 24 გრადუსია ნავარაუდები ხანმოკლე წვიმის და ელჭექის ფონზე. მარნეულსა და რუსთავში ასევე ხანმოკლე წვიმაა ნავარაუდები და 27 გრადუსი, ბორჯომში 26 გრადუსამდე გათბება ჰაერი და აქაც იწვიმებს. ბაკურიანში 18 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 19 და სტეფანწმინდაში 15 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც ხანმოკლე წვიმა ელჭექით იქნება. იწვიმებს თელავშიც და 25 გრადუსი იქნება, რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექით, იქ როლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, დრო გამოშვებით ძლიერიც და მაქსიმალური ტემპერატურა თბილისში დღის განმავლობაში იქნება 26 გრადუსი. ხოთაშორის ხვალ შედარებით უფრო გრილი ამინდი იქნება ვიდრე დღეს, თუმცა ხვალ და შემდეგი დღეების ამინდის პროგნოზი ცოტა მოგვიანებით გაიცნობით. იქამდე თბილისის საერთაშორისო აეროპორტის განრიგს უნდა გადავხედოთ, სარეკლამო პაუზის შემდეგ კი აუცილებლად სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. წელს საქართველოში $1.2 მილიონი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია შემოვიდა და ეს არის ბოლო 5 წლის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი. უფრო მეტიც 2014-17 წლებში საშუალოდ $9 მილიარდი მეტი ინვესტიცია შემოდიოდა წინა წელთან შედარებით. ამის შედეგად კი გამოდის, რომ საქართველოში ინვესტიციები 2009 წლის დონეზეა შეჩერებული. მიზეზებზე, შედეგებზე და მიმდინარე წლის შეფასებებზე ბესონამ ჩავაცემ ვრცელი სტატია Forbes Georgia-ს აპრილის ნომერში მოამზადა. მარიამ ადამიანი თემას უშუალოდ ავტორთან ერთად განიხილავს საქმიანი დილის ეთერში. Domštobi Saina, კიდევ ერთხელ ვიდრე სტუმართან ერთად დავიწყებ საუბარს, მოკლედ გეტყვით, რომ უცხოურ ინვესტიციას ფულთან და სამუშაო ადგილებთან ერთად ცოდნა, გამოცდილება და ტექნოლოგიები შემოაქვს ქვეყანაში და საზღვრებს გარეთ მის ცნობადობას ზრდის. ამასთან უცხოური ინვესტიციები უცხოური ვალუტით შემოდის და ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსის სტაბილურობას უწყობს ხელს. რამდენიმე წლის წინ საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გასული წლების ინვესტიციების მაჩვენებლები დააზუსტა და გამოვიდა, რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ნომინალურ გამოსახულებაში ყველაზე მეტი ინვესტიცია $1.9 მილიარდი 2017 წელს შემოვიდა. მანამდე მაქსიმუმი 2007 წელს ფიქსირდებოდა $1.8 მილიარდი. ბოლო 10 წელიწადში ამ მხრივ ყველაზე ცუდი მაჩვენებელი 2009 წელს ჰქონდა მთლიანი შიდა პროდუქტის 6.2%. 2009 წელს მსოფლიოში ეკონომიკური კრიზისი იყო და ინვესტიციები მკვეთრად დაეცა. სწორედ 2009 წლის დონეზეა 2018 წელს პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ქვეყანაში შეჩერებული. საინტერესოა ისიც, რომ 2018 წელს სექტორებში რიგი მიმართულებებით იყო შემცირება და მაინც რომელი არის ყველაზე მეტად შემცირებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციები? ანა, ყველაზე დიდი კლება $263 მილიონი ტრანსპორტის სექტორში დაფიქსირდა, შემდეგ მოდის მშენებლობა $179 მილიონი და უძრავი ქონება $92 მილიონი. $36 მილიონი შემცირდა ინვესტიციები ენერგეტიკაში, მნიშვნელოვანი ზრდა მხოლოდ დამამუშავებელ მრეწველობაში იყო, სადაც 2018 წელს $44 მილიონი მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია შემოვიდა, ვიდრე 2017 წელს. 2018 წელს ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია საფინანსო სექტორში შემოვიდა, თუმცა 2017 წელთან შედარებით აქაც შემცირებაა $25 მილიონი. მეორე ადგილზე ტრანსპორტია $210 მილიონი, მიუხედავად იმისა, რომ ამ სექტორში ინვესტიციები ყველაზე მეტად შემცირდა. მესამე ადგილზე ენერგეტიკა მოდის $156 მილიონი. ყველაზე ცოტა ინვესტიცია კავშირგაბმულობაში შემოვიდა და შედეგად ამ სექტორში ინვესტიციებმა ზრდის ნაცვლად
გამოიკლო 35 მილიონი დოლარით. 13 მილიონი დოლარი შემოვიდა ჯანდაცვაში, ხოლო 16 მილიონი დოლარი სოფლის მეურნეობაში. ეს ორი სექტორი ტრადიციულად ნაკლებად იზიდავს ინვესტიციებს. რაც შეეხება ქვეყნებს, თუ რომელი ქვეყნებიდან შემოვიდა პირდაპირ უცხოური ინვესტიცია და რას ასახელებს მთავრობა შემცირების მთავარ მიზეზებად, უკვე თავად სტატიის ავტორი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი ანალიტიკოსი ბესო ნამჩავაძე გვეტყვის. დილამშვიდობისა, მადლობა თქვენი დროისთვის. ბესო, უფრო კონკრეტულად რომ ჩავშალოთ, რამ გამოიწვია ინვესტიციების შემცირება 2018 წელს? ანუ ორი მთავარი მიზეზი იყო ერთი ის რომ დასრულდა ბაქო ჩახდენიზის ახალი გასადენის მშენებლობა 2018 წელს ცოტა ინვესტიცია შემოვიდა ამ მიმართულებით რომელიც ყველაზე მსხვილი საინვესტიციო პროექტი 2014 წლიდან მოყოლებული მომავალ წელს დაახლოებით 2 მილიარდი დოლარის ინვესტიცია მოიტანა გარდა ამისა მოხდა გარკვეული კომპანიების ქართველების ფლობელობაში გადასვლა ყველაზე დიდი იყო თქვა ჯეოსელის და ამიტომ ის როგორც უცხოური ინვესტიცია აღარ დაფიქსირდა ეს იყო მაგრამ სამწუხაროა ის რომ არ ჩანაცვლა სხვა რაღაც ინვესტიციებში ეს რომ არ მოხდა არ იყო ეს ორი მთავარი მიზეზი არ ყოფილიყო ესეთი კლება ეს დაახლოებით 700 მილიონ დოლარიანი კლება და მხოლოდ კლება არ იქნებოდა მაგრამ მინიმუმ არც ზრდა გვექნებოდა აი ასეთ ნაწილში პროცენტებს და ზრდაკლების ნაწილებს რომ თავი დავანებოთ, საინტერესო არის ხოლმე მით უმეტეს, როცა უფრო დეტალურად ხდება ჩაშლა ახალი კომპანიები, ან ახალი ინვესტორები რამდენად გაჩნდნენ, იმიტომ რომ შენ კიდევ უფრო დეტალური ანალიზი გაქვს, ვიდრე არის მხოლოდ სექტორული ნაწილი. რამდენად ფლობ თქვათ რაიმე ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, არა მხოლოდ შარშენ ბოლო წლების განმავლობაში, თუ იყო რომელიმე წელს ისეთი ფაქტი, როდესაც ახალი პროექტით ჩვენ მნიშვნელოვანი წვლილი შეგვიძლია ამ რიცხვებში ავსახოთ რომელიმე კომპანიის მხრიდან. ხო, ესეთი დიდი მნიშვნელოვანი პროექტი არ დაწყებულა, თქვა და 100 მილიონ დოლარზე რომ იყოს საუბარი, იმიტომ რომ საქართველოს ეკონომიკას უკვე 5 და 10 მილიონ დოლარიანი ინვესტიცია, რაც შემოვიდეს ეს მცირე ინვესტიციები, მაკროეკონომიკურად მნიშვნელოვანი არ არის, გვინდა 100 მილიონიანი დიდი პროექტების ინვესტიციები, რომ ჩვენ ეკონომიკურ ზრდაზე ძალიან ისეთი მნიშვნელოვნად დაისახოს, ესეთ რაღაც მსხვილი პროექტი არ მახსენდება, მათ შორის რაც არის შედარებით მსხვილი პროექტები, ფიქსირდება რომ ქვეყნების, თქვა საიდანაც შემოდის არის ოფშორული ქვეყნები, თქვა პანამის ან ვირჯინის. ძალიან საინტერესო. ცხადია რომ ისე ბიზნა ივანიშვილის თანხა არის, რომელიც მის თანაინვესტირების ფონდთან დაკავშირებული პროექტები ფინანსდება აქედან შემოსული თანხები, თქვა რამოდენიმე 10 მილიონ დოლარად ხირებული სასტუმროები და ესე შემდეგ. ესაა ბოლო წლებში ძირითადად. რაც შეეხება ქვეყნებს რაოდენობრივად რომელი ქვეყნებიდან შემოდის ყველაზე მეტი და ყველაზე ნაკლები პირდაპირ უცხოური ინვესტიცია სტატისტიკურად. ხო, ჯერჯერობით მაინც შემოდიოდა აზერბაიჯანი, თურქეთი, ბრიტანეთი იყო, იმიტომ რომ ეს უკავშირდებოდა მილსადენების პროექტებს, ან იყო ოფშორები, თქვა წერია ნიდერლანდების სამეფო, გაერთიანებული სამეფო, იმიტომ რომ ამ ბრიტანეთის და ჰოლანდიის სამეფოებში დღემდე შედის კუნძულოვანი ოფშორები ფლობელობაში და სტატისტიკაში ფიქსირდება, თქოს ეს შემოვიდა ჰოლანდიიდან უშუალოდ ამ დროს, როგორც რომელიღაცა მისი ოფშორიდან შემოსული ეს ინვესტიციები. და მიზეზებს რომ დაუბრუნდეთ ანუ რა არის ანუ გავიგეთ რა არის რეალური მიზეზი, თუმცა რას ასახელებს სახელმწიფო და ემთხვევა თუ არა რეალური და სახელმწიფოს მიერ დასახელებული მიზეზები პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირებასთან დაკავშირებით 2018 წელს. საგები ხო, რასაც ამბობს ის ფაქტი, რომ ზუსტად ვერ დავთვალოთ რიცხობრივად რამდენი იყო, მაგრამ ნუ ახ მოხდა ეს შეხდენიზის პროექტი დასრულდა მშენებლობა და ესე შემდეგ. რომელიც ვიცოდით თარო დასრულდა. მაგრამ სახელმწიფო არ საუბრობს თავრობა იმაზე, რატო ვერ მოიზინდეს უფრო მეტი ახალი ინვესტიცია და ცოტა ისეთი ირონიული სიტუაცია, როდესაც წინა წლებში 15, 16, 17-ში თქვა წინა წლებთან შედარებით ამაღლდა ინვესტიციები, ყოველ წელს 400-500 მილიონ დოლარი ამას გავლენა ჰქონდა იგივე შახდენის. მაშინ არასდროს უხსენებიათ, რომ აი რაღაცა განსაკუთრებული კი არ მოხდა, უბრალოდ ამ პროექტმა მოიტანა ამდენი ინვესტიცია. მაშინ თuliне რომ აი ჩვენ მუშაობთ რაღაც განსაკუთრებულად კარგად, ამიტომ რაღაც მილიარდ 700 მილიონზე ასული ინვესტიციები, ხო, როცა არ იყო თითქოს ამ პროექტის და
დამსახურება. მე აღმოჩნდა როცა შემცირდა რომ აი ამ რაღაცას ამ პროექტის კიდევ ერთი არგუმენტი ქონდა ცოტაშორის რომ არ არის მნიშვნელოვანი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია, იმიტომ რომ ადგილობრივი ინვესტიციების ზრდა იყო 20-25% დასახელებული ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან. ამ ორ საინვესტიციო თქვათ პირობებს შორის სხვაობას ნამდვილად მე მგონი ხდება ჩვენი მაყურებელი უკვე, მაგრამ რამდენად შეიძლება დამაბალანსებლად ჩავთვალოთ ეს მიუხედავად და სხვა პროექტების გათვალისწინებით, რომლებმაც ასევე ქართულ პორტფელში გადმოინაცვლეს. ხო, შინაგანი ინვესტიციები რომ ფაქტია, ისე ჩვენ რაც გვაქვს 4-ნახევრიანი და დაახლოებით ეკონომიკურ ზრდა არ გვექნებოდა, თუ უცხოურთან ერთად შინაგანი ინვესტიციებიც შემცირდებოდა, უბრალოდ ესენი არ არის ერთმანეთის შემცვლელი, შეიძლება არის ერთმანეთის შემავსებელი. და თუ შემოდის ბევრი უცხოური ინვესტიცია, არნიშნავს, რომ ადგილობრივი ცოტა გექნება პირიქით. ხო, უცხოური ინვესტიცია არის უფრო მომგებიანი, რატომ? იმიტომ რომ უცხოელების დანაზოგი შემოგაქვს, თუ ჩვენ ქართულ ინვესტიციებს დების დღევანდელ მოხმარებას ესეც აკეთება, ადამიანმა რაღაც ათახარჯა თანხა და ინვესტიციაში ჩადო, მაგრამ როცა უცხოური ინვესტიცია შემოდის, ეს უცხოელების დანაზოგია, შეიძლება ითქვას პირდაპირ ემატება ჩვენ ეკონომიკას, პირდაპირ ახალი ფულია და გარდა ამისა არის უცხოური ვალუტის წყარო, ხელს უწყობს თქვათ ეროვნული ვალუტის გამყარებას, სტაბილურობას და გარდა ამისა ამ უცხოურ ინვესტიციას მოყვება უცხოური ბიზნესი, ხო? შეიძლება მოყვება ახალი ტექნოლოგია, ახალი ცოდნა, იმიჯი, სახელი, რომ ამ ქვეყანაში თქვა შემოვიდა ისა და ეს რაღაცა კომპანია და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ესე ვთქვათ ეკონომიკური განვითარებისთვის. როგორია მიმდინარე წლის წინასწარი პროგნოზები და ანუ მოლოდინები, ანუ ხო, მიმდინარე წლის სტატისტიკა ჯერ არ არის, იმიტომ რომ კვარტალურად ქვეყნება და პირველ კვარტალში დამთავრდა მარტი, მაგრამ პირველი მონაცემები პირველი კვარტალს გვექნება სადღაც ივნისის დასაწყისში. დაახლოებით ერთ თვეში გვეცოდინება როგორ დაიწყო. ну მაღალ საინვესტიციო აქტივობას უნებრივ არ ველოდები, სადაც გავიგებდით რაღაც ეს მსხვილი პროექტი ყოფილიყო და ნახოთ შეიძლება გასულ წელს იმდენად დაბალ დონეზე იყოს, გადააჭარბოს ამას, ხო? მაგრამ რაღაც ისე თქვა 2017 წლის დონეზე დაბრუნება გაუჭირდება და ერთი საკითხია კიდე ჩვენ ამას უყურებთ, თქვა რამდენი იყო რაღაც რიცხვებში და სტატიაში სადაც ვამბობ რომ 2009 წლის დონეზე აქ მაქვს დათვლილი ეკონომიკასთან მიმართებაში, იმიტომ რომ რაც რო წლები გადის და ასე თუ ისე ქვეყნის ეკონომიკა იზრდება, ჩვენ იგივე რაღაც დონის მისაღწევად გვჭირდება უფრო მეტი ინვესტიცია. მაგალითად, 10-15 წლის წინ ითვლებოდა რომ აი 2 მილიარდი დოლარის ინვესტიცია წელიწადში იყო რაღაც საოცნებო რიცხვი. ეს 2 მილიარდი დოლარი დაახლოებით საშუალო რაღაც მაჩვენებელია, ხო? თუმცა ამდენიც არ გვაქვს. ანუ რომ კიდე გავაწყდები 5-10 წელი და გვჭირდება 3-4 და ასე შემდეგ. ხო, მაგალითად, ამერიკის, ჩინეთის ეკონომიკაში წლიურად შედის დაახლოებით 100 მილიარდი და მეტი დოლარის ინვესტიცია, დიდი ეკონომიკაა და ბევრი ფული ჭირდება. ხო, ამაზეა დამაგრა. ჩვენ ყოველ მომდევნო წელს დაგვჭირდება უფრო მეტი ინვესტიცია, რომ შევინარჩუნოთ რაღაც ეკონომიკური განვითარების ტემპის. ამ დროს სახეზე გვაქვს რომ მცირდება პირიქით, ხო? ანუ ეკონომიკასთან ჩამოვიდა 6-7%-ზე, როცა იყო 12-13% მიმართებაში, ხო? ეს აქ უკვე მე პერსპექტივას ვხედავ, რომ ისი ამაღლდეს რაღაც 10%-ს და მეც დაუბრუნდეს ეს ჩვენი ეკონომიკა. რეალურად არის ის რაც არის. მეორეს მხრივ თითქოს საერთაშორისო თქვათ ფონდების შეფასებით, სავალუტო ფონდის შეფასებით და შემდეგ რეგიონში საქართველოს მაინც აჩვენებს რომ კარგ მდგომარეობაშია მის მეზობელ ქვეყნებთან შედარებით. თითქოს არც რაღაცა საკანონმდებლო თქვათ პრობლემები შექმნილა ბიზნესისთვის საიმისო, რომ მათ უარი თქვათ იგივე საერთაშორისო რეიტინგებში საქართველოს პოზიციები ცუდად არ გამოიყურება. რა გვიქმნის პრობლემას იმისათვის, რომ შედეგი გქონდეს უკეთესი, ზრდა გქონდეს? ეს არის თქვათ ნაკლები კომუნიკაცია, არასწორი პოლიტიკა იმ გადმოსახედიდან, რაც დღეს გვაქვს ბოლო 2-3 წლის განმავლობაში, როცა ფაქტობრივად კლება ძალას იკრებდა, იმიტომ რომ ეს არის თქვათ მხოლოდ შარშანტელი შედეგი. ფაქტი არის, რომ არა ის პროექტები, რომელიც იყო მიმდინარე, არც ისე დიდი ზრდა არ დაფიქსირებულა და არც ერთი მსხვილი პროექტი ამ წლების განმავლობაში არ დაფიქსირებულა. რა არის საქართველოსთვის პრობლემა? საიმისოდ, რომ უცხოური ინვესტიციები მოვიზიდოთ და ეს ინვესტიციები იყოს გრძელვადიანი, მსხვილი და მნიშვნელოვანი ეკონომიკისათვის. ხო, მე ზოგადად არ ვთვლი, რომ დღეს საქართველოს კარგი ადგილია ინვესტიციებისთვის და შესაბამისად არის ეს აისახა სტატისტიკაზე, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად რეიტინგში ძალიან მოწინავე პოზიციებზე ვარ და ჯერჯერობით ის დაბალია გადასახადები, რეგულაციები და ასე შემდეგ, შეიძლება კითხვა, რატო არ შემოდის ეს ბიზნესი, რატომ მედია რაღაც ღარიბ ჩვენაერ ქვეყნებში, თქვა აზიის ქვეყნებში და ასე შემდეგ, იქ ურჩევნიათ ქარხნები გადაიდო, რატო არც ერთმა ცნობილმა ბრედმა ტექნიკისამ თქვა საქართველოში არ დაიწყო წარმოება, ხო?
ან შეიძლება ტექნიკის წარ იყოს რამე ისეთმა ბრენდმა. ორი მთავარი მიზეზი აქვს, ანუ სამართლებრივი გარემო, პოლიტიკური სტაბილურბანო დემოკრატიის დონე, ნუ სამართლებრივი გარემო ამის ნაწილიც არის და განათლების დონე. საქართველოში რომ გახსნა საწარმო, ვინ უნდა დაასაქმო? ანუ რა საწარმო უნდა გახსნა. ნუ ტასაცვის შესაძლებელი ფაბრიკები უკვე ბევრია გახსნილი, იმიტომ რომ ამას ტვინი არ ჭირდება. ხელები ჭირდება მაგას, სადაც ცოდნა რაღაცი საჭირო. კვალიფიციური კადრები მუშახელის საქართველოში არ არის აბსოლუტურად არ არის. ამიტომ ვერ ვითარდება თქვა მრეწველობა, ხო? არც ისე ღია ქვეყანა არ ვართ, ხა ათასობით და 10,000-ობით აფრიკელი აზიელი მუშები ჩამოიყვანოს, არც ამდენად არ ვართ ემიგრანტებისთვის გახსნილი. სხვამდან მაშინ კიდე ძალიან ცოტა მოგებასაც ნახავს ხო ქვეყანა თუ დამსაქმებულის ისა, ну რაც გადასახადს გადაგიხდის, რაღაც ეგ დარჩება. და არის მოწესრიგებული სამართლებრივი გარემო, რაც სასამართლოს გარშემო ხდება, ეს ამბები მიდის ხო, საზღვარგარეთ, ისმენენ უცხოური ინვესტიციებიც, ყოველდღიურად მათ ყავთ წარმომადგენლობა საქართველოს თავის ბიზნეს ასოციაციების სახით, ყველაფერი ინფორმაცია აქვს და არ ვიცი სიგნალები, რომ ამ ქვეყანაში მოუნდეს ვინმე გარისკოს და დიდი ფულით ჩამოვიდეს. ან არის სახელმწიფო ინვესტიციები, ესე ვთქვათ, მათ როგორც იყოს მილსადენები, მთავრობის დონეზე, რომ გეოპოლიტიკური, პოლიტიკური მნიშვნელობის და აზერბაიჯანის სომხეთზე არ ატარებს მიზდა საქართველოს უნდა გაატაროს და ესე შემდეგ არის თვითონ ბიძინა ივანიშვილის თანხები ან საქართველოში მოქმედი უკვე დიდი ბიზნესმენებიც რომელსაც დალაგებული აქვს სიტუაცია მთავრობასა და მათ შეიძლება ესეთი სასამართლო უფრო აწყოთ ვიდრე რაღაც ობიექტური იმიტომ რომ მას თუ მთავრობასთან კარგი ურთიერთობა მთავრობის სასამართლო გაწყოს ბუნებრივია და ვარ რაღაც ამ რაღაც ამ ჩაკეტეთ ამ განაპირობა მაგალითად 2007 წელს ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიციის შემოდინება როდესაც ყველაზე დიდი მაქსიმუმი დაფიქსირდა? ხო, 2007 წელს იყო ჯერ კიდევ აქტიური პრივატიზაციის პერიოდი და ამას მოყვებოდა ესე ინვესტიციებს. ხა დღეს ფაქტობრივად თულიც არის ამ დონის აქტიური პრივატიზაცია გქონდეს, რომ ბევრი ობიექტი თქვა უკვე გაყიდულია და ესე შემდეგ, ხო, უცხოური ინვესტიციები და თან 2007 წელს იყო მსოფლიოში საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ბუმი. ხო, ესეც ობიექტური სინამდვილეა. 2008 წლის მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი სადაც მოხდებოდა, წინა წლები იყო საკმაოდ კარგი მსოფლიოს არა მარტო საქართველოს ეკონომიკა იზრდებოდა სწრაფად, იგივე ჩვენს რეგიონში აზერბაიჯანს სომხეთს 13-14% ეკონომიკური ზრდა ჰქონდა და იმ დონის საინვესტიციო აქტიურებაზე მსოფლიოს დღესაც არ მიუღწევია. $3 ტრილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია ბრუნავდა და დღეს 2 თუ რაღაცა არის. ანუ უფრო მეტი შესაძლებლობაც იყო საზღვარგარეთიდან ფული შემოსული. ხშირად უცხოური ინვესტიციების საკომპენსაციად ან რო შევხედოთ უბრალოდ საერთო გაანალიზებისათვის თანხები, რომელიც საქართველოში შემოდის, ეს არის კიდევ ერთი წყარო ტურიზმი. ტურიზმიდან მიღებული თანხები თავისთავად ვერ გაუტოლდება იმ დანაკლის, რომელიც იყო მათ შორის FTA-ის კლების მხრივ, მაგრამ მზარდი იყო მაინც შემოსავალი. რამდენი ხანი შეიძლება გვიყოს, ან რა თანხა შეიძლება ტურიზმიდან ვიღოთ, რომ ერთგვარი ბალიში შექმნას, ვიდრე თქვა უცხოური ინვესტიციები სასურველ რაოდენობას მიაღწევს, რომ ზრდა გაგრძელდეს, თუნდაც იგივე პროცენტული ტემპით, რაც იყო წინა წლებში, ან რამდენი შეიძლება დამაბალანსებლად განვიხილოთ, თუ ეს არის უბრალოდ დროებითი იმისათვის, რომ პირდაპირ ეკონომიკაზე არ აისახოს თანხის კლების ნაწილში, თუ არ გვექნებოდა თქვა ტურიზმიდან შემოსავალი. ხო, ეგ კარგი კითხვა, იმიტომ რომ შეიძლება გაჩნდეს კითხვა, თუ რაღაც ამდენ ნეგატიურს ვამბობ ინვესტიციების შემცირდა არსის შემდეგ, მაშინ საერთოდ გქონდა შარშან 4.7%-იანი ეკონომიკური ზრდა. ეს გქონდა სწორედ სხვა მიზეზებიდან, იგივე საქარავო ფაქტორები იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ტურიზმის და ექსპორტის ზრდა და ფულადი გზავნილების ზრდა. ანუ ჩვენ ვერ მივიღეთ ინვესტიციებით ბევრი თანხა, მაგრამ მივიღეთ გაზრდილი თანხა 3 ამ სხვა წყაროდან, ხო, რომელიც დარჩა საქართველოს მოსახლეობას და წეღაროში და ინვესტიციებად ვახსენეთ, იქიდან გააკეთა დანაზოგი და შეიძლება გააფართოვა თავის ბიზნესი, ხო, რაღაც სასტუმროს ნომრები დაამატან ახალი. გახსნა და ესე შემდეგ, ხო. ამან ითამაშა ის როლი, რომ სწორედ რაღაც ნულთან ახლოს არაა ჩვენ ეკონომიკურის და ან არ წავედით მინუსში. ამ წყაროებმა შეავსო და ბუნებრივად ძალიან მნიშვნელოვანია. უბრალოდ ამას ყოველთვის ესეთი მაღალი ზრდის ტემპი ვერ ექნება და უკვე დაიწყო 2019 წელი და თუ სწორად 5%-ით იზრდება, ტურიზმად 20-30% რაღაც იზრდებოდა წინა წლებში, ექსპორტსაც შედარებით ნაკლები ზრდა აქვს, ფულად გზავნილებსაც 5-6%-ის ფარგლებშია. ხო, ზრდა არის, რაც უკეთესია, მაგრამ ესეთი სწრაფის და მნიშვნელოვანი არ არის, ხო. ჩამლეცრობად ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ვერ გამოდიება. ჩამლეცრობად ბუნებრივად დიდი ხნის განმავლობაში ვერ
რამოდენობა. ერთადერთი ჩამნაცვლებელი თეორიულად შეიძლება წარმოვიდგინოთ შიდა კაპიტალის ბაზრის უფრო განვითარება, მაგრამ რაც ეს ხარებ ქვეყანაში წარმოუდგენელია, რომ ხალხმა დაიწყოს იმდენი დანაზოგების გაკეთება, რომ უცხოური ინვესტიცია სიტყვაზე ჩაანაცვლოს. ხო, თან უკვე რაც ინვესტიციებია განხორციელებული საქართველოში უცხოურია თუ ადგილობრივია, მას არის ესეთი ამორტიზაციას განიცან სფეროთაც განიცან შარშარო მილიარდი დოლარის, თუმცა აღარ არის მილიარდი დოლარის მოაკლდა მასღირებულება. ეს დანაკლისი უნდა შეიფსოს და შემდეგ მას უნდა დაემატოს ზემოდან ახალი ინვესტიცია, რადგან ჩვენ ყოველ წელს დაგჭირდა უფრო მეტი ინვესტიცია, როგორც შიდა, ასევე უცხოური აქ და შევაჯამოთ ჯამში, ვიდრე წინა წელს, რომ დავრჩეთ რაღაც განვითარების თუნდაც იგივე ეტაპზე, რასაც ვიყავით. ამიტომ რომ დიდარ ქვეყნებს უჭირთ უფრო პროგრესის მიღწევა, ვიდრე ღარიბ ქვეყნებს, ხო? როცა ასობით და ათობით მილიარდი დოლარი გჭირდება, რომ მოიზიდო ახალი რომ ეკონომიკური განვითარების ტემპი რაღაც შეინაცვლო, გაცილებით რთულია, ვიდრე 1-2 მილიარდია საუბარი, ხო? 1-2 მილიარდი მართლა შეიძლება ერთი დიდი პროექტით ხო და აუცილებლად მინდა სტატიაშიც მაქვს ნახსენები, თქვა ანაკრიის სპორტის თემას შევეხო, რომელიც პერსპექტივაში ყველაზე ახლოს, ყველაზე მსხვილი საინვესტიციო პროექტი ეს გვიდგას თვალწინ, რომელსაც აი მიდის მოლაპარაკებები ერთ-ორ თვეში თუ წარმატებით დასრულდებოდა ეს მოლაპარაკებები, დაახლოებით 2020 წლის ბოლომდე საუბარია 500 მილიონ დოლარის ინვესტიციაზე. ეს არის ყველაზე მოკლე გზა, რომ უცებ ბევრი ფული ეს თქვა შემოვიტანოთ. ხო, არანაირ სხვა დიდ პროექტზე ეს ჯერ საუბარიც არ არის და ხედავ თვითონ ამ პროექტის გარშემო რა ხდება. ჯერ ბოლო პასუხი არ აქვს ველოდებით. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, რაც დარჩენილი მოხდება თუ არა და ხო არ გადავადება და ასე შემდეგ. აი, მაგალითად, რა შეიძლება მოხდეს, რომ უცებ ჩვენ ამოვქაჩოთ ესე თქვა ეგ სიტუაცია და 2017 წლის დონეს დაუბრუნდეთ, ერთ-ერთი ანაკრიის პორტი, რომ შეიძლება 200-300 მილიონი დოლარი უკვე ამან მოიტანოს 2019 წელს და როგორც ან 200 კიდე 2020 წელს. იმედია რომ ამასთან დაკავშირებით გვექნება უახლოეს მომავალში ინფორმაცია და თუნდაც ამ მხრივ შევსება ჩვენი საგარეო ინვესტიციების პორტფელი 2019-2020 წლის დასაწყისისათვის. მადლობა ბესენებისათვის. მადლობა მარიამ შენ ასევე ინფორმაციული შევსებისათვის. ბესენ ამჩაოძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროს ანალიტიკოს მასპინძლობით საქმიანი ეთერში დეტალურ რა თქმა უნდა ინფორმაციას ამ საუბართან დაკავშირებით BMG-ზე ნახავთ, მაგრამ სტატია შეგიძლიათ წაიკითხოთ Forbes Georgia's ბოლო ნომერში. ნახლა წინ სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. TBC უზბეკეთში წამყვანი გადახდის პლატფორმის Pay-me-ის შეძენით შევიდა ამ ტრანზაქციით TBC 50%-ით თავის მომხმარებელთა რაოდენობას ზრდის და 3.5 მილიონზე მეტ ადამიანს მოემსახურება. არაფორმალური დასაქმება და ციფრული ეკონომიკა საერთაშორისო ექსპერტებმა დასაქმების სფეროში არსებულ გამოწვევებზე დასკვნა შეიმუშავეს. არის თუ არა თბილისის მაღაზიებში საფრთხე შემცველი საღებავებით შეღებილი ტანსაცმელი, კვლევის შედეგებს გაგაცნობთ, ცოტა მოგვიანებით უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ამ კვლევის მიზეზებზე და შედეგებზე. ცეცხლების ზრდა შენელებულია და მიზანიც ეს იყო. ასე აფასებს მიმდინარე პერიოდზე სების რეგულაციების გავლენა საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი არჩილ გაჩეჩილაძე ამბობს, რომ რეგულაციების გადახედვის აუცილებლობას ის ვერ ხედავს. ეს ეროვნული ბანკის პრეროგატივაა და მათი განსასაზღვრია რა მომენტში მიიღებენ გადაწყვეტილებას. კითხვაზე გაჯანსაღდა თუ არა საბანკო სექტორი რეგულაციების შემდეგ და მისი პასუხისმგებლობის დონე თუ ამაღლდა, ბანკის მმართველი ამბობს, რომ ეს სექტორი ისედაც ჯანსაღი იყო. ერთი რამის თქმა დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, პორტფელის და შენელებულია, თუმცა მე ჩვენ როგორც გვესმის, ალბათ მიზანიც ეს იყო რეგულაციის. საბანკო სექტორი საკმაოდ ჯანსაღი იყო და ეს ასე ვთქვათ, ერთ-ერთი გამორჩეულად მართული საერთაშორისო სტანდარტებით სექტორია და შესაბამისად გამოსაყოფია ალბათ რამოდენიმე მსხვილი ბანკი ამ კუთხით. რაც შეეხება იმას გაჯანსაღებას, ასე ვთქვათ, ალბათ იგულისხმებოდა ის ფაქტი, რომ მომავალი კრიზისების დროს მოლოდინი არის, რომ უფრო მყარი იქნება, კიდევ უფრო მყარი იქნება საბანკო სექტორი.
ეგრეთ წოდებული საბანკო რეგულაციების ნეგატიურ გავლენაზე ძირითადად საუბრობენ სავაჭრო ცენტრები, ავეჯის და ტექნიკის მაღაზიები და ასევე სამშენებლო კომპანიები, რომ მათ მკვეთრად შეუმცირდათ განვადებები და შესაბამისად გაყიდვები. პარალელურად კი ცნობილია, რომ ეროვნული ბანკი ჯერჯერობით რეგულაციების გადახედვაზე არ ფიქრობს. კომპანიაზე ამბობს, რომ შესამჩნევია სამომხმარებლო სესხების კლება და იზრდება ბიზნეს სესხები, რაც ეროვნული ბანკის მიზანს წარმოადგენს. ცენტრალური ბანკის პრეზიდენტთან BMG-მ დასვა კითხვა ხუმარ აპირებს შეხვდეს კომპანიაზე არასაფინანსო სექტორს, მათ შორის ტექნიკის მაღაზიებს ან სამშენებლო კომპანიებს. ეროვნული ბანკის პოლიტიკა ზოგადად არ არის მიმართული იმაზე, რომ ერთი რომელიმე გამოყოფილი სექტორის, ეკონომიკის სექტორის თან დაკავშირებით იმუშაოს. რადგან ეროვნული ბანკის პოლიტიკა ზოგადად და მთლიანად ქვეყნის მაკროეკონომიკურ სტაბილურობას, მის შენარჩუნებას უნდა უწყობდეს ხელს, იქნება ეს დაბალი და სტაბილურული ინფლაციით, ფინანსური სტაბილურობით, გამჭვირვალობით და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი რეგულაციის სფერო ეს არის საფინანსო სექტორი, საფინანსო სექტორის მომხმარებელი და ზუსტად ამ მიმართულებით მუშაობთ. რა თქმა უნდა, ის შეხვედრები, რომელიც ექნება აუცილებელი და ის ინფორმაცია, რომელიც უნდა მივიღოთ, მაგრამ ჩვენთვის ამოსავალი წერტილი ამ შემთხვევაში არის ფინანსური სექტორის წარმომადგენლები და ფინანსური სექტორის მომხმარებლები. ბანკებისთვის უცხოურ ვალუტაში მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის 28%-მდე გაზრდა, რომელიც უკვე 16 მაისიდან კიდევ 30%-მდე გაიზრდება, გააძვირებს თუ არა დოლარში სესხებს. ეს კიდევ ერთი კითხვა, რომელიც BMG-მ დასვა კობაგონეტაძესთან და ასევე ხომ არ დაუკარგავს მიმზიდველობას უცხოურ ვალუტაში დანაზოგების გაკეთებას ან პირიქით ლარში წახალისებას ეს სიახლე. თუ როგორ მოხდება ვთქვათ ამის რეალიზება ბანკის მიერ, ეს შესაძლებელია იყოს დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთების შემცირებით, ეს შესაძლებელია იყოს სესხების საპროცენტო განაკვეთის გაზის, ეს უკვე დამოკიდებულია თითოეული ბანკის სიტუაციაზე და რა ბიზნეს მოდელი აქვს კომერციულ ბანკს, მაგრამ ზოგადად ეს ყველაფერი არის ერთ-ერთი მიმართულება, რომლითაც ფინანსური სტაბილურობა უნდა გამტკიცდეს ლარით სესხების გაცემის სტიმულის შექმნით. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის 2019 წლის ბიუჯეტის პირველი კვარტლის შესრულების მაჩვენებლების მიხედვით შემოსულობების გეგმა გადაჭარბებით არის შესრულებული. აჭარის ბიუჯეტის შემოსულობების 2019 წლის პირველი კვარტლის დაზუსტებული გეგმა 58,883,500 ლარით განისაზღვრა, ხოლო ფაქტიურმა შესრულებამ კი 67 მილიონს გადააჭარბა, რაც გეგმის 114.2% იყო. ბიუჯეტის შესრულების მაჩვენებლების მიხედვით 2019 წლის რესპუბლიკური ბიუჯეტის პირველი კვარტლის შემოსავლების უდიდესი ნაწილი საერთო შემოსავლების 95.2% გადასახადებზე მოდის, რომელიც მხოლოდ შემოსავლო გადასახადს მოიცავს და საანგარიშო პერიოდის საშემოსავლო გადასახადის გეგმა განისაზღვრა 54,800,000 ლარით, ხოლო ფაქტიურმა შესრულებამ კი 61,886,000 ლარი შეადგინა, ანუ გეგმის 112.9%. ამავე პერიოდისათვის ბიუჯეტის სხვა შემოსავლების გეგმა იყო 1,722,000 ნახევარი ლარით განსაზღვრული, შესრულებამ კი 3,146,600 ლარი შეადგინა და გეგმის 182.7%. ქონების პრივატიზაციის მიმართულებას რაც შეეხება, პირველი კვარტლის გეგმა ფაქტიური შესრულების მიხედვით, ანუ გეგმის არსებული მონაცემების შედარებასთან იყო 93.9%-ით გააჭარბებით შესრულებული. რაც შეეხება ხარჯებს, 2019 წლის 3 თვის რესპუბლიკური ბიუჯეტის გადასახდელების დაზუსტებული გეგმა ფაქტიური დაფინანსებასთან შეფარდებით იყო 91.8%-ით განსაზღვრული. არის თორე თბილისის მაღაზიებში საფრთხის შემცველი საღებავებით შეღებილი ტანსაცმელი სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრმა თბილისის მაღაზიებში შეძენილი 20 სხვადასხვა ფირმის მაისურის შემოწმება გადაწყვიტა და შედეგები გუშინ წარმოადგინა. კვლევა აზოსაღებავების შემცველობაზე იყო ჩატარებული და როგორც ცენტრი აღნიშნავს, აზოსაღებავები ზოგადად ფართოდ გამოიყენება ქსოვილებისა თუ ტყავის შესაღებად და კანთან ხანგრძლივი შეხების დროს ისინი ხელს უწყობს არაერთი დაავადების წარმოშობას. ამ კვლევის შედეგებზე ცოტა მოგვიანებით სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, თუმცა იმ ნიმუშებიდან, რომელიც კვლევის ფარგლებში იყო შესწავლილი, აზოსაღებავები არც ერთ ტანისამოსზე არ არის აღმოჩენილი.
ბათუმი შესაძლოა საკრუიზო მარშრუტში ჩაერთოს, როგორც გრამოფონას ბურგასის პორტის დირექტორმა განაცხადა, უახლოეს პერიოდში საკრუიზო ლაინერი გაემართება მარშრუტზე ბურგასი, ვენა, კოსტა-რიკა, ოდესა, სოჭი, ბათუმი და სამსუნის მიმართულებით. უკანა გზის ბოლო გაჩერება ბურგასი ან სტამბოლი იქნება. ბურგასის პორტის ხელმძღვანელობა კი თავის მხრივ იმედოვნებს, რომ ბათუმის პორტი კვლავ დაბრუნდება საკრუიზო რუკაზე და უცხოური მედია წერს, რომ კრუიზული მარშრუტის ინტერესი არა მხოლოდ ბულგარეთს აქვს და შესაბამისად საქართველოსაც საინტერესოა. თურქეთიც აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებაზე და რამდენიმე თვის წინ ბურგასში თურქეთის კონსულმა აღნიშნა, რომ მოლაპარაკებები ფინალურ სტადიაზეა ამ საკითხთან დაკავშირებით. ბოლო პერიოდში კრუიზული კომპანიებისათვის შავ ზღვაზე სიტუაცია შედარებით დასტაბილურებულია და ეს არჩენს, მათ შორის მოუდის, რომ ბათუმთან დაკავშირებითაც შესაძლოა გეგმები იყოს უფრო გრძელვადიანი. თაწმინდაზე კემპინსკი 2020 წელს უნდა გაიხსნას, ბრენდი ემკვადრად შემოყავს, სასტუმრო მინიმუმ 95 ნომერს გააერთიანებს, სტუმრებს კი 2020 წლის მესამე კვარტლიდან მიიღებენ. დეველოპერულმა კომპანიამ სასტუმროებისათვის ქსელის განვითარების მიზნით ხელშეკრულება კემპინსკი ჰოტელთან უკვე გააფორმა, დამსვენებლებს კი ქალაქში ყველაზე დიდი ფართის სტანდარტულ ნომრებს შესთავაზებენ და კიდევ უფრო ფართო ლუქსებს. სასტუმროს როგორც წინასწარ არის ცნობილი, ხედები ექნება განსაკუთრებული ნომრების ტერასებიდან, ასევე ყველა სტუმრისათვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს სასტუმროს ბოლო სართულზე განთავსებული ტერასიდან ხედი, თაწმინდაზე კემპინსკის მიმდებარედ ასევე კლდეში არსებულ გვირაბში ღვინის ბარის მოწყობაა დაგეგმილი, სადაც ვიზიტორებისათვის ქართული და ევროპული ღვინის შეთავაზებას აპირებენ. საქართველოში ტიხრული მინაქრის მუზეუმი გაიხსნება, ამისათვის მინაქრის ხელოვნების გალერეას მთავრობა პირდაპირ მიყიდვის ფორმით თბილისში ერეკლე მეორის ქუჩაზე მდებარე მიწის ნაკვეთს და შენობას მიყიდის, გარიგების ღირებულება კი 564,005 ლარი იქნება. პირობის მიხედვით ადგილზე 42 თვეში ტიხრული მინაქრის სამუზეუმო სივრცე უნდა მოეწყოს. ევროპული ინვესტიცია წალკაში, კერძოდ დაშბაშის კანიონზეა დაგეგმილი კას გრუპის საქართველოს ამ კუთხის ტურისტული პოტენციალით დაინტერესება უკვე ჩვენთვის ცნობილია და რამდენიმე ათეული მილიონი დოლარის ინვესტიციის განხორციელებასაც აპირებენ. კას გრუპის ბიზნეს პორტფელის მიღმა დაშბაშის პროექტზე ისეთ ძალიან მრავალფეროვანი და საინტერესო არის და კიდევ უფრო საინტერესო გახდება ამ ინვესტიციის განხორციელების შემდეგ, როგორ აფასებს ისრაელელი ინვესტორი საქართველოს ბიზნეს გარემოს და რა გამოწვევებს ხედავენ ბაზარზე, ამასთან დაკავშირებით მთელი ინტერვიუ ელენე ჩომახიძემ მოგვიმზადა. მოდით თავდაპირველად გვითხრით რა პროექტებით არის წარმოდგენილი კას გრუპი საქართველოში. როდის ჩამოხვედით პირველად ამ ქვეყანაში და რა გახდა თქვენი დაინტერესების მიზეზი? საქართველოში 5 წლის წინ ჩამოვედით და თავიდანვე მრავალპროფილური ბიზნეს საქმიანობით დავკავდით. პირველი რაც გავხსენით იყო ქალაქში უდიდესი სამრეცხაო, რომელიც კომპანია TLS-ის ბრენდის ქვეშ გავხსენით და რომელიც თბილისის სასტუმროების 80%-ს ემსახურებოდა. პარალელურად დავიწყეთ სასტუმროს მშენებლობაც, ისევე როგორც საოფისე ფართების. მე მაინც ვთვლი, რომ ყველაზე საინტერესო და გამოწვევებით სავსე პროექტი, რომელიც განვახორციელეთ, იყო City Box-ის პროექტი. ეს პროექტი ტურიზმის განვითარებას მნიშვნელოვნად დაეხმარა. საუბარია საზოგადოებრივ საპირფარეშოებზე, რომელიც ქალაქში განთავსებული და აღჭურვილია როგორც Wi-Fi სისტემით, ისე სხვა ძალიან საჭირო ელემენტებით. გამოდის, რომ თქვენ მეტნაკლებად მაინც ტურიზმითა და უძრავი ქონების სექტორით ხართ ყველაზე მეტად დაინტერესებული საქართველოში, ხომ ასეა? ცხადია, ტურიზმი საქართველოში ყვავის, თუნდაც ისრაელში საქართველო ყველაზე სასურველი ტურისტული ლოკაციაა. ამის დასტურია საქართველოს მიმართულებით ფრენების რაოდენობაც 9 რეისი დღეში. რა სიტყვით საქართველოს ბიზნეს კლიმატზე? ალბათ დამეთანხმებით 5 წლიანი გამოცდილება გაძლევთ ობიექტური შეფასების საშუალებას. გეტყვით, რომ დასაწყისში როცა აქ ჩამოვედით, უფრო მარტივი იყო ბიზნესის კეთება, ახლა კი დღითი დღე პროცესები რთულდება. ბიუროკრატია ალბათ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა დღეს. ამის გამო ბიზნეს პროცესები უფრო შენელდა თავდაპირველთან შედარებით. თქვენ იცით, რომ ბიზნესის კეთების რეიტინგში საქართველო ბოლო წლებია მოწინავე პოზიციებს ინარჩუნებს. უფრო მეტად კონკრეტულად რომ გითხრათ, რაში ხედავთ პრობლემას?
მე მხედველობაში მაქვს ის დამატებითი საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც ბოლო პერიოდში აქტიურად ხორციელდება საქართველოში. ყოველი ახალი კანონი დამატებითი ბიუროკრატიული ბარიერია ბიზნესისთვის. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, გართულებულია ნებართვების გაცემის საკითხი. მაგრამ რაც შეეხება ბიზნესის რეგისტრაციას და ქონების რეალიზაცია შესყიდვის თემას, ამ კუთხით საქართველოს ერთ-ერთი საუკეთესოა, თუნდაც იმ 20 ქვეყანას შორის, რომელშიც მე მქონია ბიზნეს საქმიანობა. როგორც ბიზნესმენი, რას გვეტყვით საკუთრების დაცულობის თვალსაზრისით საქართველოზე? ამ კუთხით ჩვენ გრძნობ თავს დაცულად. მეტიც მე ვისურვებდი, რომ ისრაელშიც ასე გამართულად და ეფექტიანად მუშაობდეს სისტემა. გრძნობთ თუ არა მხარდაჭერას და ხელშეწყობას საქართველოს ხელისუფლების მხრიდან? დიახ, ჩვენ ვხედავთ მათ მხარდაჭერას და მათ სურთ უცხოური ინვესტიციები საქართველოში. ამ მხრივ კომფორტულად გრძნობ თავს. წალკაში მიმდინარე პროექტზე რომ გითხრათ უფრო მეტი. ფიქრობ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი უნიკალური პროექტი საქართველოში, რომელიც ყურადღებას მიიქცევს საერთაშორისო მასშტაბით. საქართველოშიც კი დაშბაშის კანიონის შესახებ საზოგადოების მცირე ნაწილს აქვს ინფორმაცია. სწორედ ამ კანიონზე ვაშენებთ შუშის ხიდს, რომლის შუაგულშიც იქნება განთავსებული ბარი მიწიდან 200 მეტრის სიმაღლეზე. მხოლოდ ამ ხიდისთვის 15 მილიონი დოლარის ინვესტიციას ვახორციელებთ. გარდა ამისა, მთლიანი პროექტი მოიცავს საფესტივალო ტერიტორიას, სტუმროს, სამმაუს, ზიპლაინს და სხვა ღირსშესანიშნაობებს. პროექტის ჯამური ღირებულება 40 მილიონი დოლარია, რომელიც მომავალი 3-4 წლის განმავლობაში ეტაპობრივად განხორციელდება. ხოლო ხიდს რაც შეეხება, ის 2020 წლის ივლისში გაიხსნება. საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარება ყოველ წელს საშუალოდ 4.8%-ით იზრდება. 2018 წელს ბუნებრივ გაზზე მოთხოვნა იყო 3.2%-ით შემცირებული. მიზეზი კი საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელმა კომისიამ ანგარიშში ახსნა და მიუთითა, რომ ერთ-ერთი განმაპირობებელი სხვათა შორის თბილი ზამთარი იყო. უშუალოდ კომისიის მიერ გაწეული მუშაობის შესახებ ანგარიშში ისიც აღნიშნულია, რომ გასულ წელს განსაკუთრებული ყურადღება მომხმარებლების უფლებების დაცვაზე, ინოვაციური პროექტების ეფექტებზე და მარეგულირებელ წინაშე არსებულ გამოწვევებს გაკეთა. სხვათა შორის გუშინ 1 მაისიდან ამოქმედებული შესაძლებლობის გამოყენებით და გათვალისწინებით საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციამ ბუნებრივი გაზი აუქციონზე გაიტანა და სრულად იყო ათვისებული ამ აუქციონზე წარმოდგენილი ლოტი. ბევრი საინტერესო თემა გვაქვს ირინა მილორავასთან განსახილველი, რომელიც უკვე სტუდიაში შემოგვირდა და მოგესალმებით ქალბატონო ირინა, იმისათვის რომ და მადლობა იმისათვის რომ ჩვენთან ერთად ხარ. საკონტროლო წელი ანგარიში იყო. პაუზის დროს მოვასწარით რომ ამ თემაზე გვესაუბრა და მინდა რომ რამდენიმე თემას შევეხო. მოდით ჯერ მთლიანი შეჯამებისათვის მოგცემთ დროს, გასული წლის მუშაობა რომ შევაჯამოთ, ის სიახლეები და ინოვაციური მიდგომები, რომელიც სემიქს აქვს დანერგილი, რა შეიცვალა, რა გამოწვევები დაგრჩათ და რას გეგმავთ, აი პირველი ნაწილში ეს რეზიუმირება გავაკეთოთ ამისი. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, გუშინ ჩვენ გამოვაქვეყნეთ ანგარიში, გადაუგზავნეთ პარლამენტს, პრეზიდენტს და საქართველოს მთავრობას. ეს ტრადიციულად არის დიდი ანგარიში, იმიტომ რომ აქ არ არის მხოლოდ კომისიის საქმიანობის შესახებ ინფორმაცია, აქ არის ბაზრების მიმოხილვაც, შესაბამის სექტორების მიმოხილვაც და ამით იქნება დაინტერესებული ადამიანებისთვის საინტერესო. მე ძალიან მოკლედ შევჩერდები იმ ძირითადად ასე ვთქვათ სიახლეებზე, რაზეც 2018 წელს ჩვენ ვიმუშავეთ ძალიან ინტენსიურად, რაზეც ასევე გავაგრძელებთ 19-ში მუშაობასაც და თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ 18 წელი გამოვაცხადეთ მომხმარებელთა უფლებების დაცვის წლად და ძირითადი აქცენტები იყო აი ეს მიმდინარე საქმეებთან ერთად იყო გადატანილი ახალ ინოვაციურ პროექტებზე, რომელიც პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი პროექტებია, სემიკის პროექტებია. ეს პირველ რიგში გახდათ ეგრეთ წოდებული ელექტრონული ჟურნალი. ჩვენ შარშან მივიღეთ ერთიანი დოკუმენტი, სადაც ავსახეთ მომსახურების ხარისხთან დაკავშირებული ყველა სტანდარტი და მოთხოვნა, რომელსაც ჩვენ უყენებთ კომპანიებს, ეს არის მოთხოვნები, როგორ უნდა მოემსახურონ ისინი მომხმარებლებს და ამის გაგრძელება იყო ელექტრონული ჟურნალის შექმნა, სადაც ჩვენ ხედავთ ონლაინ რეჟიმში, როგორ ემსახურება კომპანია თითოეულ მომხმარებელს. იმ წუთიდან, რა წუთიდანაც შედის მაგალითად განცხადება კომპანიაში, ჩვენ უკვე ვხედავთ, რა ვადებში გაეცა პასუხი, მოხდა რეაგირება, როგორი იყო, ასე ვთქვათ, შინაარსობრივ მონიტორინგსაც უწევთ. ეს იყო ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც სხვათა შორის იყო ძალიან ერთ-ერთი
თავარი კომპონენტი, იმიტომ რომ ჩვენ doing business-ში წავიწიეთ 9 ადგილით წინ, სოფლიო ბანკის წარმომადგენლები იყვნენ. კი ბატონო, სოფლიო ბანკის წარმომადგენლები იყვნენ ამ პროექტით ძალიან დაინტერესებულები, ასევე რამოდენიმე სხვა მოლდოვეთის მარეგულირებელი კომისიის წარმომადგენლები იყვნენ სპეციალური ვიზიტით აი ამ პროექტთან დაკავშირებით. იუსტიციის სახლის პროექტი აუცილებლად უნდა გამოვყო, ეს არის ერთობლივი პროექტი სემეკის და იუსტიციის სახლის. ჩვენ გამოვიყენეთ იუსტიციის სახლი როგორც ბრენდი, იმისთვის რომ მომხმარებლისთვის გაგვემარტივებინა რამოდენიმე მომსახურების მიღება, ეს იყო აბონენტად რეგისტრაცია. ეს პროექტი თუმცა არ დასრულებულა, იმდენად რამდენადაც ჩვენ სხვადასხვა ასე ვთქვათ სერვისების დამატებას გეგმავთ. ჩვეულებრივად გავაგრძელეთ ისევ მისტიური მომხმარებლის პროექტი, მისტიური მომხმარებლის პროექტის ფორმატში ჩვენ უკვე ადგილზე ვამოწმებთ კომპანიებს, როგორ ემსახურებიან ისინი სერვის ცენტრებში და ეს პროექტები ასევე გაგრძელდება 2019 წელსაც. რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა მაინც ენერგეტიკულ ბაზარზე იყო ბაზრის გახსნა და შესაბამისად მარეგულირებელი კომისიაც იყო ამ პროცესში ჩართული, იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ, რომ გვინდა ახალი კონკურენტული ბაზარი, ბაზრის ლიბერალიზაცია, რაც ნიშნავს იმას, რომ საბითუმლო ბაზარზე უნდა გავიდეს მეტი მომხმარებელი. კარგით, მოდით ამაზე დაგვიწყოთ. რამდენად აღმოჩნდა ბიზნესი ამ ნაწილში ისეთივე ენთუზიაზმით, როგორიც იყო სემეკი, ჯერ კიდევ გასულ წელს ამ სტუდიაში, როგორი პროგნოზების თქვენ გქონდათ და მიუხედავად გუშინდელი აუქციონის შედეგების, რომელიც მაყურებელს უთხარი, რამდენად იყო კომუნიკაციისას ბიზნესის მხრიდან დანახული სიკეთეები, რაც შეიძლება მათ მიიღონ და რა პრობლემებზე საუბრობენ ისინი, რას ელოდებით 2018 წლის განმავლობაში ამ ნაწილში. 2019 წლის განმავლობაში. ესე იგი, პირველი სიგნალი გავყოთ ელექტროენერგეტიკული ბაზარი და ბუნებრივი გაზის სექტორი. ელექტროენერგეტიკულ ბაზარზე ეს კომპანიები, 10 კომპანიაზეა საუბარი, ინფორმირებული იყო ჯერ კიდევ 2017 წელს, იმიტომ რომ გახსნა იმ მოცულობით, რა მოცულობითაც დღეს გაიხსნა ბაზარი, 1 წლის წინ უნდა განხორციელებული იყო, თუმცა ზუსტად იმიტომ, რომ ყველა ამ ასე ვთქვათ პროცესში ჩართულმა უწყებამ ეკონომიკის სამინისტრომ, კომისიამ, ოპერატორებმა, სისტემის ოპერატორებმა, ბაზრის ოპერატორებმა ჩათვალეს, რომ მომხმარებლები არ იყვნენ საკმარისად მზად აი ამ სიახლისთვის, დაახლოებით 1 წლიანი გადავადება მოხდა ამ პროცესის. პირველ ეტაპზე გავიდა მხოლოდ 4 მომხმარებელი და ეხლა უკვე დაემატა 10 მომხმარებელი. ეს პროცესი არ დავიწყოთ იქიდან, რომ გარდაუვალი და აუცილებლად განსახორციელებელი, იმიტომ რომ დიდხანს გამონაწილებელი კომპანიების ქუდის ქვეშ მომხმარებლები ვერ იქნებიან. ჩვენ ბაზრის გახსნას როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ მომხმარებელი გადის ბაზარზე და ელექტროენერგიის ფასზე თვითონ ესაუბრება გენერაციის ობიექტს. მას ფას არ უდგეს მარეგულირებელი კომისია და არც არავინ. ამიტომ ეს პროცესი რაღაცნაირად უნდა დაწყებულიყო. მე მესმის ამ ადამიანების შიში, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, ჩვენ გვჭირდება უფრო გამჭვირვალე ბაზარი. სწორია, იმიტომ რომ ბაზრების ორგანიზებული ბაზრები არის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი აი ამ ბაზრის ნორმალური ფუნქციონირებისთვის. აქ იგულისხმება ერთი დღით ადრე ბაზარი, სადაც მაგალითად მომხმარებელი მივა და განაცხადს გააკეთებს მეორე დღისთვის. აქ იგულისხმება საბალანსო ბაზარი. ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ეს ბაზრებიც ჩაირთვება, მაგრამ ძირითადი ინსტრუმენტი, რომელიც ამ შეთავაზებულია ამ მომხმარებლისთვის, ის ადგილზეა. ეს არის ორმხრივი ხელშეკრულებები. ასეც ქვია ჩვენ ბაზარს ორმხრივი ხელშეკრულებების ბაზარი, ანუ მათ აქვთ თავისუფალი არჩევანის უფლება. მესმის, რომ ეს გარკვეულ შიშებს იწვევს, მაგრამ მეორე მხარეს არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ არის 90-მდე გენერაციის ობიექტი. ამიტომ ეს, ასე ვთქვათ, კონკურენტული ბაზრის წინაპირობები ადგილზეა. ეხლა უკვე ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, როგორ განვითარდება ასევე მიმწოდებლის ინსტიტუტი. ჩვენ ბოლო ცვლილებით დაემატა ასევე მიმწოდებლის ინსტიტუტი, მარტივად რო ავხსნა, თუ მაგალითად მე საწარმოს, რომლის პროფილური საქმიანობა არ არის ელექტროენერგიით ვაჭრობა, არ მინდა რომ ვიარო აი ამ 90 გენერაციის ობიექტთან კარდა ვივაჭრო, იარსებებს ეგრეთ წოდებული შუამავალი კომპანია, მიმწოდებლის ინსტიტუტი, რომელიც შეკრავს კალათს, იყიდის მაგალითად რამოდენიმე გენერაციის ობიექტისგან ელექტროენერგიას, ასევე პირობითად დაიმატებს იმპორტს, შექმნის კალათს და აი ამ პროდუქტს შესთავაზებს უკვე მომხმარებელს. მთელი წლის მანძილზე მათ შორის. და იმედია ეს ნაწილი გამართულად იმუშავებს და იქნება ენთუზიაზმიც მათ შორის იმ შეცდომით, რომ გამართულ მუშაობასთან დაკავშირებით მე ვახსენე, რომ კომისია აღარ დაადგენს ტარიფს და იყო რამოდენიმეჯერ კითხვა, რომ ეს
ეს ხო არ ნიშნავს იმას, რომ კომისიის ასე ვთქვათ ფუნქცია და ჩართულობა შემცირდება. არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ კონკრეტულ ბაზარზე პირიქით კომისიის ფუნქცია იზრდება იმ კუთხით, რომ მონიტორინგი ძლიერდება, რომ არ მოხდეს არაკეთილსინდისიერი გარიგებები, რის რისკიც სამწუხაროდ მაღალია როგორც წესი პატარა ბაზრებზე. და მით უმეტეს, როცა ასეთი სენსიტიურია ჩვენთან ფასის ზრდის შესაძლებლობასთან დაკავშირებით მოსახლეობის მოწყობილობიდან გამომდინარე. კარგი, ეხლა მინდა რომ ვისაუბროთ იმ სტატისტიკაზე, რომელიც 2018 წელს ჰქონდა ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალური იყო თან ეს თემა და კონკრეტული რიცხვებით და ფაქტებით გავაანალიზოთ, რა ხდებოდა ენერგეტიკულ ბაზარზე საქართველოში მოხმარება მიწოდების თვალსაზრისით. იმპორტის ნაწილი მნიშვნელოვანი არის და იმპორტშიც ზრდა ჰქონდა ბოლო მარტის მონაცემებშიც მნიშვნელოვანი ზრდა იყო. ენგურჰესზე იყო ასევე მიწოდებასთან დაკავშირებული პრობლემები. პირველ რიგში ვიდრე კითხვებს დავაზუსტებ, სრული სურათისათვის დღეს რა მონაცემები გვაქვს, როგორი იყო 2018 წელი და 2019 წლის პირველი 3 თვის მონაცემებიც იყო. სულ რამოდენიმე მონაცემი დაგვანახებს რეალობას, რა ხდება ელექტროენერგეტიკულ სექტორში. მოხმარება ბოლო წლებში იზრდებოდა საშუალოდ 5%-ით და ბოლო წელი 2018-17 შედარებით გაიზარდა თითქმის 8%-ით. ეს ნიშნავს იმას, რომ გაზრდილ მოხმარებას რაღაცა უნდა უპასუხოს. გენერაციის მხარეს თუ შევხედავთ, 7 გენერაციის ობიექტი შევიდა ექსპლუატაციაში, ჯამური სიმძლავრე არის 65 მეგავატი და ზოგადად გენერაციაში ზრდა გვაქვს 2%-მდე, 1.6%-ია თუ არ მეშლება. ეს ნიშნავს იმას, რომ გენერაცია ვერ ეწევა მოხმარებას. ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ იზრდება, არავინ არ გათიშულა, ხო, მომხმარებელი ისევ მოიხმარს ელექტროენერგიას, ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცის ხარჯზე უნდა მოხდეს ელექტროენერგიის მიწოდების დაკმაყოფილება. ეს ხდება ელექტროენერგიის იმპორტის ხარჯზე. და ჩვენ ქვეყანა ვხდებით იმპორტდამოკიდებული და ეს იმპორტდამოკიდებულება იზრდება წლიდან წლამდე. იმიტომ რომ ზარდი არის მოთხოვნის. ზარდია მოთხოვნა, ადგილობრივი გენერაცია ვერ ეწევა და იზრდება იმპორტი. რო შევხედოთ ახლა იმპორტის ზრდას 2016 წელს რო შევადაროთ, 2016 წელთან შედარებით იმპორტი არის 3-ჯერ გაზრდილი. ეს არის ჩემი აზრით ძალიან სერიოზული სიგნალი იმისთვის, რომ ასე განვითარება და ასე გაგრძელება არაფრით არ შეიძლება. ძალიან ცუდი კიდე რაც ხდება არის ის, რომ იმპორტთან დაკავშირებით, აი პროცენტულ წილზე კეთდება ძალიან ხშირად აქცენტი, რომ 10%-ია ჯამური მიწოდების 10% და ეს რიცხვი შეიძლება ვინმეს არ ხვდება ტრაგიკულად ყურში, ხო? თუმცა ეს არის წლის შედეგი. აუცილებლად უნდა შევხედოთ კონკრეტული თვეების მონაცემებს და კონკრეტულ თვეში როცა მაღალია მოხმარება, როდესაც გენერაცია გვაქვს დაბალი, იმიტომ რომ ჰიდროგენერაციას აქვს ეს სეზონურობა და იქ უნდა ვნახოთ იმპორტირებული ელექტროენერგიის წილი რამდენია თვის ჭრილში. და ოპოზიციის წარმომადგენლები შედგენილ 30%-ს აღწევს, ანუ 10%-მა უნდა მოგვატყუოს. კონკრეტულ თვეებში იმპორტის წილი არის 30%, ანუ 30%-ით ვართ დამოკიდებული მეზობელი ქვეყნის ენერგეტიკულ მატარებლებზე. აქ თუ ჩავრთავთ თბოელექტროსადგურების კომპონენტსაც, რომელიც ასევე იმპორტირებულ გაზზე მუშაობენ, წარმოვიდგინოთ რამხელა ჩვენი ენერგეტიკული დამოკიდებულება მეზობელი ქვეყნებში. უფრო მეტად გასაგებად რომ თქვა, შეიძლება რომ ისევ მოხდეს ისეთი ფაქტი, როგორც მოხდა, ნუ არა ვართ ხამ შემთხვევაში მხოლოდ რუსეთზე დამოკიდებული, რომ ერთ დღეს გავითიშოთ, უბრალოდ არ ქონდეს დენიან გაზი. რა თქმა უნდა, ეს რისკი მაღალია. ამავე დროს მე მინდა რომ ამ კითხვაზეც მივიღოთ თქვენ გაპასუხი ოპოზიციის წარმომადგენლები და სკეპტიკოსები ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ეს ზრდა განაპირობა ძირითადად მათ შორის მაინინგმა, რომელიც საქართველოში ბოლო წლებში აქტუალური იყო. რა წილი უკავია და რის ხარჯზე იზრდება ელექტრომოხმარება? ამ ნაწილში თუ შეგვიძლია რომ უფრო მეტი ინფორმაცია დღეს გავცეთ. ჩვენ სამწუხაროდ არ აქვს ინფორმაცია მაინინგის წილზე. იმიტომ რომ ზოგადად ცალკე ეს საწარმოები არანაირი ესე ვთქვათ განსხვავებული კრიტერიუმით არსად არ რეგისტრირდებიან, ხო? ისინი განსხვავებულ რეგულაციაში არ ექცევიან და ამდენად ვიცით რამოდენიმე დიდი მსხვილი მომხმარებელი და შევაფასოთ კი ბატონო მათი გავლენა ვიცით რომ მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მაინინგ საწარმო მოიხმარდა 300 მილიონს წლიურად, მაგრამ მე შემთხვევით არ მეხსენებია ეს 10 წლიანი საშუალო მონაცემები. წინა წლებში, როდესაც მაინინგის თემა საერთოდ არ იყო აქტუალური, მაშინაც მაღალი იყო. 5%-იანი იყო ზრდა და ჩავთვალოთ, რომ ეს 8%-იანი ზრდა, რომელიც გვაქვს ბოლო წლებში, მოდით ვთქვათ, რომ ეს 3%-იანი ზრდა არის მაინინგის ზრდა, თუმცა დადასტურებულად ამას ვერავინ ვერ იტყვის, მაგრამ მაინინგამდე ვიცით, რომ 5%-იანი ზრდა ჰქონდა ელექტროენერგეტიკულ სექტორში. იგივე საყოფაცხოვრებო სექტორში არის მოხმარების ზრდა, სადაც მაინინგის წილი მაღალი არ არის, ამიტომ მაინინგიც რო გავთიშოთ, პრობლემა ადგილზეა. 5%-იანი ზრდა გვაქვს და დაახლოებით 1-2%-იანი გენერაციის განვითარება მიყვება
მიყვება და პასუხობს აი ამ თუ ეს ტემპი 5%-იან იქნება ისეთი როგორიც იყო, მაგრამ თუ ეს ტემპი იქნება ისეთი როგორიც იყო 2018 წელს. დიახ, არაფერმა არ შეაჩერა ეს ტემპი. ჩვენ ყოველთვის სულ ქონდა მოლოდინი, აი მაგალითად, როდესაც ტარიფი გაიზარდა, როგორც წესი, ტარიფის ზრდას აქვს გარკვეული გავლენა მოხმარებაზე, მაგრამ ტემპი არსებითად არ შეცვლილა. რამოდენიმე თვე დაკორექტირდა, თუმცა ტემპი ზრდის სახეზეა. 2019 წლიდან და შემდეგ რა პროგნოზი გაქვთ? სწორედ ამ გრძელვადიანი, თქვათ, სტატისტიკის ანალიზის შემდეგ, რამდენი პროცენტით შეიძლება იგივე იმპორტირებულ ელექტროენერგიაზე დამოკიდებული გავხდეთ უახლოეს 3-5 წელიწადში, თუ მონაცემები არ შეიცვლება არც გენერაციის და არც მოხმარების ზრდის ნაწილში. ჩათვალეთ, რომ ზუსტად ის დისბალანსი, რაც ვახსენე, ზრდა არის 5%-იანი, გენერაციის ზრდა არის 1-2%, აი 3%-იანი, ასე ვთქვათ, სხვაობა ივსება იმპორტირებული ელექტროენერგია. ამიტომ აქ საუბარი არჩევაზეც არ არის. ჰესები არის, ასე ვთქვათ, უალტერნატივო გადაწყვეტილება და უალტერნატივო გამოსავალი აი ამ შექმნილი სიტუაციიდან. მე არ ვსაუბრობ იმაზე, რომ აუცილებელია ყველა ეს სანდო ინფორმაცია, სანდო გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი რომ უნდა ახლდეს, რომ საჭიროა აუცილებლად კომუნიკაცია ადამიანებთან, მაგრამ ჩვენ იგივე ამ ადამიანებს უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, რა მოხდება თუ ჩვენ ადგილობრივ გენერაციას არ განვავითარებთ. იზრდება იმპორტდამოკიდებულება, სამწუხაროდ შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ენერგეტიკა აღმოჩნდება ენერგეტიკის ეკონომიკის განვითარების შემაფერხებელი ფაქტორი და ალბათ განვითარებაც არ ჭირდება ამ სცენარს, რა სცენარით შეიძლება მოყვეს ენერგეტიკის არ განვითარებას. ენგურჰესის პრობლემა რა შეცვალა 2018-ის ბოლოსკენ და 2019-ის დასაწყისში ბაზრისათვის? ენგურჰესის პრობლემა არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ენგურჰესი პრაქტიკულად ჩვენ გვაქვს ალბათ 4-5 თვის განმავლობაში, ასე ვთქვათ, ხელშესახებად იმდენად რამდენადაც დანარჩენ თვეებში და როგორც წესი ზამთრის თვეა ჩვენთვის ყველაზე პრობლემატური, როდესაც იმპორტდამოკიდებულება მაღალია, ზამთრის თვეებში ენგურჰესის ელექტროენერგია მიდის აფხაზეთში. აფხაზეთის მიმართულებით იყო ერთი, ასე ვთქვათ, პოზიტიური ფაქტორი, აფხაზეთის მოხმარება შემცირდა წინა წელთან შედარებით და ეს იყო განპირობებული ისევ თბილი ზამთრით და ასევე გარკვეული, ასე ვთქვათ, გამრიცხველიანების პროცესი დაიწყო იქეთ მხარეს, რამაც მეტნაკლებად შეამცირა აფხაზეთის მოხმარება. თუმცა მოგვიწია რომ რამდენიმე კვირით გაგვეთიშა საერთოდ მიწოდება თუმცა მოგვიწია რომ შეგვესყიდა ელექტროენერგია აფხაზეთისთვის, ოკუპირებული ტერიტორიისთვის და ამაზეც იყო გარკვეული სპეკულაციები, ასე ხდებოდა 2006 წლიდან მე ვიყავი საბითუმო ბაზარში და მახსოვს არა ეს დადასტურებული ფაქტია რომ კი ასე იყო, ასე ვიქცეოდით და მე ეს მგონია სწორი, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი კავშირი აფხაზეთთან და მე ვფიქრობ, რომ ეს ენერგეტიკული კავშირი არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაწყდეს. რაც შეეხება ენგურჰესის გაჩერება იყო დაგეგმილი წელს, თუმცა აი ამ რემონტმა გადაიწია, რამაც გარკვეული შეღავათი მოგცა, იმიტომ რომ ჩვენ 4 თვის განმავლობაში არ უნდა ქონოდა ენგური, მაგრამ მინიმალური რაოდენობა მაინც გვაქვს, თუმცა მომავალ წლებში ენგურის გაჩერება იქნება გარდაუვალი, რაც სამწუხაროდ კიდევ უფრო დაამძიმებს სურათს, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ დღეს ჩვენი იმპორტი არის 1,5 მილიარდი, დაახლოებით მახსოვს, ჩვენ როდესაც პროგნოზებს ვაკეთებდით სატარიფო რეგულირების ფორმატში, მაშინ 2 მილიარდამდე დაპროგნოზდა ელექტროენერგიის იმპორტი მეზობელი ქვეყნებიდან. ტარიფებზეც კითხავდა მე გაზის ნაწილის მინდა რომ მოკლედ მიმოვიხილოთ დეკემბრის თვემდე ალბათ ხდომა არ იქნება მაგრამ რა პოლიტიკა გრძელდება სემეკის მხრიდან ამ მიმართულებით ვიდრე ყოველთვის ლიბერალური ბაზარი სრულად დაარეგულირებს იმ შემთხვევაში როდესაც ლიბერალური ბაზარი სრულად დაარეგულირებს მაინც რაღაცა გარდამავალ პერიოდზე ჩვენ გვექნება სატარიფო რეგულირება მოსახლეობისთვის და მცირე ბიზნესისთვის ეს აპრობირებული და მიღებული ასე ვთქვათ პრაქტიკაა რაც შეეხება სატარიფო რეგულირებას გადავედით გრძელვადიან რეგულირებაზე რაც არის სწორი როგორც ენერგეტიკული საწარმოებისთვის ასევე მომხმარებლისთვისაც ელექტროენერგეტიკაში და წყალმომარაგებაში ერთდროულად მიდის ეს სატარიფო რეგულირება ჩვენ 17-ში დავადგინეთ 3 წლიანი ტარიფები და 20-ის ბოლოს დაუბრუნდებით ამ ორ სექტორს რაც შეეხება გაზის სექტორში ჯერ კიდე ყოველწლიურად ვადგენთ ტარიფებს აქაც იგეგმება გრძელვადიან რეგულირებაზე გადასვლა მით უმეტეს სოკარში დასრულდა ესე ვთქვათ ხანგრძლივი საინვესტიციო პროცესი
რასაც გამრიცხველიანება ერქვა, ამიტომ უკვე მეტნაკლებად სტაბილურ კომპანიასთან გვაქვს საქმე, სადაც შეგვიძლია უკვე ძალიან მაქსიმალური სიზუსტით დავგეგმოთ ინვესტიციები მომდევნო წელს და ვფიქრობ, წელს მაქსიმუმ გაისათ უკვე გაზის სექტორიც გადავა სამწლიან რეგულირებაზე. აქ რამოდენიმე საინტერესო მიმართულებაზე მუშაობთ, იმიტომ რომ სატარიფო მეთოდოლოგიები არსებობს, მაგრამ ეხლა კომპანიების ასე ვთქვათ გულისწყიველი იყო გარკვეულ საკითხებზე ინფორმაციის ვერ ვიტყვი არ არსებობა, მაგრამ მათ ურჩევნიათ რომ რაღაცა მიდგომები იყოს მკაფიოდ ასახული წესებში და ორ დოკუმენტზე დავიწყეთ ახლა მუშაობა. ერთი არის ინვესტიციების შეფასების წესი და მეორე არის დანახარჯების აუდიტის წესი, სადაც აბსოლუტურად ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ სატარიფო რეგულირების პარაგრაფში, ძალიან დეტალურად იქნება გაწერილი. რაც არის, მე ვფიქრობ, კომფორტი კომპანიებისთვის, იმიტომ რომ მათ უკვე ასე ვთქვათ ფურცელზე ნორმატიული დოკუმენტის დონეზე იციან მარეგულირებელი კომისია როგორ ექცევა კონკრეტულ დანახარჯებს. ეს არის რაც შეეხება სატარიფო რეგულირებას, ამიტომ წლის ბოლოს ერთადერთი რაც გვაქვს ახლა არის ბუნებრივი გაზის ტარიფები. სოკარი ახსენეთ და სოკარის ნაწილში გაზის მოხმარება მე დასწყვეტში ვთქვი რომ შემცირებული იყო 3.2%-ით, მე მგონი და ეს იყო თბილი ზამთრით განპირობებული, მაგრამ გაზგასამართის სადგურებიც ახდენს გავლენას, იმიტომ რომ იქაც შემცირება გვაქვს. როგორ ნაწილდებოდა 2018 წლის განმავლობაში ბაზარი წლიურ ჭრილში, როგორ შეგვიძლია გადავხედოთ, იქ იყო რუსულ გაზეთს ლაპარაკი და იმ ხელშეკრულებით, რომელიც მანამდე მოქმედებდა, ჩვენ რა მივიღეთ, ნაწილი დავფარეთ და ახალი პირობების მიხედვით, რომელიც სულ რამდენიმე კვირის წინ მაშინდელმა ეკონომიკის მინისტრმა, დღეს ეკონომიკის მინისტრმა გაგვეცნო, რას შეცვლის იმპორტის ნაწილში. თვითონ ბუნებრივი გაზის ბაზრის სტრუქტურა არსებითად არ შეცვლილა, ზუსტად იგივეა თანაფარდობაც, კი ბატონო, დაახლოებით 2 მილიარდამდეა ბუნებრივი გაზის ტრანზიტი სომხეთის მიმართულებით და 2 მილიარდ 200 მილიონი არის შიდა მოხმარება. სამი მსხვილი კომპანია, გამანაწილებელ კომპანიებს გულისხმობ, რომლებიც ბაზრის 90%-ს იჭერენ. ეს არის სოკარის ორი კომპანია, სოკარ ჯორჯია გაზი და საქორგაზი და ყაზტრანსგაზ თბილისი. ეს სამი კომპანია არის 90%, დანარჩენი 10% არის მცირე ლიცენზიატები, რომლებიც სხვადასხვა ასე ვთქვათ სოფლებში, რაიონებში ოპერირებენ. თვითონ მიწოდების ბაზარს რაც შეეხება და როდესაც ბაზრის ლიბერალიზაციაზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა არის თემა, რომ ერთი მომწოდების პირობებში ძალიან ძნელია კონკურენტული ბაზრის შექმნა. თუმცა აქაც არსებობს გარკვეული გამოსავლები და როდესაც ჩვენ დავიწყებთ უკვე კონკრეტულ მექანიზმებზე ფიქრს, შევთავაზებთ ასე ვთქვათ როგორც კომპანიებს, ასევე ამ ბაზრის მონაწილეებს რა არჩევანს გავაკეთებთ. დიდი ნაწილი 99% არის აზერბაიჯანული გაზი, მაგრამ თუ დავყობთ აქედან დაახლოებით 800 მილიონი ჩვენ მოგვაქვს სამხრეთ კავკასიური გაზსადენიდან, ეს არის ჩვენი ოფციური და დამატებითი გაზი, რომელსაც ვიღებთ სატრანზიტო მიზნებისთვის, დანარჩენი არის აზერბაიჯანული გაზი. ნაწილი მოდის თვითონ აზერბაიჯანის საზღვრიდან და მეორე ნაწილი მოდის სწორედ აი ამ სამხრეთ კავკასიური მილსადენიდან. არსებითი ცვლილება შეიძლება გამოიწვიოს ზუსტად იმ ხელშეკრულებამ, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს გახლავთ რუსული გაზი, რომელიც მინიმალური რაოდენობით იქნება ყოველ შემთხვევაში ეხლა ეს არ არის არსებითი მოცულობა, რომელიც იქნება შემოსული ბაზარზე და თქვენ ასევე თავში ახსენეთ აუქციონის წესით გაიყიდა სწორედ ეს ფუნქცია გაზის კრიტიკის მიზეზი მათ შორის პოლიტიკურ წრეებში, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს, მათ შორის აზერბაიჯანს ცუდ გზავნილს უკეთებთ, როდესაც მას ერთგვარად რუსული გაზის თქვათ კონკურენციას ვთავაზობთ ბაზარზე და კომპანიების მხრიდან იყო ამაზე მათ შორის გაკეთებული არაერთი კომენტარი, რამდენად იყო თუ არა თუნდაც თქვენთან რაიმე ფორმით აზერბაიჯანული მხრიდან, მომწოდების მხრიდან ამას დაკავშირებით კითხვის ნიშნები ძალიან ჯამრთელი დამოკიდებულება აქვს სოკარს აი ამ პროცესების მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ბაზრის ლიბერალიზაციაზე საუბრობდით, ბუნებრივია ქონდა მათთან შეხვედრები და არაერთ კონფერენციაში მიიღეს მონაწილეობა და ძალიან ჯამრთელი დამოკიდებულება აქვს. ისინი ამბობენ, რომ არიან ამ ბაზრის მოთამაშეები, ძალიან კარგად აცნობიერებენ რა ვალდებულება აქვთ აღებული ქვეყანას და ისინი
ისინი ამბობენ, რომ ჩვენ რა თქმა უნდა მოვერგებით ამ თამაშის წესებს. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ რა თქმა უნდა თუ განვითარდება კონკურენცია, გავხდებით ამ ასე ვთქვათ კონკურენტული ბაზრის ნაწილი და ზუსტად იმ წესებს დავიცავთ, რა წესებიც იქნება დადგენილი ქვეყანაში. ამიტომ მე სოკარისგან რაღაცა პროტესტი საწინააღმდეგო შესაძლოა რისკი მათ შორის ფასის ზრდასთან დაკავშირებით იყო ერთ-ერთი არაფერი მსგავსი არასდროს არ მსმენია სამწუხაროდ არ მსმენია არც ის კომენტარები ხარ რაზეც თქვენ საუბრობთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, სტრატეგიული პარტნიორობა არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ კონკურენტული ბაზრის განვითარებაზე უარი უნდა ვთქვათ, მით უმეტეს, როდესაც ეს სტრატეგიული პარტნიორი ყველაზე კარგად აღიქვამს იმ მოცემულობას, რა მოცემულობაშიც ეხლა ქვეყანა არის და რა ვალდებულებებიც ქვეყანას აქვს აღებული. ამიტომ აქ განსაკუთრებულ რისკებს და პრობლემებს ვერ ვხედავ. გაზის ნაწილში შეგვიძლია ვთქვათ, რომ სიმშვიდეს ველოდებით 2019 გაზის ნაწილში არის სრული სიმშვიდე. ეხლა ჩვენ სხვათა შორის აი ანგარიში შეხვდებოდით 2018 წელს მივიღეთ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ეს არის ქსელის წესები, რაც არის აი ზუსტად საბითუმო ბაზარზე მიმწოდებლებს შორის ტექნიკური ასპექტია უბრალოდ აი ამ ურთიერთობის ტექნიკურ ასპექტებს ვარეგულირებთ აი ამ ასე ვთქვათ ქსელის წესებით. შემდეგი ეტაპი იქნება უკვე ბაზრის წესები, ეს არის ძირითადი დოკუმენტი, რომელიც უკვე ბაზრების ორგანიზებას განსაზღვრავს და ამ პროცესში არის ჩართული ყველა დაინტერესებული მხარე, მათ შორის სოკარიც, ყაზტრანსგაზიც, პატარა ლიცენზიატებიც და ეს იქნება დოკუმენტი, ეს იქნება გადაწყვეტილებები, რომელიც აუცილებლად მიიღება, ასე ვთქვათ, კონსენსუსის საფუძველზე. წარმატებებს გისურვებთ და გისურვებთ მათ შორის ამ სტატისტიკის პარალელურად მეტ ენერგოგენერაციასთან დაკავშირებული ინფორმაციის გაზიარებას. არ ვიცი ეს მომავალ წელს მოხდება თუ არა, იმიტომ რომ ჰესები ზოგადად ესე ნახევარწელში ალბათ ეს ერთიანად ვერ აშენდება, მაგრამ მნიშვნელოვანი არის გრძელვადიან გეგმასთან დაკავშირებით გქონდეს შესაძლებლობა, რომ ვისაუბროთ მათ შორის. აუცილებლად ეს არის ჩათვალეთ, რომ ჩვენი გამოწვევა სამწუხაროდ ეს ასე ვთქვათ ტენდენცია, ცუდი ტენდენცია გადავიდა სხვა ენერგეტიკულ ობიექტებზეც, იმიტომ რომ შარშან ჩვენ ქონდა პრობლემა და წლიურ ანგარიშიც არის ამაზე საუბარი, არა კონკრეტულად ჰესებთან მიმართებაში, არამედ ენერგეტიკულ ობიექტებთან მიმართებაში. პრობლემები ქონდა განაწილების ლიცენზიატებს და გადაცემის ლიცენზიატებს ქსელების მშენებლობასთან დაკავშირებით და ეს ყველაფერი იღებს ძალიან საშიშ სახეს და ეს აუცილებელია მეტი კომუნიკაცია ადამიანებთან და მოსახლეობასთან, რომ აუხსნათ რა შედეგი შეიძლება დადგეს აი ამ სამწუხაროდ აი ამ შედეგის შეიძლება აუხსნათ თავად ერთ დღეს, როდესაც გაიღო. მადლობა ქალბატონო საუბრისათვის. ინა მილორავა, საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე იყო, საქმიანი დილის სტუმარი. რამდენიმე წუთით რეკლამის სარეკლამო პაუზაზე უნდა გავიდეთ და დაგებრუნდებით ძალიან მალე. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
TLS-ის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ეკაბაციკაძე შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში და ვაგრძელებთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო საკითხზე საუბარს თათია ჩაფიჩაძესთან და სტუმრებთან ერთად. 2019 წლის 1 იანვრიდან საქართველოს სასესხო ბაზარზე ვითარება მნიშვნელოვნად შეცვლილია. ბანკებს მოქალაქეთა შემოსავლების დადასტურების გარეშე სესხების გაცემა მკვეთრად შეეზღუდათ. ცვლილებამ ყველაზე მეტად მაინც მცირე ზომის სამოხმარებლო სესხებზე მოახდინა გავლენა და 2019 წლის პირველ კვარტალში 5,000 ლარამდე მოცულობის სესხების გაცემა წინა წელთან შედარებით 25.7%-ით, ანუ 406 მილიონი ლარით შემცირდა. თემაზე საუბარს გვეთ თათია გააგრძელებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა ჩვენს მაყურებელს. დიახ, ამ ცვლილებებზე საპასუხოდ ბიზნესი თავად გეგმავს დაკრედიტების ფუნქციის შეთავსებას, დეველოპერული კომპანიები, ასევე ელექტროტექნიკის მაღაზიები ახალი მექანიზმების შექმნას გეგმავენ, რათა მომხმარებლებს საგანვადებო სესხების მსგავსი პროდუქტები შესთავაზონ. ერთ-ერთი პირველი, ვინც მსგავსი განვადებები დაანონსა, იყო ტექნობუმის დამფუძნებელი ანზორ ქოქოლაძე, რომელიც 15 მაისიდან გეგმავს განვადებების პროდუქტის ამოქმედებას. არსებულ რეალობას გარკვეულწილად უკვე მოერგო სამშენებლო სექტორიც, რომელთა ნაწილმა შიდა განვადებების ხაზი უფრო მეტად გააფართოვა. აქამდე თუ 2 წლიანი პირობებით ხდებოდა ბინის ყიდვა, ახლა ვადა უფრო გაიზარდა და შესაბამისად მომხმარებლებს მათზე მორგებული პროდუქტები შეეთავაზათ. თუმცა რამდენად ექნებათ ამ პროდუქტებს მომავალი, ეს ჯერ კიდევ საკითხავია. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა უკვე გააკეთა განცხადება, რომ თუ ახალ პროდუქტებს სესხების სახე ექნებათ, მოქმედი რეგულაციები მათზეც გავრცელდება. თუ ის პროდუქტი, რომელიც იქნება შეთავაზებული, თავისი ხასიათით იქნება სესხის მატარებელი, მაშინ მნიშვნელოვანი არის, რომ ამ შემთხვევაში დაკმაყოფილდეს ის პირობები, რაც დღესდღეობით არსებობს სესხებთან დაკავშირებით, თუ ეს იგივე პროდუქტებზე, თუ გათანაბრებულ პროდუქტებზე იქნება საუბარი. ჩვენ დავაკვირდებით იმას, თუ როგორ ხდება აი ამ მიმდინარეობის განვითარება და შესაბამის ზომებს მივიღებთ იმის და მიხედვით, თუ რა ზომა ექნება და რა გაქანება ექნება მიმართულებას. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ სამოხმარებლო სესხების შემცირების მიმართულება, რაც დღეს ქვეყანაში შეიმჩნევა, სრულ თანხმედრაშია ეროვნული ბანკის ხედვასთან. გვენეტაძე ამბობს, რომ სესხები არაჯანსაღად იზრდებოდა და ამ ეტაპზე გრძელდება დაკვირვების პროცესი. სების პრეზიდენტი ასევე მოუწოდებს ყველა მხარეს, რომ თავი შეიკავონ ისეთი მოდელების შეთავაზებისგან, რომლებიც გადახდის უუნარობის საფუძველზეა შექმნილი. თუ მოდელი, რომელიმე ბიზნესის აგებულია იმაზე, რომ ის მუდმივად იმოქმედებს და ის ფუნქციონირებს სესხებლების გადახდის უნარიანობის საფუძველზე, მაშინ ასეთი მოდელი ვერ იმუშავებს. ეს ნიშნავს, რომ ეს არ არის ის მოდელი, რომელმაც უნდა იარსებოს და საბაზრო ეკონომიკაში ეს არ იქნება შესაძლებელი. რადგანაც შეუძლებელია, რომ მომხმარებლების ჭარბაიანობის საფუძველზე და იმის საფუძველზე, რომ მათ ვეღარ შეძლონ თავიანთი ვალდებულების გადახდა, ვთქვათ, რომელიმე სექტორმა მოგება მუდმივად და დიდი განმავლობაში კონდეს. რეგულაციების ამოქმედების მთავარი მიზეზი, როგორც არაერთხელ თქმულა, მოსახლეობის ჭარბვალიანობისგან დაცვა და ამ მოტივებზე ჩვენც არაერთი რესპონდენტის აზრი მოვისმინეთ ამ დროის მანძილზე. ბოლო გამოკითხვა საქმიანმა დილამ გუშინად ჩაატარა. შეგვიძლია კიდევ ერთხელ მოვისმინოთ მოსახლეობის აზრს და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით. ალბათ კი საჭიროა. აი რატომ რა გამართლება? იმიტომ რომ გაუთვალისწინებლად იღებდნენ ბევრი სესხს და მე ეს პრობლემებად იქცევა ხოლმე. მე მგონი გადამეტებულია ეს ყველაფერი და. რატომ? ადამიანს უნდა კონდეს იმის უფლება, რომ შევიდეს მაღაზიაში და იყიდოს განვადებით, რაც სჭირდება. ესე არ მოევლება ჭარბვალიანობას. აკრძალვებით არაფერი არ გადაწყდება. ხელი შეეშალა ყველაფერს, არ მომწონს. ძალიან გართულებულია რა, ელემენტარულად საცხოვრებელი ბინის აღებაც თითქმის ფანტასტიკური ჟანრიდანა, უკვე რომ მარტო ხელფასის. როგორ ფიქრობთ, უნდა შეარბილოს სებმა პოლიტიკა? სავარაუდოდ კი. შეიძლება შიდა რეგულაციით მაგის განკარგვა, ვის შეიძლება მისცე და ვის არა და არა მასიურად, რომ როდესაც იცი რომ ადამიანს აქვს სტაბილური შემოსავალი, არ უნდა შეუზღუდო.
სამშენებლო კომპანია ბალავარის ხელმძღვანელი ბესო თაუბერიძე გვერდდება და ასევე ჩვენთან ერთად არის ანზორ ქოქოლაძე ტექნობიზნეს დამფუძნებელი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონობა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ და კიდევ ერთხელ ამ მნიშვნელოვან თემებზე გვიწევს საუბარი. ახალი ინფორმაცია რაც ბოლო 2 დღის განმავლობაში ფაქტობრივად გაჟღერდა სების პრეზიდენტისგან იყო ის რომ შესაძლოა კონკრეტული რეგულაციების შიდა განვადებების მიმართულებებზეც ამოქმედა. პირველ რიგში მოდი ვთქვათ, თქვენ როგორ მოახერხეთ, თქვენგან დავიწყოთ ბატონ ბესო, ამ ახალ რეგულაციებზე მორგება, რა ტიპის პროდუქტებს თავაზობთ მომხმარებლებს და რამდენად მუშაობს ამ პერიოდისთვის ეს ყველაფერი? პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის, ძალიან საჭიროა საკითხია, ასე ვთქვათ, ეს საკითხი. პირველ რიგში ჩვენი კომპანია მოერგო იმით, რომ გაზარდა შიდა განვადებები, თუ ვთქვათ, ადრე წელიწადს ან 2 წელიწადს ვთავაზობდით, ეხლა 3 წელიწადს ვთავაზობთ. ერთი პერიოდი 4 წელი შევთავაზეთ, მაგრამ ნუ თვითონ ეკონომიკურად ვერ გაამართლა ამ სიტუაციამ და განვადება გავზარდეთ ფაქტიურად რა, რომ ეს კლიენტი არ დაგვეკარგა. ანუ უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, სთავაზობთ მომხმარებელს 3 წლიან შიდა განვადებას, ნაწილი შეაქვს ბინის ყიდვისას და შემდგომ დარჩენილი თანხა ნაწილდება 3 წლის განმავლობაში. ჩვენთან უშუალოდ 3 წლის პასუხისმგებელი. რისკს ჩვენ ვიღებ, ჩვენთან არის პასუხისმგებელი. იმ შემთხვევაში თუ კი ვერ მოვახერხე მე როგორც მყიდველმა გადახდა, ამ შემთხვევაში რა ხდება და ვისზე გადადის ეს რისკი და ტვირთი? ამ შემთხვევაში ბინა რეალიზაცია უხდება და ის შემოტანილი თანხა რაც კლიენტმა შემოიტანა ის უკან უბრუნდება. უბრუნდება იმას. ბატონ ანზორ, თქვენც გეგმავთ უახლოეს მომავალში და გუშინ ჩვენ BMG-ზეც იყო ნიუსი, რომ Hyundai-სთან უკვე დაასრულეთ მოლაპარაკებები. რას გულისხმობს თქვენი შიდა განვადება, რასაც მომხმარებლებს შესთავაზებთ და ამ შემთხვევაში როგორი იქნება რისკები და მოგესალმებით ჩვენ სელამაყურებას. ყოველ შემთხვევაში შიდა განვადება ერთ-ერთი მიმართულებაა, რაც ამ შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე დგამთ ნაბიჯებს, ვთქვათ ეს ეხება ვთქვათ სხვადასხვა პრომო აქციებს, რომ უფრო მომხიბვლელი იყოს კომპანია და შეთავაზებები მომხმარებლისთვის, ასევე საბითუმოს ონლაინ გაყიდვები, ანუ საქართველოს ნებისმიერ წერტილში უფასო შეგვიძლია მიუტანოთ, ვთქვათ ონლაინ შეიძლება სახლიდან გავუსვლელად ნებისმიერ წერტილიდან შეიძინოს მომხმარებელმა, ასევე აზერბაიჯანის სომხეთის მიმართულებით საბითუმო გაყიდვა და ასე შემდეგ. ანუ შიდა განვადება ერთ-ერთი პროდუქტია ამ ანტიკრიზისული გეგმისა, მოდი ასე ვთქვათ, თუმცა მოლოდინი არ გვაქვს, რომ შიდა განვადება რაღაც რადიკალურად შეცვლის სურათს ისე რომ ვთქვათ რეგულაციამდელი მდგომარეობა აღდგეს. მაგრამ ყველა მიმართულებით ჩვენ ეტაპობრივად ვდგამთ ნაბიჯს. შიდა განვადებას დაახლოებით 15 მარტისთვის ვიწყებთ, Hyundai-სთან უკვე შეთანხმებულია პირველი ახლა უკვე 15 მაისიდან უფრო ტექნიკურ საკითხებზე მიდის მუშაობა და იმედი გვაქვს რომ 15-დან უკვე დავიწყებთ. როგორ აფასებთ იმ განცხადებებს, რაც მოისმინეთ ჩვენთან ერთად, ჩვენს მოყურებელთან ერთად, რაც გუშინ გაკეთდა სების პრეზიდენტის მხრიდან, რამდენად შესაძლებელია და ვარაუდობთ, რომ ეროვნული ბანკი ჩაერევა ამ შიდა განვადებების კუთხეს? ყოველ შემთხვევაში დღეს აქამდე რაც ვცადეთ, ჯერ სამართლებრივი თვალსაზრისით, რაც დავაზუსტეთ, მოდი ასე ვთქვათ, იურისტებთან და ადვოკატებთან, აბსოლუტურად თანხმდრა შედგენილ კანონმდებლობასთან და არანაირ წინააღმდეგობაში არ მოდის. ასევე ეროვნულ ბანკთანაც ვცადეთ დაზუსტება და ამ წუთას არ მოიპოვება რაიმე ინფორმაცია, რომელიც ვთქვათ მიგვანიშნებდა, რომ რაიმე რეგულაცია ნებართვის აღება, ანუ არ არის ამისთვის აუცილებლობა, არანაირი საჭიროება არ არსებობს. შემდგომში იმედი გვაქვს, რომ ამის რეგულაციის თემა არ დადგება და ვთქვათ, იმიტომ რომ თუ ანალიზი მოხდება და შეფასება, ეს თემა არ დადგება. მაგრამ ჩვენ საფრთხეს ვხედავთ, უბრალოდ შეიძლება გაუცნობიერება მოდი ყისიერი გადაწყვეტილება, გაუაზრებელი გადაწყვეტილება შიში გვაქვს, ამ შიში გვაქვს, მაგრამ თუ კი ამის ანალიზი მოხდება, თუ ხელისუფლება და ეროვნული ბანკი ბიზნესთან ითანამშრომლობს ამ კუთხით და წინასწარი კონსულტაციები იქნება და ზუსტად შეფასდება, თუ რა ზომასთანაა საქმე, რასთან გვაქვს საქმე და რამდენად საფრთხის შემცველი. კი ბატონო, თუ ის ჭარბვალიანობას დის ქვეყანაში ეკონომიკას ასუსტებს, ნებისმიერი ნაბიჯი გამართლებულია. მაგრამ ისე არ უნდა მოხდეს, რომ სიღარიბე, ანუ რა ქმნის ჭარბვალიანობას, უნდა შევთანხმდეთ ორი რაღაცა ქმნის, ერთი სიღარიბის ზრდა და მეორე ჭარბი ვალი. თუ ისეთი რეგულაციები შემოიღეთ, ერთი რამე უნდა გვესმოდეს, რეგულაცია არ ზდის ეკონომიკურ ტემპს, ასუსტებს ყველა ნებისმიერი რეგულაცია. მაგრამ არის იძულებული ვხვდებით, ანუ ქვეყანა იძულებულია რაღაც რეგულაციები უკიდურესად აუცილებელი რეგულაციები მიიღო. მაგრამ ეს თუ თვითმიზნად იქნას, რომ რაც შეიძლება მეტი რეგულაცია შემოიღო, ეს სიღარიბეს გაზდის. სიღარიბე კიდევ უფრო გაზდის ჭარბვალიანობას. ანუ ეს უნდა მოხდეს ანალიზი, თუ კი ვთვლით, რომ ამით ჭარბვალიანობა შემცირდება, ნებისმიერი ნაბიჯი არის გამართლებული. მაგრამ არ უნდა მოხდეს ისე, რომ გაუაზრებელი ნაბიჯები გადადგას ქვეყანამ, აღმასრულებელმა ხელისუფლებამ თუ ეროვნულ ბანკმა და ამის შემდეგ ნახოთ, რომ თურმე ეს არ ყოფილა რაც შეფასებული. მე დარწმუნებული ვარ, თუ
შეფასება სწორად მოხდება, ეს ნაბიჯი არ გადაიდგმება. იმიტომ ეს უფრო დიდ ზიანს აქ არ ეხება მხოლოდ სამშენებლო სექტორს და შეფასების ნაწილი მინდა რომ დავიწყოთ საქმიანი დილის ეთერი და რა განასხვავებს იმ პროდუქტს, რომელსაც თქვენ დღეს ამუშავებთ, რომელსაც შესთავაზებთ თუ ახლოს მომავალში მომხმარებელს, განვადებებისაგან, სასახელო ხელშეკრულებისაგან, რომელსაც ტექნიკას იძენდა ესეთ ის მომხმარებელი. მით უმეტეს მაშინ განვადების, ანუ როცა საბანკო ინსტიტუტი იყო ამ რგოლში ჩართული, უფრო მეტი ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა ჰქონდა იგივე მარეგულირებელს ან ნებისმიერ ბიზნესის წარმომადგენელს, რამდენ შეიძლებოდა ყოფილიყო ეს შეთანხმება ჭარბი ვალის ან გადახდის უუნარობასთან დაკავშირებული პრობლემის წარმოშობა, იმიტომ რომ ჰქონდა იგივე კრედიტ ინფოსგან ინფორმაცია, ჰქონდა სხვა ინფორმაციები. თქვენ რა ინფორმაციას დაყნობით შეგიძლიათ ესა თუ ის ხელშეკრულება გააკეთოთ და რა პროდუქტი არის, რა განასხვავებს ამ პროდუქციის პროდუქტისგან, რომელიც ბევრად აწყობილი სისტემით იყო ამ დრომდე ბაზარზე. ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც განასხვავებს საბანკო პროდუქტისგან, ეს არის საპროცენტო განაკვეთი. შიდა განმადებას არ გააჩნია საპროცენტო განაკვეთი და ეს არის განაწილვა. არ გიშლით ხელს რომ პროდუქტის თვითღირებულებაში რაღაცა ფორმით ასახოთ რისკი. გიპასუხებ და მე ვიმშალოთ, მაგრამ როგორ განაწილვადებით, ანუ განაწილებულად გადახდა. ესეთი ხდება დღეს უკვე მოქმედებს. მოდი ასე ვთქვათ, სოფლის სუპერმარკეტიდან თუ პატარა ჯიხურიდან დაწყებული, რომელიც პურს ნისიად გასცემს და ეტაპობრივად ღებულობს, დამთავრებული სამშენებლო მასალებით, რომელიც ბინა დაასრულა, დღეს ტურისტული სექტორი პოპულარულია და ამიტომ ამ თემასაც შევეხები. ანუ გასარემონტებლად ჭირდება სამშენებლო მასალების მაღაზიიდან ეტაპობრივი გადახდით ღებულობს და მე სეზონზე უკან უბრუნდა და ასე შემდეგ. მათ შორის ახლა ეს არანაირად არ განსხვავდება პური ნისიად გაიტანა, უბრალოდ იქ პირველადი მოთხოვნილი პროდუქცია საუბარი. ანუ ეტაპობრივი გადახდის პოზიციაზე. ანუ აქ არ არის საპროცენტო განაკვეთი, რომელიც უნდა გადაიხედოს მომხმარებელმა. ამ ხრივ შეუმსუბუქდება ტვირთი და უფრო მომხიბლელი პროდუქტი იქნება. აი საიდან იგებთ ინფორმაციას იგივე მომხმარებელზე მე რამდენად იქ თავისი პროგრამა არსებობს, რომელიც თქვა განსაზღვრავს რისკებს, შემოსავლებსაც და ასე შემდეგ, თუმცა შედარებით გამარტივებული არის აქ დათვლილი და ამ შემთხვევაში ხო და არა მომხმარებლის მხრიდან შესაძლო რისკი რა მომხმარებლის ანალიზის კეთდება, იქ არის კითხვარი, რომელიც იკვლევს რამდენად გადამხდომელი ხარ, რამდენად რისკის შემცველი ხარ, თქვა, მოდი ასე ვთქვათ. თქვენ შემთხვევაში რეგულირდება, რადგან უფრო დიდ თანხებზეა საუბარი და ჭარბვალიანობაზეც, რაზეც ხელისუფლება და ეროვნული ბანკი აპელირებს, სწორედ ამას უკავშირდება. როგორ რა ინფორმაციას იღებთ მომხმარებლისგან, თქვენ რა რისკებს წევთ და ეს ყველაფერი შიდა დონეზე როგორ რეგულირდება. გავიგეთ, რომ ბანკი ამოვაგდეთ, მაგრამ რაც ჩავსვით და როგორ ჩავსვით, როგორ ხართ დაზღვეული თქვენც და მე ჭარბვალიანობიდან დავიწყოთ რა ყველაზე ისა. სამშენებლო სექტორი ერთ-ერთი ის სექტორია, თუ სტატისტიკას გადავხედავთ, სადაც აი ეს ყველაზე ნაკლები პრობლემა იყო ამ ჭარბვალიანობის, რასაც ვალის დადება ქვია. თუ თქვათ, უკაცრავად სამომხმარებლო სესხები ძალიან პრობლემატური იყო, მაღალი პროცენტი იყო გადახდის უუნარობის შემთხვევაში იპოთეკური სესხები ფაქტიურად მე 0.1%-იც არ მქონია პრობლემური ამიტომ რა ვიცი ჩვენი მოთხოვნაც არის ჩვენი ის რომ გაითვალისწინონ აუცილებლად ეროვნული ბანკის პრეზიდენტმაც მთავრობამაც რომ რაღაცნაირად ცოტა მოვასუსტოთ ეს რეგულაცია რასაც უშუალოდ იმას ეხება რა ქვია გულისხმობთ ამოქმედებულ რეგულაციებს თუ იმას რაზეც უკვე გადაერთა არა ხო არის ლაპარაკი რომ ამოქმედებულ რეგულაციებს კიდე შეიძლება რაღაცა ხო და ერთ-ერთი მთავარი სეგმენტი, რასაც ვთქვათ, ეხლა მე მგონი საქართველოსთვის სამშენებლო სექტორს ისეთი მნიშვნელობა აქვს, მე მგონი გერმანიასთვის არა აქვს ძიმე მრეწველობას რა. შენელებულია ბოლო მონაცემებითაც მათ შორის პირველი კვარტლის 2019 წლის და მოლოდინი ყოველ შემთხვევაში ჩვენ რაც მოვიკითხეთ და ვისაც ვესაუბრეთ, მოლოდინი არის უფრო შენელდება, იმიტომ რომ ვთქვათ ნებართვების თემა იყო ერთი, მეორე ვთქვათ ეს რეგულაციების თემა, რომელიც გავლენას იდეაში ალბათ 2019 წლის ბოლოსკენ იყო მოხდეს, იმიტომ რომ ის ნებართვები აღებული რაც იყო ის შენებლობები ახლა სრულდება და ამიტომ რაღაცა რაოდენობა მაინც არის. ერთის მხრივ თქვათ ეროვნულმა ბანკმა დაიწყო ჭარბვალიანობასთან ბრძოლა და მთავრობის გაცხადებული პოლიტიკაც იყო, ხომ, რომ ადამიანებს როგორ დაიწყო, საიდან დაიწყო, ამაზე არ მსჯელობთ ახლა, სხვა ფორმით მინდა კითხვა დავსვა. მაგრამ მეორე მხრივ გაჩნდა კითხვები, როდესაც კომპანიებმა თქვეს, რომ შიდა განმადებებს დავიწყებთ, რომ იგივე გამოდის თუ ადამიანს გადახდის უნარი არ აქვს და შიდა განმადებას აიღებს, მაშინ ისევ ჭარბვალიანი გახდება და რაღაც უნდა მოიმოქმედოს ეროვნულმა ბანკმა. უნდა მოიმოქმედოს თუ არა ეს რაღაც. ანუ რა პრობლემების წინაშე ექნება კომპანიები თუ მოიმოქმედეს, ბატონო, გასაგებია რომ არ ეხება და ეს საერთოდ სხვა პროდუქტია, მაგრამ თუ ეროვნული ბანკი წავა ამ რეგულირებაზე რასურაც თუ კი ჯერ მიზანია დავისახოთ ეს თუ არის ჭარბვალიანობის შემცირება
ნებისმიერი ნაბიჯი გადადგმას ჭარბვალიანობა ორი კიდევ ერთხელ ვიმეორებ სიღარიბი დაიძლევა თუ კი გაიზარდა სიღარიბი ანუ თუ ეკონომიკას ხელი შეუშალა ჩვენი მიზანი რეგულაცია არ არის ჩვენი მიზანია სიღარიბის დაძლევა და ჭარბვალიანობის შემცირება გაანალიზება უნდა მოხდეს თუ კი მართლა გაანალიზდა მოხდა დისკუსია ჩვენც მოქალაქეები ვართ ამ ქვეყნის და სწორი ფრაზა თქვით მიზანი არის სიღარიბის დაძლევა და არა თქვათ რეგულაციის შემოღება აი რეგულაცია რამდენად არის სიღარიბის დაძლევის გზა ეს ცოტა ფართო თემაში ნაწილობრივ შეიძლება იყოს ნაწილობრივ თქვათ ეროვნულ ბანკის ამ რეგულაციებს ჩვენ ვეთანხმებით მაგრამ ეს არ უნდა იყოს რომ ჭიანჭურას დარბაზანი ესროლო არ უნდა დააზიანო ეკონომიკა ისეთი რეგულაციები არ უნდა შემოიღო რომელიც დააზიანებს ეკონომიკას და სიღარიბეს კიდევ უფრო გაზრდის და ეკონომიკას შეაფერხებს ეს არ უნდა მოხდეს ამიტომ ჩვენ ვამბობთ შიდა განმარტებებსაც უფრო მეტად დააზარალებს ამას მე ერთნიშნულად არ ვიტყვი მე ვიტყვი რომ მოდი ასე ვთქვათ დისკუსია უნდა შედგეს ჩვენც ვართ მოქალაქეები ჯერ ერთი ბიზნეს სუბიექტები ვართ და მონაწილედ უნდა უგზნობდეთ თავს და ის არა რომ ვიღაცა კაბინეტში გამოკეტილმა მიიღო გადაწყვეტილება და მეორე დღეს იფიქრა რომ თურმე ესე არ ყოფილა მოდი აბა სხვანაირად ბიზნესის არჩევია ბიზნეს ეს პროცესი აქამდე რომ მოსულიყავით ჩვენ თვეები დაგჭირდა და წლები თუ არა ვთქვათ რომ და შეიძლება სახელმწიფო მოხელემ ისე რომ ვერც გაიაზროს რა ნაბიჯი გადადგა მიიღოს რაღაც გადაწყვეტილება რომელმაც ზიანი მიაყენოს ჩვენ მოდი ასე ვთქვათ თქვენ რა არგუმენტი გექნებოდა რომ ისეთი შეთავაზება რომელიც დღეს მუშავდება და რომელიც უახლოს მომავალში გექნებათ არ მოხდეს რეგულაცია მოდი ასე ვთქვათ ჩვენი სურვილი რა არის ერთნიშნულად რადიკალურად რომ ვიყოთ განწყობილი ნებისმიერი იდეის მიმართ არ ვართ უბრალოდ უნდა გააზრებული ნაბიჯები მოხდეს ის უნდა იყოს მიმართული სიღარიბის დაძლებისკენ და ეს უნდა მოხდეს გააზრება დალაგდეს ციფრები მაგიდასთან თუ კი ეს თემა დადგება ჩვენი თხოვნა ხელი და მოთხოვნაც თუ თხოვნაც არ ვიცი რაც კიდე ის დავარქვათ ეროვნული ბანკის მიმართ და ხელისუფლების მიმართ არ მიიღოს ყისიერი გადაწყვეტილებები ანალიზი გაკეთდეს ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა ამ ანალიზში თუ დავწუნდები ჩვენ დავარწმუნებთ ხელისუფლებას რომ ეს ზიანის მომტანია თუ კი ვთქვათ გავსინა მე მგონია რომ ესეთი ნაბიჯებს არ მიიღებს ხელისუფლება იმიტომ გააზრებულია ხელისუფლებას კარგად რომ ესეთი ნაბიჯები ეკონომიკას დააზიანებს მაგრამ თუ კი მაინც იქნება გადადგმული და ჩათვლის ხელისუფლება ამ ნაბიჯის გადადგმის საჭიროებას მოხდეს დისკუსია თუ კი დავწმუნდებით რომ ნამდვილად სიღარიბეს დის და ეკონომიკის განვითარება კი ბატონო მივიღოთ ნებისმიერი რეგულაცია მაგრამ ისე არ უნდა მოხდეს ისეთი რეგულაციები მივიღოთ რომელიც ეკონომიკურ და მე ვფიქრობ რომ ზედმეტი რეგულაცია ეს მარტო ჩემი აზრი არ არის ეს ვისაც საზოგადოებრივ მიღებული აზრი რომ ნებისმიერ პროდუქტებს იგივე თქვენ ბატონო თუ ხანდათ რაიმე კომუნიკაცია ეროვნულ ბანკთან ანუ ამ შიდა დონეზე რამდენად წინააღმდეგობა შეიძლება მოსულიყავით იმ რეგულაციებთან რაც ამოქმედა და როგორი იყო თქვათ იურისტების დასკვნა ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ყველა სანამ ნებისმიერ პროდუქტ შევთავაზებთ მოსახლეობას და ჩვენ მომხმარებელს მანამდე რა თქმა უნდა იურისტებთან საგადასახადო სისტემასთან ყველასთან გავდივართ კონსულტაციას ასე ვთქვათ რომ რამე ჩვენი შეთავაზებული პროდუქტი წინააღმდეგობაში არ მოვიდეს მოქმედ საკანონმდებლო სისტემასთან ამიტომ ჩვენი ნებისმიერი შეთავაზება მომხმარებლის მიმართ როგორც ჩვენი ისე ტექნიკის დარწმუნებული ვარ რომ სულ ყველაფერი გავლილი არის იურისტებთან გავლილია საგადასახადო სისტემასთან და არავისთან წინააღმდეგობაში არ რა პროცენტია ის ვისაც ეხა თქვენ გათვლა გაქვთ გაკეთებული ამ განმარტებებით რამდენიც შეიძლება ამან გაგიზარდოთ გაყიდვები იმიტომ რომ ვიცით რომ წინა საოსტუმრობის დროს გითხარით რომ 80%-მდე თუ არ ვცდები შემცირებული იყო გაყიდვები ეხლა ეს თქვენი შიდა განმარტებები რამდენით ამოწევს ასე თქვა გაყიდვების საკომპენსირებს დიცვე რაფერს მართალი რო გითხრათ, იმიტომ რომ მაინც ჩვენი ძირითადი მომხმარებელი იყო თან მით უმეტეს ეს ხელმისაწვდომი საცხოვრებელი ფარტი, სადაც ანუ დაბალი სეგმენტის ძირითადად მაინც მიბმული იყო ამ რა ვქვია საბანკო სესხს. ძალიან საერთოდ ეს არ უნდა გქონდეს მოლოდინი რომ ეს რადიკალურად შეცვლის ბაზარზე. არც ერთ ქართულ კომპანიას, არც საცალო ქსელებს ტექნიკის მიმართულებით თუ ავეჯით და არც საშენო კომპანიებს არ გააჩნიათ ის რესურსი, რომ ბანკის პორტფელი ჩაანაცვლოს. აქ ლაპარაკია ძალიან უმცირე ნაწილზე. სრულად ჩანაცვლება მოხდება თუ პრინციპზე ვსაუბრობთ, რომ ესეთი სესხები ან მსგავსი ტიპის შეთანხმებები კომპანიასა და მომხმარებელს შორის რისკებს უქმნით ადამიანებს და თუ ამოსავალ წერტილად ვიღებთ მოცემულობას ეროვნული ბანკისგან ადამიანებზე ზრუნვით იყო გადაწყვეტილება მიღებული, მაშინ 100 ადამიანი ზარალდება თუ 50 ადამიანი, ეს შეიძლება ეკონომიკისთვის იყოს რაღაცა მნიშვნელოვანი ნაწილი. რატომ შეიძლება გაიგო რომ აქ და პურის ყიდვის საშუალება არა? მოდი აუგზავნოთ და სიხარიბე დავძლევთ ამით რომ იმას არ მივიყიდოთ პური განმადებით არ იქ ჯუხური ყიდის იმას სხვა საშუალება არა აქვს. მოდი ეს დაურეგულიროთ ამით სიხარიბეს ვებრძოლოთ. არა მე არ ვამბობ არც ერთ შემთხვევაში არასწორად გაიგეთ როგორც ჩანს მსგავსი რამ არ მithქვია და იმ პირიქით ვამბობ რომ ეს არც არავინ გაიგებს პურს რო ყიდულობთ არავინ გაიგებს თავში ამას მაგრამ აქვს იმას გადახდის მაგრამ შევისწავლოთ მაშინ ამ აქამდე დავალთ მეთქი აქ მოდი ერთ რამის მე მაინტერესებს თქვენ რამდენად ასახავთ ფასში მათ შორის იმ რისკებს რომელსაც უკვე კომპანია იღებს
იღებს თავის თავზე. ფასი არა ის ფასი ამ წუთას რაც მიმდინარე ფასი არ შეიცვლება და ანუ ამის გამო ფასი არ გაძვირდება. მაშინ ეკონომიკისათვის ხომ არ არის კიდევ უფრო დიდი რისკი და საფრთხე, რომ ისეთი დიდი კომპანიები დადგნენ ისეთი რისკების წინაშე, როგორიც არის გადახდის უნარობა ამა თუ იმ მომხმარებლის მხრიდან, რომელსაც არ აქვს, მოდით ვაღიაროთ სრული ინფორმაცია ისეთივე, როგორც ვთქვათ, საფინანსო სექტორის წარმომადგენლებს, როცა განვადებებს აკეთებენ. თუ კი ტექნობუმი დადგება საფრთხის წინაშე იმ რისკებიდან გამომდინარე. ჩვენ უკვე დავდექით საფრთხის წინაშე, როცა ეს რეგულაცია შემოვიდა. ახლა ვცდილობთ რომ ეს საფრთხეები ავიცილოთ. ეს არის საფრთხის აცილების შესაძლებლობა. მაშინ ეკონომიკისთვის კიდევ უფრო დიდი საფრთხე, რომ ტექნობუმის მსგავსი კომპანიები ასეთ რისკებს თავის თავზე იღებენ და შესაძლოა ასეთი ბიზნესის პრობლემები შეიქმნას, ხო? კი, მომცემ საშუალებას გიპასუხებთ. ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან მცირე ნაწილი კომპანიებისა შეძლებენ შიდა განვადების გაკეთებას. თვითონ თავისი რესურსით ვერ გააკეთებთ, ჩვენ ვერ გავაკეთებთ, რო არა მწარმოებლების მხარდაჭერა. ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთ ბრენდთან მივახციეთ ამის შეთანხმებას და დიდი ალბათობით 95% სხვა ბრენდები არ მიდიან ამ პოზიციაზე და ჩვენ მოლაპარაკებების სანსკო და ვერ ხერხდება. ამიტომ ეს იქნება იმდენად უმნიშვნელო წილი ბაზარზე, რომ რაიმე გავლენა, არსებითი გავლენა გინ განვადებაზე, გინდა ეკონომიკურ ზოგად მდგომარეობაზე ან რომელიმე კომპანიის გადახდის უნარობაზე ვერ დადგება, მით უმეტეს აქ გადანაწილებული არის კი წარმოებელ ბრენდთან ერთად. აქედან გამომდინარე, რაიმე არსებით ცვლილებას არ ველოდები, იმიტომ არანაირი ფინანსური რესურსი არ გააჩნიათ ქართულ კომპანიებს, რომ შიდა განვადება გრძელვადიან პროცესში დააფინანსონ. ეს იქნება ძალიან მცირე ნაწილი, ამიტომ ვთქვი, ჭიანჭველას არბაზანი არ უნდა ვესრულოთ, იმიტომ რომ იმდენად მცირე იქნება, რაიმე გავლენას ვერ მოახდენს და მეორეც არც რაიმე ზიანი სიკეთის მეტი ზიანის მომტანი არ იქნება, როგორც მომხმარებლისთვის, ისე ქვეყნის ეკონომიკისთვის და თუ წავალთ ამ დარეგულირებაზე ამ ტიპის ოპერაციებისა, ეს არ შეეხება მხოლოდ სამშენებლო კომპანიას და ტექნიკას. უნდა გვახსოვდეს, რომ ეს უკვე შეეხება ნებისმიერ მოქალაქეს, რომელსაც თქვათ, ბინას არემონტებდა და სამშენებლო მასალები ისეთ გამოიტანა ბიზნესი, ბინა გაექირავებინა, ეს შეეხება სოფელში პულშო და პულს პირობითად ვამბობ, იმიტომ რომ ეს ყველაზე ესეთი საბაზისო პროდუქტია და ანუ ასეთი უამრავი პროცესი ხდება, როცა კომპანიას პიროვნებას გასცემს მისიად ეტაპობრივი გადახდის პირობით პროდუქტს. ანუ მოგვიწევს არა ტექნიკის დარეგულირება, არამედ სამშენებლო სექტორი, მოგვიწევს მთლიანად ეკონომიკის დარეგულირება და ვიქნებით დარეგულირებული ღარიბები. ესეთი ტერმინი ვიღაცა მიხმარა აღარ მახსოვს და ძალიან საინტერესო ტერმინი და ვიქნებით დარეგულირებული ღარიბები. ანუ კიდევ უფრო გაიზრდება სიღარიბე, კიდევ უფრო გაგვეზრდება მშივრები და ვიქნებით გაღიმებულები. და ბოლოს მინდა რომ ორივეს კითხოთ, თუ შეინიშნება ეროვნული ბანკის სახელმწიფოების პოზიციაც იყო, რომ პირველი კვარტალი არ იყო თქვათ ესეთ საპროგნოზო დრო, რაც ჭირდებოდა თქვათ სურათის გასაანალიზებლად და მეორე მესამე კვარტალიდან და ერთ წელს მერე უფრო რაღაცა სრულფასოვანი სურათი ექნებოდა. თქვენ შემთხვევაში პირველი კვარტალის მონაცემები უკვე შეგვიძლია რომ დავაჯამოთ, თუ იგრძნობა რაიმე ტიპის გამოცოცხლება, რაიმე სხვა კუთხის გადაწყობა მომხმარებლებს, რაიმე აქტივობა თუ გაჩნდა გარდა განმოდებებისა ბაზარზე. არა, ჩვენთან ძალიან ნეგატიურად იმოქმედა. მოლოდინები როგორი გაქვთ ამ მიმართულებით? მაინდა-მაინც სასიკეთო მოლოდინები არ აქვს ჯერჯერობით. რაც პროდუქტი შევთავაზეთ, როგორც ბატონ მანზურმა თქვა, რადიკალურად ვერ შეცვალა სიტუაცია გაყიდვებში, რასაც თქვა ჩვენი გაყიდვები თქვია, რადიკალურად სიტუაცია არ შეიცვალა, მაგრამ ყველაზე უფრო ნეგატიური ისა ერთი წლის შემდეგ ველოდებით, მაინც ყველაზე უფრო ნეგატიურად მოვლენების განვითარებას ამ რეგულაციებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ თავი დარტყმა ფიქრობთ, რომ ჯერ კიდევ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნებისმიერი ჩვენი პროდუქტის რეალიზაცია 2 წელიწადში რო ხდებოდა, ეხლა 4 წელიწადში ხდება. ის პროექტი, რომელიც მე 2 წელიწადში უნდა დამეწყო, 4 წლის მერე უნდა დავიწყო. ანუ ის სამშაო ადგილები, რომელიც 2 წლის მერე უნდა შემექმნა, 4 წლის მერე უნდა შევქმნა და ანუ ეს ყველაფერი ჯაჭვური რეაქცია, ის ტექნიკა, რაც უნდა თქვა, ჩემბინაში მას უნდა ეყიდა, 2 წლის მერე, 4 წლის მერე უნდა იყიდოს. ანუ ეს ყველაფერი, თქვა, კი პირველ კვარტალში მოხდა ის, რომ თქვა, დერეგეს 200.000 რო ვიხდიდი თვეში, 30-40.000 ვიხდი. ეს რეალური სურათია, რაც დავინახე, მაგრამ ძირითადი დარტყმა მაინც მე ვფიქრობ, რომ 1 წლის მერე მოვა, წელიწადნახევრის მერე მოვა. ის პროდუქტი, რომელიც რაღაც ამიტომ ეს ყველაფერი ხო ჯაჭვური რეაქციით მიდის, ხო? დაწყებული ბინის იმიდან დამთავრებული მერე რემონტი, მერე ტექნიკა, მერე ყველაფერი მიმულია, რა თქმა უნდა, რა, ანუ შემთხვევაში როგორ არის ბატონ მანზურა? ნუ ზოგადად მოდი სამი თვის განმავლობაში დაახლოებით 40%-იანი ვარდნაგანიცა და გაყიდვებმა, ნუ თუ შევაფასებთ ზოგადად ის, რომ რამდენად სწორი იყო რეგულაციების მიღება, რა თქმა უნდა, ნაბიჯების გადადგმა საჭირო იყო, ანუ ამ ტემპით ვეთანხმები ბატონ კობაგვენედაძეს, რა თქმა უნდა, იმაში, რომ იმ ტემპით რო გაგრძელებულიყო საკრედიტო ტვირთის ზრდა მოსახლეობაში, ეკონომიკური კრიზისის საფრთხე შემცველი იყო, მაგრამ იგივე მიზნისის მიღწევა შეიძლება ეტაპობრივად
რევოლუციურად, არ უნდა იყოს მყისიერი გადაწყვეტილებები, უნდა იყოს ეტაპობრივად ბიზნესს და მომხმარებელს უნდა კონდეს დრო ადაპტაციისა. შეიძლება და ორეტაპიანი, სამეტაპიანი ნაბიჯების გადადგმა და იგივე შედეგის მიღწევა. ეს ერთი. და საბოლოო ჯამში ანალიზი როცა გაკეთდება, ვთქვათ, 6 თვეში იქნება, პირველი 3 თვის შედეგები ვიცით და ვთქვათ, მოსალოდნელიც იყო და ჩვენთვისაც და ალბათ ხელისუფლებისთვისაც, მაგრამ შემდგომში გარკვეული კორექტირებები თუ კი ვთქვათ ამის უნდა გაკეთდეს, მაგრამ ასეთი რადიკალური ნაბიჯები, რომ ერთ დღეს მიიღო გადაწყვეტილებები და არ გქონდეს ბიზნესთან კომუნიკაციები, ესე არ უნდა ხდებოდეს. და საბოლოო ჯამში ჭარბვალიანობის შემცირება უნდა მოხდეს მაინც სიღარიბის დაძლევით და არა რეგულაციებით. ეს უნდა გვახსოვდეს. რეგულაციები კიდევ ერთხელ უნდა გვახსოვდეს, რომ ზედმეტი რეგულაციები კიდევ უფრო გვიზრდის სიღარიბებს, შეერმაცას და უფრო ნაკლებ დასაქმებულებას და ასე შემდეგ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თეთრია საინტერესო ინფორმაციებისათვის და წარმატებებისათვის. ეს თავბერძე სამშობლო კომპანია ბალავარის სახელმწიფოელს და ნარჩილ ქოქოლაძეს ტექნობუმის დამფუძნებელს მასპინძლობით. საქმიანი დილის ეთერში მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. არის თორე თბილისის მაღაზიებში საფრთხე შემცველი საღებავებით შეღებილი ტანსაცმელი, ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრმა 20 სხვადასხვა მაღაზიიდან სხვადასხვა ფირმის მაისური შეამოწმა და შედეგები გუშინ ფართო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი გახადა. გარემოს დაბინძურებიდან გამომდინარე, მომეტებულ საფრთხეებში ტანსაცმლის მომნელობას თუ შეიძლება მოხვედრილი იყო ალბათ ბევრი ამ საკითხზე არც დაფიქრებულა, მაგრამ ფაქტია შედეგებმა ბევრი კითხვა გააჩინა. კვლევის ავტორებმა კი აზოსაღებავების შემცველობა შეამოწმეს, ნივთიერება, რომელიც კანთან ხანგრძლივი შეხების დროს არაერთი დაავადების მიზეზი შეიძლება გახდეს. ვახტანგ კობალაძე საქართველოს კვლევების და სტრატეგიული განვითარების ცენტრის მომხმარებლის უფლებების დაცვის პროგრამის კოორდინატორი გვერდება საქმიანი დილაში თლამშტობის პატმოხტებ. მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. დასაწყისში რომ ახსნათ რა არის აზოსაღებავი, რა საფრთხის შემცველია და ამ ტიპის კვლევა მე მგონი არ ჩატარებულა და ეს რეგულაციებიც არ არის, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ რა როგორ რეგულირდება ეს ევროკავშირში, მაგრამ რა საფრთხე შეიცავს აზოსაღებავი, რომელზეც თქვენ იმუშავეთ ბოლო პერიოდში. საერთოდ მრეწველობაში, სამხმარულო პროდუქციის წარმოებაში გამოიყენება ფართოდ სხვადასხვა ტიპის ქიმიური ნივთიერებები, ეს იქნება საღებავები თუ თქვათ მასალა, რომელიც უშუალოდ პროდუქციის წარმოებაში გამოიყენება. ერთ-ერთი ასეთი არის აზოსაღებავები. საღებავები თუ კი ძალიან დიდი ოდენობით იქნება გამოყენებული პროდუქტში, იწვევს სიმსივნეს, უჯრედების გადაგვარებას. სტანდარტია, საშუალო მაჩვენებელი რა არის, რაც უნდა იყოს ეს საღებავის შემცველი. ევროკავშირში არსებობს ასეთი στანდარტები, სხვა ქვეყნებშიც, მაგრამ საქართველოს სამწუხაროდ არ არის, ეს უნდა იყოს 30 მილიგრამი კილოგრამზე ნაკლები. და ევროკავშირში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რეგულირდება ეს საკითხი, ჩვეულებრივად კონტროლდება. ვინ ამოწმებს ევროკავშირში? შესაბამის ყველა ამოწმოს იდეაში ჩვენთან თუ ვინ უნდა შეამოწმოს ჩვენთან, თქვათ ეს. ჩვენთან ესეთი უწყება საერთოდ არ არსებობს და ცოტა რთულია თქვა, ვინ უნდა შეამოწმოს, მაგრამ უნდა გაჩნდეს ასეთი უწყება, ან უნდა აღიჭუროს რომელიმე უწყება ამ ესეთი ტიპის უფლებამოსილებით, მაგალითად ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო არსებობს, რომელიც სამშენებლო მასალების კონტროლზეა პასუხისმგებელი, მასვე უნდა საღებავები იქ რამდენად შედის, მე მგონი არ შედის იქ საღებავები, მასვე უნდა დაევალოს სულ რამდენიმე დასახელების სამშენებლო მასალის კონტროლი შედის, მასვე უნდა დაევალოს სათამაშოების შემოწმება, წელს უნდა იყოს რეგულაცია შემოღებული, მაგრამ ყოველგვარი გეგმის მიღმა რჩება აბსოლუტური უმრავლესობა სამხმარებლო პროდუქციის, რომელთანაც ჩვენ გვაქვს ყოველდღიური შეხება, მათ შორის ტანსაცმელი, თქვათ, ჰიგიენის საშუალებები, კოსმეტიკა, ავეჯი და ასე შემდეგ. რა პრინციპით ჩაატარეთ ეს მოკვლევა, რომელიც უშუალოდ ეხებოდა 20 ნივთის შემოწმებას და რის მიხედვით შეერჩიეთ ამ ლოკაციები, ამ ბრენდები და რამდენად შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ეს მონაცემი შეიძლება იყოს განზოგადებული, ან რა ფორმით შეიძლება, რომ თქვათ, უახლოეს მომავალში უფრო ფართო კვლევის შედეგებს. ვერავითარ შემთხვევაში ვერ განვაზოგადებთ, იმიტომ რომ 20 ნიმუშის შემოწმებით ქვეყნის მასშტაბით ახლა სურათის დანახვა შეუძლებელია, ჩვენ იმის რესურსი არ გვაქვს, რომ ფართო მასშტაბიანი ბაზრის კვლევები ვაწარმოოთ. ჩვენ ვახორციელებთ პროექტს ნიდერლანდების საელჩოს მხარდაჭერით, რომელიც ითვალისწინებს ყოველთვიურად დაახლოებით 20 სხვადასხვა პროდუქტის ნიმუშის აღებას და შემოწმებას ლაბორატორიულად. ეს არის ორწლიანი პროექტი, მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც არ იქნება
საკმარისი. უბრალოდ ჩვენ ამით გვინდა საზოგადოებას დავანახოთ პრობლემა და ხელისუფლებას დავანახოთ პრობლემა. რის საჭიროება დგას? რის საჭიროება დგას, რა საფრთხეებია? ამ მოცინებისგან არც ერთი შემთხვევაში არ იყო დარღვევა. რამდენად და სად შემოწმეთ პირველ რიგში ლაბორატორიულად რამდენად შესაძლებელია საქართველოში მსგავსი შემოწმების ჩატარება და იმიტომ მაინტერესებს განზოგადების ნაწილი, რომ თქვენთვის რამდენად აღმოჩნდა ეს რაიმე კითხვაზე პასუხის თქვა შესაძლებლობა, რომ ამ ხრივ პრობლემა გვაქვს ან არ გვაქვს? არა, ეს არის უბრალოდ პირველი შემოწმება იმ კასკადში, რომელიც მე ვთქვი ყოველთვიურ შემოწმებებში. რა თქმა უნდა, ამ შემოწმებამ ყველა კითხვას არ გასცა პასუხი. ნუ ეს შეიძლება ერთი ის თქვათ, რომ თქვათ ისე მძიმეც არ არის ვითარება, რომ თქვათ ნებისმიერი ნიმუში ტანსაცმლის იყოს საფრთხის შემცველი, საბედნიეროდ ესე არ არის. მაგრამ ჩვენ გავაგრძელებთ ძიებას. ეს როგორც მიგითხარით, როგორც ვკითხეთ, ესე იგი ეს შემოწმდა ეს ნიმუშები ესპანეთის ერთ-ერთ ლაბორატორიაში საქართველოში აკრედიტებული არც ასეთი ტიპის კვლევები არ არსებობს საერთოდ. ლაბორატორიებს არ აქვთ ასეთი ტიპის კვლევები, ან დანერგილი, ან აკრედიტაცია არ აქვთ, იმიტომ რომ ამაზე მოთხოვნილება არ არსებობს. ეს თანხებთან არის, რა თქმა უნდა, დაკავშირებული. და რაც შეეხება შერჩევას, ჩვენ შევეცადეთ, რომ სხვადასხვა ფირმის ტანსაცმელი ყოფილიყო, შეძლების დაგვარად სხვადასხვა ქვეყნის, თუმცა ბევრი რა საფასო კატეგორიის? ეს ამაშიც განსხვავებები იყო? ძალიან, რა თქმა უნდა, მაღალფასიანი არ უნდა ყოფილიყო, ანუ დაახლოებით თქვა 40 ლარის, 50 ლარის დაახლოებით ასე. და სხვადასხვა მაღაზიის, სხვადასხვა ფირმის და ეს იყო ძირითადად. აი დაწავრე ხა ჩვენი მაყურებელი ამ ამბავს როცა ჯერ კიდევ თავშივე მოისმენდა, რა თქმა უნდა, ყველას უჩნდება განცდა რომ რაღაცა პრობლემის წინაშე ვართ, ვიდრე იმ ინფორმაციის მიიღებდნენ, რომ ამ შემთხვევაში იყო, ციო შემთხვევაში რაღაც ნორმის ფარგლებში. და ყველას უჩნდება კითხვა, რომ ამ მომეტებულ საფრთხეებზე ხშირი საუბრის პარალელურად როგორ დავიცვათ თავი, რა შეიძლება იყოს, თქვათ, გამომარჩეველი ნიშანი იმისათვის, რომ ვიდრე ლაბორატორიულად გვეცოდინება და ვითარდეს ქვეყანაში სისტემა ჯერ არ არსებობს ამასთან დაკავშირებით და ვერაფრით ვერ შევამოწმებთ ინდივიდუალურად თითოეულ ნიმუშს, ან რომელიმე ბრენდის ნიმუშზე ვერ გვექნება აპრიორი, თქვათ, პასუხი, რომ ეს შეგვიძლია ვიყიდოთ ან არ ვიყიდოთ და არ მოვიხმაროთ. აქვს თუ არა რაიმე გარეგნული მახასიათებლით ამ საფრთხის, თქვათ, აღქმის შესაძლებლობა ჩვეულებრივ მომხმარებელს? ძალიან რთულია ესე, თქვათ, ვიზუალური დაკვირვებით ან რაღაცნაირად ლაბორატორიული კვლევების გარეშე დასკვნების გამოტანა რა არის საფრთხის შემცველი და რა არა, სწორედ ამისთვის არსებობს ნორმალურ ქვეყანაში სახელმწიფო კონტროლის სისტემა და კონკრეტული მოთხოვნები, რომლებიც წაეყენება, არის წაყენებული მეწარმეების მიმართ. თუმცა, ნუ, რა ვიცი, ხა საღი გონებით ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ვთქვათ მეტნაკლებად გაარჩიოს რა გამოიყურება ხარისხიანად, რა არ გამოიყურება ხარისხიანად. ან გქონდეს რაღაც სპეციფიკური სუნჩეს ლაბორატორიაც არ გვინდა იმ ხელსაყრელს პირდაპირ და გვეტყვის არის ანუ როგორც წყავს არჩევენ მაგალითად ცეცხლით ესე არ გამოირჩევა. აზუსაღებავის შემცველი. სუნი არ უნდა კონდეს, თქვათ, აზუსაღებავზე ზოგადად ვამბობ საფრთხეებზე, ფერი არ უნდა გადადიოდეს ადვილად, დაუშვათ საღებავი არ უნდა გადადიოდეს ადვილად და ნუ აი ასეთი ტიპის შევები ერთადერთი რაც შეიძლება მივცეთ. პროგრამაზეც რომ გითხრათ, რომელიც ხორციელდება ნიდერლანდების მხარდაჭერით, რას მოიცავს, რომ კიდე რა პროდუქტები შეამოწმეთ და რა გაქვთ გეგმაში? ეს იყო პირველი შემოწმება ამ პროექტის ფარგლებში, სულ ახლახანს დაიწყო ეს პროექტი, როგორც გითხარით, 2 წლის მანძილზე გაგრძელდება და ყოველთვიურად გვაქვს დაგეგმილი სხვადასხვა პროდუქციის ნიმუშების აღება და ლაბორატორიული შემოწმება. ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ისეთ პროდუქციაზე, ისეთ საქონელზე, რომელიც საქართველოში არც მოწმდება და არც გეგმაში არ აქვს ხელისუფლებას, რომ ოდესმე შეამოწმებს და ისეთ საფრთხეებზე, რომლებიც საერთოდ არანაირ გეგმაში გრძელვადიან, მათ შორის გეგმებშიც არ არის. ეს არის ტანსაცმელი, ჰიგიენის საშუალებები, კოსმეტიკა, სათამაშოები არა, იმიტომ რომ სათამაშოები როგორც გითხარით, წელს უნდა მიიღონ რეგულაცია და როგორც გვპირდებიან მომავალი წლიდან და შევიდეს ძალაში, ანუ სხვა ტიპის პროდუქცია, რომლებიც აი როგორც გითხარით, არანაირ გეგმებში არ მოიაზრება. კარგი იქნება, რომ ეს პრეზენტაციის რაღაც შეჯამების სახით შემდეგ დასრულდება ეს პროექტი იყოს და რაღაც სახელმძღვანელოსავით გამოიყენოს საზოგადოებამ და ალბათ ხელისუფლებამ იდროს საზოგადოებამ, რომ დანერგოს სტანდარტები. მადლობა. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ვახტანგ კობალაძე, საქართველოს კვლევისა და სტრატეგიული განვითარების ცენტრის მომხმარებლის უფლებების დაცვის პროგრამის კოორდინატორის მასპინძლობთ. რამდენიმე წუთში კი უკვე ელენე კვანტილაშვილთან ერთად გავაგრძელებთ საქმიანი ეთერს.
გასული კვირის განმავლობაში ელინე კვანჭილაშვილმა და გიორგი საკაძე მათივე მასპინძლობით გამართული BMG ლანჩი ჩვენც და იმედია მაყურებელით სასიამოვნოდ გაანებივრა. ქეთი კვარცხავას და ნინა კოპახიძესთან და ნუცა კოღოშვილთან საინტერესო საუბრის სატელევიზიო ეპიზოდების უმეტესობა უკვე BMG-ს ვებგვერდზე ხელმისაწვდომია და მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე დღით ადრე ჩაიწერა პელოგოში ეს ეპიზოდები, მათ შორის თემატიკა და საუბრის მონაწილეების დისკუსია სამთავრობო ცვლილებებისა თუ პროცესების განვითარების მიუხედავად ყველა ჯერზე სრულად რელევანტური იყო. თქვენ წარმოიდგინეთ ერთი პატარა ნაწილი დღესთვისაც შემოვინახეთ და მიუხედავად ქრონომეტრაჟისა განსაკუთრებული წარდგენით თავად ელენე კვანჭილაშვილი გვერდება. ელენე, დილამშვიდობის. საქმიანი დილამშვიდობის. ორივეს. ანალიტიკის დღის სამზადისით. კი, ნამდვილად. მოკლედ, ცოტა კონტექსტში რო ჩავსვათ, ისიც რასაც მოვისმენთ მათ შორის ამ ბიზნეს მედია ლანჩზე და მინდა ვთქვა, რომ რეგულაციების ძალიან კარგი მიმოხილვა მოვისმინეთ ჩემ შემოსვლამდე თათია ჩაფჯაძისგან და სტუმრები ძალიან საინტერესოდ საუბრობდნენ იმ პრობლემებზე, რაც ამ რეგულაციებმა გააჩინა. ამ თემის კონტექსტი არის ის, რასაც ჩვენ მოვისმენთ უკვე BMG ბიზნეს ლანჩზე. მართალია საუბარი იქ ერთი მთავარი კითხვით იწყება ხოლმე და მაყურებელი უკვე ამას მიეჩვია, რომ რა უშლის ხელს განვითარებას და თან ისე რომ წინასწარ არ კონკრეტდება ამ განვითარებაში რას გულისხმობთ, მაგრამ როგორც წესი საქმე თავისით ყოველთვის ეკონომიკამდე მიდის და ძირითადად ყველა იმ პუნქტს უღრმავდება, რამაც შეიძლება კეთილდღეობის გაზრდა უფრო სწრაფად და უფრო ეფექტიანად მოიტანოს. ამ ჯერზე ბიზნეს გარემოს ორ მთავარ მიმართულებაზე წავიდა მსჯელობა, განათლება, ანუ ადამიანური რესურსი და დოვლათი, რომელიც ვერ შევქმნით. აქ დგება უკვე რეგულაციების საკითხი, რამდენად გვიღირს ეკონომიკის, თუნდაც მოკლევადიანი და სხვათა შორის ყველა გაურბის და კონკრეტოს რა არის ეს მოკლევადა სინამდვილეში, თუნდაც ეს მოკლევადიანი შენელება. მოდი ამ თემაზე გავაგრძელოთ საუბარი. ოღონდ ჯერ ვნახოთ ეპიზოდი, რომელიც მაყურებელს დავუკვირდით. 8 წლის წინ საქართველოს რო ეთქვა, რომ მე ვაშენებ ჩემი ქვეყნისგან მწვანე წერტილს შავ ზღვაზე. ხო, 7-8 წლის წინ ეთქვა. სადაც მარტო მომიხვა. ვაწვევით მაგ თემას, ხო? თქვა, თეორიულად გადაწყვეტილი კონსენსუსი ყოფილიყო საზოგადოებაში რა. მწვანე წერტილს და ამ ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მე შევქმნი რაღაცა კულტურის მექას, არ ვიცი. მოვიზიდა კულტურულ ტალანტებს, იმიტომ რომ თქვა ჩემი ის არის. ეს რომ ეთქვა, მოგწევს არ მოგწევს, მოდი ამაზე არ ვიდაოთ. გასაგებია რომ 7-8 წლის შემდეგ ჩვენ ვერ ვიქნებოდით ყველაზე მწვანე ქვეყანა დედამიწაზე, მაგრამ უკვე ფორმირება გარემოსი, ანუ სად უნდა ჩაიდოს ფული, საით უნდა განვითარდეს. გაცილებით უფრო ნაკლები და ესეთი იქნებოდა. არ გეჩვენება რომ დავუშვათ იმ პერიოდში, ანუ ჯერ ფული უნდა გვეშოვა. არა, ნახე, ანუ არაფერი არ ფულის შოვნა, ნახე როგორი თემა არის. ფულის შოვნა არ არის განყენებული ცნება, ხო? ანუ ფულს შოვლობ რაღაცა კონკრეტული საქმიანობით და ფულს შოვლობენ ადამიანები. ქართული ბიზნეს გარემოს პრობლემა რომ დავყოთ ორ ნაწილად, გვაქვს პრობლემა კაპიტალის, იმიტომ რომ ქვეყანას დოვლათი არ დაუგროვებია. დოვლათი ვერ შევქმნით ქვეყანაში და როდის უნდა შეგვექმნა? ერთის მხრივ და ვერ შევქმნით ადამიანური რესურსი, ხო? ორი მიმართულებით გვაქვს პრობლემა. რა არის ბიზნესი, რისგან შედგება? არა, გეთანხმებით, თუმცა არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ნიუანსი, რომელიც ზუსტად ელენე მიკითხა დღეს რა, ანუ ადამიანებს არ აქვთ ფული, ხო? ანუ ძალიან ისე სუფთა თვალში რომ მოვიყვანოთ ეს პროცესი, ადამიანებს არ აქვთ ფული, შესაბამისად ეს ფული რაღაც მომენტში არის ხოლმე მათი განვითარებისთვის ხელშემწყობი ფაქტორი. ეს ხალხი არის ორიენტირებული, რომ რაღაცნაირად თავი გადაირჩინოს. მაგალითად, შევარდნაძის მთავრობის მთავარი ის იყო мотиваცია, რომ როგორღაც განვითარებადი ქვეყნის სტატუსი მოეპოვებინათ, რომ რაც შეიძლება მეტი დონორული დახმარება და ის დღესაც რაღაც ნაწილში იქავართ ისევ ეს განვითარებადი სტატუსი ქვეყნის ვეღარ გამოვდივართ. მე საერთოდ მგონია რომ ამ სტატუსიდან როგორც კი გავახწევთ და მივხვდებით რომ ეს მთელი ეს დონორული დახმარება არ არის მთავარი, არამედ ჩვენი ბიუჯეტით შექმნილი რაღაც აქტივები უფრო პრიორიტეტია. მაშინ მდგომარეობა, სტატუსი მდგომარეობა, მერე წამოვა ინვესტიცია, მერე დაგიდგება ინვესტორი ზუსტად გვერდზე და თანაბარ პირობებში აღიქვავს და ასე შემდეგ. შენ საჯარო სამსახური უახლოეს წარსულში ქონდა. აი კითხვას ვეცდები რომ აი ამ პრაქტიკულ თვალსაზრისით გადმოგხსნათ განათლების სისტემა და წარმოვიდგინოთ რომ განათლების მინისტრის ბოლო ინიციატივას მიხეილ ბატიაშვილის რომ და მამუკა ბახტაძისაც რომ GDP-ს 10 თუ 11% უნდა იყოს განათლებაში მთლიანად მიმართული, რაც უზარმაზარი თანხა არის, უჭერთ მხარს. თუ კონცეფცია დაიწყება. არა, სხვა რამეს გეუნები. მე მაქვს პრობლემა მიმართების, მე განცდა არაფრით არა მაქვს, რომ თავარი ამის განმახორციელებელი მინისტრის სახით, პოლიტიკური გუნდის სახით
მათ ეყოფათ ის პოლიტიკური პერიოდი, რომ ეს გააგრძელოს და წარმოიდგინე, ხვალ მოდის ნინა, გიორგი, ნუცა, ქეთიან, ელენე, აყირავებს ამ თემას. აი მაგაზე გეტყვი რა, მე აქ მიმართება რო არ დგება, ეს ხომ არ არის პრობლემა. მე მაგალითად დავთვალე და ბოლო 7 წლის განმავლობაში ჩემი მთავრობის ჩათვლით ბჭყალებში არა პირდაპირ გაგებით 13 ჯერ გვაქვს განათლების რეფორმის პრეზენტაცია ჩატარებული. ზუსტად მე და გიორგის PowerPoint-ის პრეზენტაციები წელიწადში ორჯერ. გამოვცვალეთ 4 მინისტრი, შესაბამისი მოადგილეები, შესაბამისი ხედვანი, რა თქმა უნდა კონცეპტუალურად ეს არ განათლებას გულისხმობ. ეს ამიტომ მე ვიყავი ძალიან აქტიურად ჩართული განათლების ცენტრი, რომელიც დღეს თუ რაიმე წარმატებული ფუნქციონირებს, ეს არის, ეს ცენტრია, 600 ბავშვი უკვე ჩავიდა, ჩამოვიდა და ნუ რაღაც აქტივი დოვლათი შევქმნით ადამიანური რესურსები. მაგრამ აქ არის მთავარი არსი ის რომ ვეთანხმები სრულად ქეთის, ანუ კონცეფცია თუ არ არსებობს, ანუ მიზანი რა არის, ანუ სად მივდივართ ამ კონცეფციაც ხო არის მაგარი მასშტაბლებლების საამქრო გვაქვს, როგორი პრისკულია ჩვენთვის პრიორიტეტი, თქვათ IT, რა უნდა როგორი ტიპის აქტივი უნდა შევქმნათ ახალგაზრდების, რომ კონკურენცია გაუწიოს იგივე ამ სოფლიოს, რომელმაც გაგვისწროს და არა ნინა, ასეც არ თქვა და ნუ ახსრულების ნაწილში სადღაც რაღაც პრობლემა ეხა შეთანხმებულები ვართ, რომ გვინდა რომ ვცდილობ მაგალითად არა სხვა რაღაცას ეხლა ჩავთვალოთ რომ არის უბრალოდ გადარჩენილი, რითაც შენამაყოფ, იმიტომ რომ წარმოვიდგინოთ რომ არ არის ბატიაშვილი და არის ისაკაძე, რომელიც მოვიდა საქართველოს განათლების სისტემა არ არის აწყობილი რელევანტურობაზე, ანუ იმაზე, რომ ადამიანი, რომელიც განათლებას იღებს დღეს საქართველოში, იყოს რელევანტური მსოფლიოს მასშტაბით, არა საქართველოს მასშტაბით. ამ ეპიზოდშიც და ყველა წინა ნაწილსაც ტრადიციულად რჩებოდა განცდა და უფრო ნაკლოვანება იმის, რომ რეპლიკის და იქ ყოფნის დროს ვერ ვსვამდი რაღაცა განსაკუთრებულ თემასთან დაკავშირებით კიდევ დამატებით კითხვას, ჩაკითხვას, ან უბრალოდ კომენტარს ვერ ვაკეთებდი და არწმუნებული ვარ და ეს განცდა მხოლოდ მე არ მქონდა, მგონი არ უნდა იყოს სულიგო იდეა, რომ 1, 2 ან 3 წლის შემდეგაც თუნდაც იმავე შემადგენლობით და იმავე კითხვებზე პასუხებით დაწყებული ლანჩი კიდევ შედგეს და დაარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო პარალელებსაც დაგვანახებს ეს საუბარი. კი, ნამდვილად ეგრეა და იმედსაც გამოვთქვამდი, რომ პარალელების დანახვის შესაძლებლობა გვაქვს. კი, და მეტიც მე მგონი შეიძლება ყველა სხვადასხვა სეგმენტთან ჩაწერილი ამ ინტერვიუების ანალიზიც ძალიან საინტერესო იყოს საბოლოო ჯამში რა არის ის რაც შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ როგორც ესე ვთქვათ განვითარების შემოფერხებელი ფაქტორები. თუმცა ანა კიდევ ერთ მომენტზე მინდა გავამახვილო ყურადღება საინვესტიციო რეიტინგის მიღება უნდა ქვეყანას და ძველიც და მოქმედი პრემიერიც ასახელებდნენ და ასახელებენ სავარაუდო ვადას რა ვადაშიც საქართველოს უნდა მიიღოს ეს რეიტინგი, რომლის მეშვეობითაც ის გაიაფებს ფინანსურ რესურსს ადგილობრივი ინვესტორებისთვის და გაცილებით უფრო სანდო და მიმზიდველი გახდება საერთაშორისო ინვესტორებისთვის. ეს ყველაფერი კი შემდეგ დოვლათის უფრო სწრაფ დაგროვებაში ითარგმნება. ბოლო დასახელების მიხედვით და ის პრემიერ მამუკა ბახტაძეს ეკუთვნის 2023 წელს უნდა ჰქონდეს ქვეყანას საინვესტიციო რეიტინგი. მშვენიერია, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს ალბათ, რომ სხვანაირი ლოგიკაც არსებობს და სავარაუდოდ სწორედ ეს ლოგიკა აქვთ მათ, ვინც უნდა მოგვანიჭოს ეს საინვესტიციო რეიტინგი, კერძოდ ის, რომ საქართველოს უნდა იყოს იმ პოზიციაში, რომ ეკუთვნოდეს ეს რეიტინგი. ეკუთვნის თუ არა. ყველაზე ახალ მაგალითზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ Moody's-ის რეიტინგის 4 მაჩვენებლიდან 3 ან ძლიერი, ან ზომიერი და მხოლოდ 1-ია სუსტი. და ეს არის ეკონომიკური სიძლიერე. ანუ Moody's-ი ამ ეტაპზე საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობას როგორც ძლიერს, ასე არაფასებს. მცირე ზომის ეკონომიკა, მცირე ზომის კომპანიები და ქვეყნიდან სამუშაო ძალის მასობრივი ემიგრაცია, ეს არის ძირითადი გამოწვევები, რაც აფერხებს ქვეყანაში დოვლათის დაგროვებას Moody's-ის შეფასებით. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში შედარებით სწრაფი ეკონომიკური ზრდა და სახელმწიფო ინსტიტუტების ფორმირების, ასევე სწრაფი პროცესია, ამ მიმართულებით არსებულ განვითარებას მეორე მხრივ წინ უდგას მოსახლეობისა და შინამეურნეობების დაბალი შემოსავლები, რაც ეკონომიკური შოკების მიმართ ქვეყნის მდგრადობას ზღუდავს. ამას ვკითხულობთ Moody's-ის ანგარიში, ანუ პრაქტიკულად ყველაფერი, რაც აღარიბებს მოსახლეობას, ან ზრდის მასზე რეგულირების ტვირთს და მეტსახდევინებს, ისედაც გახვრეტილი ჯიბიდან, კონტრპროდუქტიულია იმ მთავარი მიზნის მიმართ, რის გამოსწორებასაც პირველ რიგში ითხოვს თუნდაც Moody's-ი ამ შემთხვევაში. გაზარდეთ ქვეყნის ეკონომიკა და მოსახლეობის და შინამეურნეობების შემოსავლები. ამდენად, როდესაც ნებისმიერი უწყება თავისი მანდატის ფარგლებში რაღაცის რეგულირებას იწყებს, მას უნდა ახსოვდეს
იყოს ეს ფართო კონტექსტი და შესაბამისად ვფიქრობ, სულ მცირე არ უნდა ამაყობდეს იმით, რომ ეკონომიკის შემცირების ხარჯზე მიიღო, ან ეკონომიკური ზრდის ტემპის შენელების ხარჯზე მიიღო ის შედეგები, რაც მიიღო. თან იმ პირობებში, როდესაც ყოველთვის საკამათოა ის დათქმები, რასაც ყურადღებას აქცევს უფრო ვიწროდ მარეგულირებელი, რადგან სინამდვილეში არავინ იცის, შეიქმნებოდა თუ არა რეალური საფრთხე, ეკონომიკა რომ უფრო სწრაფად და უფრო მაღალი ტემპით გაზრდილიყო და ეს ზრდა ადამიანების ჯიბეზე რეალურად ასახულიყო და ბოლოს ანა, ჩემი კითხვა არის 2023 წელი, ანუ როგორი პერიოდია ეს, მოკლევადიანი, საშუალოვადიანი თუ გრძელვადიანი, მე მგონი კარგი იქნება ამაზე კონკრეტული პასუხის მიღება, უფრო ნათელი გახდება რამდენად რეალურად გვინდა ეკონომიკური ზრდა და თუნდაც დაანონსებული საინვესტიციო რეიტინგი. პასუხი კონტექსტიდან გამომდინარე, ალბათ არ არის ჩემი მნიშვნელოვანი, მაგრამ სხვა ნაწილში უნდა იყოს გაცემული პასუხი, მაგრამ 2023-მდე როგორ მივალთ, ეს არანაკლებ მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე ვარ და მათ შორის რამდენიმე სტუმარი, რომელიც დღევანდელ ეთერში იყო, კონკრეტულ თემებს ასახელებენ, რომელიც 2020 წლამდე თუ 2023 წლამდე დაუყოვნებლივ გადასაჭრელია, იმიტომ რომ არც ისე მარტივი გამოსავლები არის. ანუ იქნებით დარეგულირებული ღარიბები. შესაძლოა უშუქოდაც არც ეგ არ არის პრობლემა. ელენეს ვიდრე დამშვიდობებით და ის არ გვემშვიდობა დღეს ანალიტიკის ეთერში ძალიან საინტერესო თემებს გვპირდება საქმიანი ეთერში. ახლა ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს, ოღონდ ქუთაისიდან გვირილობა მართალია გამოტოვა, მაგრამ საწმისობაზეა ჩასული. ქუთაისში დღეს დაახვალ ბიზნეს ფორუმის მასპინძელი იქნება, დროებით უფუნქციო დარჩენილი პარლამენტის შენობა დღეს შეკრებილ ბიზნესმენებს და მერებს მასპინძლობს, რომლებიც საკუთარი საქმიანობის შესახებ არწმუნებულად ბევრს ისაუბრებენ და ლევან თაღიაშვილი მათ მოусმენს და შემდეგ ჩვენ მოგვიყვება, მაგრამ როგორც ვიცი, ადგილზე ბიზნესიც უნდა იყოს აქტიური. ლევან, დილა მშვიდობის, მოგვიყევი მეტი ფორუმის და მისი მონაწილეების შესახებ დილიდან რა ინფორმაცია გაქვს? დილა მშვიდობის, არა კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს საქმიან მაყურებელს, მოკლედ რამდენიმე დღეა ქუთაისი სერიოზულად არის ამოქოქილი. როგორც შენახსენეთ, წეღან გუშინ უпростоრეთ იყო ქუთაისობა, დღესასწაული, რომელსაც ქალაქი სერიოზულად მომზადებული შეხვდა. ასევე ტურისტები იყვნენ ძალიან დიდი რაოდენობით ჩამოსული, ასევე ადგილობრივები, რომლებმაც ძალიან ბევრ ღონისძიებაში მიიღეს მონაწილეობა. მაგრამ დღეს ვიმყოფებით საერთოდ სხვა ამბავზე, ეს არის პირველი საერთაშორისო ეკონომიკური ფორუმი ქუთაისში, რომლის თავი ორგანიზატორიც არის ქუთაისის მერია. თუმცა აქ არის წარმოდგენილი საჯარო და კერძო სტრუქტურების თითქმის სრული სპექტრი, რომელსაც კი დაუშვათ მცირე წვლილი მაინც აქვს ქართული ეკონომიკის განვითარებაში. ეს არის ეკონომიკის სამინისტრო, აწარმოებს საქართველოს, ტექნოპარკიც არის წარმოდგენილი, სხვათა შორის საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატა, USAID და ასე შემდეგ. ასევე მოგეკითხეთ, რომ აქ არის ძალიან მსხვილი კერძო კომპანიები, მაგალითად ეს არის ფუალინგი, M-კვადრატი, Best Western და ასე შემდეგ. ასევე აქ არის მე მინდა გაჩვენოთ სტენდი დაახლოებით 100-მდე ადგილობრივი მეტალმი არის წარმოდგენილი საკუთარი პროდუქტით. მაგალითისთვის არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო საწარმო, რომელიც ტექსტილის საწარმო, რომელიც H&M-ისთვის ამზადებს პროდუქციას. მე მინდა განახსნა ახლა სწორედ ის სტენდი MGM ტექსტილ. სხვათა შორის ძალიან დაწვეთული ორი დღე გვექნება საქმიან დილას. ჩვენ უნდა ვესტუმროთ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას. ჩვენი მასპინძელი იქნება ფუალინგის ჯგუფი და ასევე აი ამ ტექსტილის სახასაც აუცილებლად ვესტუმრებით. რაც ეხება სალაპარაკო თემას, აქ როგორც გითხარი, დაახლოებით 300-მდე სტუმარი არის ჩამოსული. თემა იქნება ასეთი: რატომ ქუთაისი და იმერეთი? რა განსხვავებული თვისებები ახასიათებს ამ რეგიონს, რა კონკურენტული უპირატესობა აქვს ამ ადგილს და თუნდაც რატომ უნდა გადმოიტანონ სხვამა ან საშუალო ზომის საწარმოებმა თავიანთი საქმიანობა აქ. ამჟამად ვიმყოფებით შეფეთე ჰერბიას სტენდთან, როგორც იცით ძალიან ხშირი სტუმარი არის შეფეთე ჰერბია საქმიანი დილის. გარდა ამისა, ჩვენ ვისაუბრებთ თუ რა დონეზეა ამჟამად თავისუფალი ინდუსტრიული ზონის ან თუნდაც ეკონომიკური ზონის განვითარების ეტაპები. ჩვენ ფუალინგის ჯგუფთან გვექნება რამდენიმე ისეთი სუყე კითხვა და დარწმუნებული ვარ, რომ მივიღებთ საინტერესო პასუხები. მე აქვე გიანონსებთ, რომ ორშაბათისთვის ჩვენ ვამზადებთ ცელ სიუჟეტს და ასევე ჩარტოს და უფრო ფართოდ გავშლით იმ საკითხებს, რომლებსაც დღეს განვიხილავთ, დღეს ახლა განვიხილავთ აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მოკლედ
გუშინ იყო საკმაოდ სერიოზული გალა მიღება, დარწმუნებული ვარ, რომ სტუდენტები კმაყოფილები დაჩნენ ამ მიღებით, თუმცა დღეს უკვე საქმის დროა და ჩვენს ვეცდებით რომ გავარკვიოთ თუ რა კონკრეტული უპირატესობა აქვს იმერეთს და ქუთაისს და რატომ ვარ ეს აქ წარმოადგენელი. მოკლედ დაგიანოსეთ უკვე რომ ორშაბათს უფრო თავსით ამ თემას, ასე რომ დაგველოდეთ, მე დარწმუნებული ვარ რომ საკმაოდ სერიოზული აქცენტები დაისმება აი ამ 2 დღის განმავლობაში და ყველაფერს ვეცდებით რომ შესაძლებლად გადავხადოთ და წარმოგიდგინოთ ეს კონკრეტული საკითხები და უკვე გაჩვენოთ ის საწარმოები, რომელსაც ჩვენ მოვინახულოთ ამ 2 დღის განმავლობაში. მადლობა ლევან, ორშაბათის საქმიანი დილაც ნაწილობრივ დაანონსებულია, თუმცა წინ საინტერესო პარასკევი გელდება ელენე კვანჭილაშვილთან ერთად ანალიტიკას ეთერში. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და გემშვიდობებით ორშაბათ დილად. დროებით.